აქვს უფლება ადამიანს მორალზე იგი თხოს ლექციები, თუ ის მორალის პრინციპებს არ მისდევს. ბიბლია გვეუბნება არა აქვს უფლება. არის ესეთ შეხედულება, რომ მე რა, მაგალითად მართლმადიდურ სივრცეში, მღვდელი შეიძლება იყოს ვიგინდარა, ძალიან გავრცელებული არის დღეს ქართულ სივრცეში ეს, მაგრამ აი მღვდელი რა შვაშია, რატო გავაკრიტიკოთ? გამტარი არის მღვდელის, რასაც ლაპარაკობს. მოდი ვთქვათ, რომ ჩვენ და სამწუხაროდ გამტარიც არ არის. მაგრამ ეგ ვერ გააღვიძებს ჩვენში ხელდასხმით სულიწმინდას. ვერ შემოიყვანს. ეგ შეუძლია ადამიანს საღვთო წელთან ურთიერთობაში უშუალო თავისი რაღაცა უნდა დაელოდოს მომენტს და თავისი რწმენით რწმენა ახლავს ამას რომ შემოვა. რწმენა იესო ქრისტესი, რასაც ის იძახის, რომ ეს 100%-იანი შესრულდება. და ის ნიჭი დავარქვათ ამას, ის უნარები, რომელიც ჰქონდა პირველი საუკუნის, პირველ 30 წელი ქრისტეს გარდაცვალების შემდეგ. პირველი 30 წელი მის მოწაფეებს, მიმდევრებს და მოციქულებს ესეთი რამე უკვე აღარავის აღარ აქვს. მაგალითად, შეეძლო პავლეს ხელის დადების შედეგად სულიწმინდა გადადიოდა ყველას. ეს პირდაპირ არის აღწერილი ისტორიულ დოკუმენტში და ბიბლია უნდა გითხრათ, რომ მითოლოგიური წიგნი არ არის, ეს ერთ-ერთი ძალიან ძლიერი დოკუმენტური წიგნი არის და როგორი წყება იოანეს ისა, იცით ეს იმაზე, რაც ხებს თვალით გვინახავს, ხელით მოგვისინჯია და ახეთ როგორ ასევე როგორი წყებს ლუკა მახარებელი. გამოკვლევით აი მეთა ასე არის ძველი აღთქმაც და ახალი აღთქმაც დაწერილი, ვინც უკვე სხვა კუთხით და სხვა რაკურსებით და გადახედავს უკვე ახლა წიგს, არა მარტო სიუჟეტი, რომელიც ისწავლა. ეხლა უკვე დაიწყო აღმოჩენები იმისა, რაც ადრე იმის გამო რომ სიუჟეტი სწავლობდა, ვერ აღწევდა ყურადღებას. სწორედ მეორე ჯულის კანონში მოსე მაგას აკეთებს ახალ თაობას და ახალ კანონს კი არ წერს. ესე იგი, ის კანონი, რომელიც სინაის მთაზე ერთხელ იქნა მიცემული, იმის ინტერპრეტად, იმის ხადაგებას, იმის დაწრულებით სკრუპულოზულად სიღრმისეულად გადმოცემს უკვე მომავალ თაობას, აი რომ დგანან და უკვე უნდა შევიდნენ ხომ ეს 99 წლის თავზე. ასე რომ ეს დოკუმენტი არის. თვითონ ეს ადამიანის სტრუქტურა ისეთი არის, რით არის გამოწვეული ფასების დამეთქე გამრავ და მოსახლეობა და არნახული დემოგრაფიული აფეთქება ბოლო 100 წლის მანძილზე. ვინც გადახედავს ანტიკური სამყაროდან მოყოლებული რომის ისტორიიდან მოყოლებული დღემდე, ნახავთ როგორი აფეთქება არის დემოგრაფიის თვალსაზრისით. დღეს ევროპაში 700 მილიონი კაცი ცხოვრობს. ეს ის ევროპა მაშინდელი რომის იმპერიის საფლობელი იყო. ეას ხო ყავდა რაღაც 2 მილიონამდე არც კი მოსახლეობა, თუ ცოტა მეტი კიდე შეიძლება იყოს ხო. ეს გასაგებია თითქოს იქ როგ ვეცხოვრა, ჩვენ ვიტყოდით რამ გააუდაბურა დედამიწა. ლაპარაკი არ არის სამხრეთ ნახევარსფეროზე, ლაპარაკი არ არის კონტინენტებზე, როგორც არის ავსტრალია, როგორც არის ჩრდილოეთი. ეს კონტინენტები მაშინ იყო. მთელი ისტორიის ღერძი ტრიალებს აი მაგადგილზე, ხმელთაშუა ზღვის აუზი, საბერძნეთი, პალესტინა გადგილები. ესე იგი, დიდი რაოდენობით ხალხი ამდენდან დაიწყო ხალხის გამრავლება და გაფანტვა. და ამას ბიბლია ადასტურებს. სადაც შეიძლება ნოეს კიდობანი, ზუსტად მაგარ რაიონებში. კონკრეტული ადგილი არ არის, მაგრამ დაახლოებით მაგ მიდამოებში, წინა აზიას რო ვეძახით ჩვენ, აზიას, აი ეს დღევანდელი თურქეთის ტერიტორიის მიდამოებში. ეს ყველაფერი მოექცა მე რომის იმპერიის საზღვრებში. და აკვირდით ხო, მანდედან დაიწყო გამრავლება. რა ზუსტია კომპოზიცია? ესე იგი, აი ეს გაუდაბურებული ადგილები აქეთ ამხარე, ავსტრალია, ეს კონტინენტები იყო. როგორც კი წყლის შეწყდა ზემოდან, ქვემოდან და უკვე დაიწყო წყალმა უკუქცევა და გამოჩნდნენ ყველაფერი თანდათან ლანდშაფტმა, აი ხე რაღაცები შეიცვალა, მთელი ეს გეოსისტემა მთლიანად ფორმა დაკარგა. იყო რა მთლიანი წყალი ერთად და ხმელეთი, ახლა სხვანაირად აღმოჩნდა. ახლა წყალი ხმელეთში ისე გავიდა, რომ ერთი კონტინენტიდან მეორეზე წყლის გავლით უნდა გაიარო. და აკვირდით, სად შეჭერდა ეს, სადაც დიდი რაოდენობით იყო ხმელეთი. დიდი რაოდენობით. აი, დახედავთ რუკას, მიხვდებით და აი მანდედან დაიწყო უკვე ნოეს ოჯახის საფუძველი ამან დაუდო უკვე თავის სამი შვილიდან დაიწყო ისე დემოგრაფიული თანდათანობითი აფეთქებას ვერ დავარქმევთ ზრდას. აფეთქება უკვე 20 საუკუნიდან არის, 19 საუკუნის ბოლო, 20 საუკუნის დასაწყისი. და განსაკუთრებით ბოლო 30 წელიწადია მართლა აი სწრაფი მასე გადავიდა რა რეჟიმზე. და აი ეხლა ამის შედეგად რომ რომელიმე ისტორიკოსი რომ დაგვიჭდება და დაგვიწყებს რაღაცა ტლიკიტელიგენს, რაღაც ხომ უნდა ჩახვიდე. აი სად იყო ეს კონტინენტები? ეხლა ისტორიული მეცნიერება შეესწირამია. კოლუმბმა აღმოაჩინა ქრისტე ფოლკონ. კი არა, აღმოაჩინა, იყო ის. გადამოვიდა ერთიდან მეორეზე. ერთი ტერიტორიიდან მეორეზე გადმოვიდა და იქ დახვდა ვიღაც ვიღაცები მეჩხერად დასახლებული, რო არქმევთ ჩვენ რაღაცა აბორიგენებს. ტერმინი პირობითი არის, მკვიდრ მოსახლეს ნიშნავს, ვინც იბადება დედამიწაზე მკვიდრი მოსახლეა. მაგრამ ეს ძალიან პირობითი ცნება არის. როდესაც შემოდის ამ კონტინენტზე ევროპიდან სხვა ადამიანი, უკვე ის შემომსვლელი ემიგრანტად ითვლება და ვინც დახვდა, ის არის აბორიგენი, მკვიდრი ცხოვრება. მაგრამ ამ მკვიდრ ცხოვრებას უნდა უთხრათ, როგორ მოხდი აქ შენ? ბიბლიას თუ მოვაკითხებთ, არარატის მთიდან როგორ აღმოჩნდა ეს ხალხი? აი ეს დაბარული არის
ისტორიაში. თუმცა ისევ ბიბლიიდან შემიძლია კიდე რაღაც ადგილები მოვიყვანო. როდის მოხდა კონტინენტების გაყოფა? როდის დაიწყო ამ ხალხის განსახლება? ბიბლია გვეუბნება რომ ხალხის განსახლება, დროში ხო იცით რა რას უსწრებს წინ? ჯერ უნდა გავეცნოთ შესაქმეს წიგს, პირველი წიგს რო გავეცანით, მოდივართ მე-11 თავამდე. კითხულობთ აブラამის ისტორიას, ისააკის ისტორიას. მერე ჩამოდივართ ჩვენ იაკობის ოჯახის ისტორიაზე. მანამდე პატრიარქი ვიცით თქვენ ვინ იყო? აブラამამდე. აブラამის ისტორიას მე-12 თავიდან იწყება რო გავიარეთ შესაქმეს. გახსოვთ მე-10 თავი? მე-10 თავში რა ხდება? წარღვნის მერე უკაცრიელია ყველაფერი. ერთი ცოდვის შედეგად, ზოგადი ცოდვის შედეგად აღიხოცა პირისაგან მიწისა მოსახლეობა და ხელახლა დაიწყო არა მოსპობა ადამიანის, შეეძლო მაგალითად ღმერთს მოესპო მთლიანად, სუყველა, არც ერთი ოჯახი არ დაეტოვა და ახლიდან დაიწყო ყველაფერი, მაგრამ ეს უკვე გამოდის ღმერთი თავისთავად ეწინააღმდეგება. რატომ არის ბიბლია თანამიმდევრული? ცეთ ღმერთ ერთხელ დაწყებული საქმის ბოლომდე კამტანი არის. თუნდაც იმას უშლიდეს ხელს სატანა და სატანასთან დაახლოებული ადამიანი. ამიტომ მისი პროექტი არის ძალიან უნიკალური და გათვალისწინებულია პროექტში ხელშეშლელი ფაქტორები, როგორიც არის წარღვნა, როგორიც არის ცოდვა დაცემა, თავიდან ჯერ ცოდვა დაცემა, მერე ამას რა მოყვებოდა წარღვნა, სულ ბოლოს ეს აპოკალიფსი, ყველაფერი გათვალისწინებულია, მაგრამ ამავე დროს ამ პროექტში მოიაზრება გამოსყიდვაც. ხდებით? თორემ მე მიფიქრია ბევრი, რატომ არ შეიძლება მაგალითად ადამა როს ცოდა ორივე ლაც ერთი სიტყვით დაეკრო და ეს ახლა ცოტა ზღაპრული ფანტაზიის შედეგი არის ეს აზრები. ეს არ შეიძლება ხო ესე მიუთქეთ ადამიანი ამას. ამერთი ახლა არ არის ესეთი პიროვნება რომ ვთქვათ გაბარაზდეს რაღაცა მაწყენინე არ გამოვიდა ან არ გავს იმ ხატვარს რომელიც არ გამოვიდა რა ნაშრომი დახატა გადაახრიცა ხელახლა დაიწყო. ეს ადამიანისთვისებაა. ღმერთმა თუ ეს გააკეთა, უკვე შევიდან თეგეთ ღმერთში, იმიტომ რომ მაშინ იგი წმინდა რანაირად არის და წმინდა გითხარით, რას ნიშნავს ქართულ ენაზე წმინდა არაფერს არ გვეუბნება, ეს არის ყოფიერების სრულყოფილება, ყოფიერების ყველა ფორმაში. ყველა ფორმაში ის სრულყოფილი არის. აი ეს არის სიტყვა სიტყვით წმინდა, რომელიც ქართულად ასეა გამოტანილი. ზე ყველა ყოფიერებას, ყველა ყოფიერებას გააჩნია ყველა ფორმა და ამაში ღმერთი არის აბსოლუტურად სრულყოფილი. ანგარადა სიყვარულში აბსოლუტურად სრულყოფილია. სიკეთეში აბსოლუტურად სრულყოფილია. არაფერი ნაკლმას არ აქვს. აი ამ ხრივ არის ისი წმინდა და გვეუბნება იყავით წმინდა თქვენ. არის თუ არა შესაძლებელი ადამიანი იყოს წმინდა? რა თქმა უნდა ცოდვა დაცემული ადამიანი ვერ გახდება წმინდა თუ არა მისტიური აქტი ჩვენთვის გაუგებარი აქტი რაც მოხდა ბიბლიაში გამოსყიდვის პროექტი. გამომსყიდველი საჭიროა. ამიტომ არის მთელი ბიბლია ეს გამომსყიდველზეა დაწერილი. და უცნაური კიდე ეს გამომსყიდველი თავად დრო შემადგენელი მოდი ვთქვათ ნაწილი არის ჰიპოსტაზი არის სამებისა. და როგორ არის ეს? სრულად გაუგებარია. როგორ შეიძლება ერთდროულად სული წმინდა 7 მილიარდ კაცში თუ მოინდომებს შევიდეს? ვერაფერს ვერ მოიაზრებს შენი გონება ამას და იმის გამო რომ ვერ მოვიაზრებ ამას, ვერ დავიწყებ ტკიცებას რომ ეს ტყუილია. ამიტომ მთლიანად მე წმენის სფეროში გადავბარგდი. რაიღა ავტორიტეტმა თქვა ეს ესია, უნდა დაუჭერო. ავტორიტეტზე აგებული ბიბლია ეს არის უმაღლესი ავტორიტეტის დოკუმენტი. ავტორიტეტზე შექმნილი ავტორი თვითონ არის თან ამავე დროს მიგვითითებს მის ავტორიტარულ ავტორიტეტულ არსობაზე. მოდიდან უნდა უჯერებ. თან სტრუქტურა ისეა დაწერილი, რომ ეს მითოლოგიურად კი არ არის დაწერილი და რაღაცა იგავებითა და ასეთი იმით. დოკუმენტურ ხასიათს ატარებს. ეთქვა ჩვენ წინ არის დოკუმენტი. აი რომ გადახედავთ მეორე ჯულის კანონს როგორ არის დაწერილი, აი როგორი კულტურა, ესე ის კულტურა შენარჩუნებული იყო, ხომ? აი მე 15 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით როგორი წერება მან რა სტრუქტურით არის დაწერილი. აი თითქოს ვასალური რაც ხელშეკრულება რო იდება ვიღაცასთან და პრეამბულაა შესავალი, მერე ისტორიული ის არის ანალიზი, შემდეგ არის დაპირების შედეგად თუ გაგდებ კურთხევა როგორი არის, რა გელოდება და დარღვევის შედეგად საჭირო. აი ეს დოკუმენტია. თვითონ ასეთი სტრუქტურული მოწოდებული წიგნიც კი მიგვითითებს იმას, რომ არანაირად ეს ადრეულ ნაწერმებს არ განეკუთვნება, ლაპარაკი არის მეორე ჯულის კანონზე. ესე იგი, სწორია თარიღი 1407 წელი მაგმიდამოებში, ხომ? 40 წლიანი ისტორია 1457 1407 წლები. და აი ეს პერიოდი უკვე რო იწერება ამ. ჩვენ ახლა გავყევით ამ შორიდან იმან გამიტაცავ. ესე იგი, ყველაფერი დაგვყავს ადამიანზე. თუ ადამიანს ჩვენ გავაკროთ, შინაარსი ეკარგება კოსმოსს, სამყაროს, ყველაფერს შინაარსი ეკარგება. სანამ ამ კონტინენტზე ადამიანები შემოვიდნენ ჯარბი რაოდენობით, ეს კონტინენტი ყო გაველურებული. ხო, მე-15 საუკუნის იქით არც არ არსებობს არაფერი. აღრიცხვა იწყება სწორედ მას მერე, როდესაც ევროპელმა ზღვაოსნებმა მოაშურეს აქეთკენ და ვთქვათ იტალიელი, ესპანელები იყვნენ, ჰოლანდიელები ძირითადად, ბრიტანელები, აი ეს ხალხი იყო ძირითადად. დაიწყეს შესწავლა გეოგრაფიისა და უნდათ გაერკვიათ სად ვიმყოფებით, რაზე ვცხოვრობთ, რა არის. რა თქმა უნდა ძველი ანტიკური წყაროებზე დაყრდნობით, წინააღმდეგობაში მოდიოდნენ მართალია რა, ასე იზახდნენ
ძველი ანტიკური მეცნიერები, რომ დედამიწა გაჩერებულია, დღას რაღაც აყდანებზე, ის არის ცენტრი. მე და მე როცა უკვე აქეთ აღორძინების ეპოქის ხანაში, მე-14-მე-15 საუკუნიდან, ხო მე-15 საუკუნია ხომ ეს, დაიწყეს ამ ზღვაოსნება სწორედ მოგზაურობა. და ოკეანე დაარტყეს რეს წრე, მიიჩნევენ, რომ ჩვენ ვართ გამოკიდებული ჰაერში. თუმცა ეს დიდი ხნით ადრე ბიბლიაში წერია. დიდი ხნით ადრე. როდის არის დაწერილი, ხომ? მე-15 საუკუნე ძველ წელთაღრიც. უფრო ადრეული წიგნი არის იობი. ქრონოლოგიურად იობი წინ უსწრებს ყველა იმ ხუთ წიგნეულს, რომლის ავტორად 4 წიგნისა და ცოტა იმით მეორე ჯული გამონაკლისი არის, გვევლინება მოსე. ეს არის კონკრეტული თარიღი, მე-15 საუკუნე, მოსეს მოღვაწეობის ხანა ამ ვითარებაში. უფრო ადრე არის 21 საუკუნე არის ძველი წელთაღრიცხვით იობის წიგნი, რომელიც მოთავსებული ასევე საღთო წერილში შესაბამის ადგილს. სადაც უცნაურია და აი აქ ვიკარგებით ჩვენ უკვე, აი სად გავიდეთ რომელ ისტორიაზე? მეცნიერები ბიბლიას არ იყენებენ როგორც მეცნიერულ დოკუმენტს, რათა თავის ისტორიულ იმებში რაღაცა შეიტანონ, იშვიათი გამონაკლისის გარდა. მარტო აზიის ისტორიას რო იხილავდნენ და ისრაელის აღმოსავლურ ისტორიის სპეციალისტები იყენებენ ბიბლიას ერთ-ერთ წყაროდ. როცა გადახედავთ ძველი ქვეყნების ხალხთა ისტორიას, აი აქ უკვე ვსწავლობთ ასურეთს, ბაბილონს, აესეს, პარსეს და ასე შემდეგ. აქ წყაროდ გამოყენებულია ბიბლია, თქვათ საქართველოში გამოიცა წიგნი ძველი ახალი აღმოსავლეთის ისტორია არტოთა კოლექტივით, აი სწორედ ბიბლიური ისენი იყო წყაროები დამოწმებული. მაგრამ იმის იქით აღარ მიდიან. უცნაურია, ერთ შემთხვევაში ბიბლიას იყენებ შენ წყაროდ, აქ უცმაცებ, რატომღაც ბიბლიდან აიღეს სწორედ ის, რაც ახლოს არის ისტორიასთან, ჩვენ ცნობიერებასთან, ეპოქა ახლოს რო არის, ეს არის ძველი მე-15 საუკუნე, თუნდაც მე-16, ბიბლიას იყენებ. და უკვე იქ შესაქმის პირველ თავებს ამას არ იყენებ. კი, მაგრამ ეს ერთი და იგივე ავტორის დაწერილია. თუ შენი მეცნიერულ მიღწევებისათვის წყაროდ, დამადასტურებელი წყაროდ ბიბლიის ის მონაკვეთებია გამოყენებული, სადაც ისრაელიერი მოღვაწეობს იქ ბაბილონში. კი, მაგრამ ეს საიდან წამოვიდა ესე? დავით, აი ესე დააკუცმაც ეს ბიბლიური წიგნი, აქციეს ეს არახთაებრივ წიგნად, არამედ რაღაც ავტორების მიკოციც მოკოციცებული ჩაუვარდათ ეს ისტორიკოსებს და ზოგმა როგორც ლიტერატურა, ზოგმა როგორც მითოლოგიის კრებული, მითოსების კრებული, ზოგმა კიდე როგორც ისრაელიერის ისტორია. სრულიად საწინააღმდეგოა ამისა ღვთის სიტყვა. ეს არის წიგნი აბსოლუტურად აკენზული, ღმერთი არის ამის ავტორი და სულიწმიდეთ ადამიანების მიერ არჩეული და ჩაწერილი. განსაკუთრებით მოსას რო პირდაპირ, აი პირდაპირ ღმერთი მიუთითებს ჩაწერე, დაწერე და ეუბნება ამას. აბახლა მოსას აკადემია არ დაუმთავრებია, მართალია ეგვიპტის კარზე აღზდა მიიღო, მაგრამ ის განათლება აბსოლუტურად არ ჩანს. ეგვიპტური განათლება სისულელე იყო. წარმართულ რელიგიურზე დაყრდნობილი განათლებას რა აზრი ჰქონდა? მეცნიერ მუშაკი არ იყო, ხლა არც ასტროლოგი იყო, არც ბოტანიკოსი და არც არავინ მოსე. ღმერთის მიერ გამოყენებული პიროვნება იყო ეს. ის მწყემსი იყო, ბოლო 40 წელი მწყემსი იყო. 40-დან 40 წელი, 80 წლისამ უკვე ხელი მოკიდა ამ საქმეს ლიდერობას. წინასწარმეტყველად ღმერთმა ეს მოიხმო რატომღაც და რატომღაც ამასთან ისურვა ურთიერთობა. ჩვენ არ ვიცით რატო. ბერთი კი ვიცით, რომ მოსე არ იყო ის გამორჩეული ადამიანი, რომ თავისი უნიკალობით, მაგარი ტიპობით არ არის. მწყემსი დავტოვოთ ისეთ იმაში, არ მიცოდეთ ისეთი და დაატვირთვა ამას, რომ მოსემ დაიმსახურა ეს. თავისი ღირსებისა და შინაგანი თვისებისა გამო კი არ დაიჭირა მასთან ღმერთმა კავშირი. უბრალოდ ღმერთმა ინება ასე. თავისუფლად შეიძლებოდა სხვა ადამიანიც. და არ მივანიჭოთ ამას ისეთი მნიშვნელობა, რომ ვერ თაყვანისცემა დაივიწყოთ მოსეს ისევე, როგორც ებრაელები დღეს თაყვანს ცემენ. და აი მოსე და უკვე საქართველოში შემოვიდა და მოსეს უკვე ზვიადისაც ადარებდნენ. პირიქით, ამის საწინააღმდეგოა ბიბლიაში. ყველაფერი ამის საწინააღმდეგოა. იმის დადასტურება გერძოთ იმისა, რომ მოსეს საფლავი არავინ არ იცის. ღმერთმა ისეთ ვითარებაში გადაიყვანა იმ ცხოვრებაში იქით, რომ სრულიად მარტო იყო ის, რომ ემშვიდობა აი ხუთ წიგს რო გავეცნობთ ახლა დღეს ამ ხალხს და საფლავი არავინ არ იცის. რათა თაყვანის ცემა არ დაეწყო კაც ადამიანს, ხომ ცოდვა დაცემულ ადამიანის ბუნება ყოველთვის ითხოვს კერფს. ეს შიგნით უზის ეს მოთხოვნილებაში, ამიტომ არის წითელზოლად გაზდებს ბიბლიას, გიყვარდეს ღმერთი. გვაფრთხილებს ეს და სულ მოწითალზოლად არის ეს, როგორც ახალახთმაში, ძველახთმაში პირდაპირ მცნებები ჩაწერილი არის მე-20 თავი რო გითხარით გამოსვლის ციკში და მე-5 თავი მეორე ჯულის კანონში. აი პირველი ცნებათ რა არის. მე ეს ყველაფერი ეს წითელზოლად გაზდებს და ამისგან დაშორება და მის ადგილზე, ესე იგი ცოცხალგმერთის ადგილზე უკვე ანთროპო ღმერთის ფანტაზიით, ანთროპოსის ესე იგი ადამიანური ცნობიერებით ღმერთის დაშვება, ეს ნიშნავდა იმას, რომ უკვე წარმართი ხარ, კერპთაყვანისცემელი ხარ. აი სულ კერპთაყვანისცემლები იყვნენ ამ ისრაელის ირგვლივ. ეგვიპტეც კერპთაყვანისცემელი იყო, სხვა სიტყვებით რელიგიური, მაგრამ ისინი თაყვანს სცემდნენ ადამიანური ფანტაზიით აგებულ ღმერთს. ადამიანს არ შეუძლია
ღმერთის გარეშე. არ არსებობს თვით ათეისტიც კი მისთვის ღმერთი ისევ მატერია არის. არ შეიძლება ესე ადამიანი მოწყობილი. ამიტომ მიდრეკილება რო აქვს ადამიანს, არ ჯობია სწორი ურთიერთობა იყოს, აი სწორედ ამიტომ ღმერთმა ინება ერთ-ერთთან და ეჭირა საქმე, მაგრამ ეს ერთი ერი ჩამოყალიბდა ერთი ადამიანისაგან, აღთქმა დადებული თავიდან, კაცობრიობას თავი დაანება, გამოარჩია ერთი ატომღაც, იმიტომ რომ არ გაუმართლა ერთ პირველმა მოსახლეობამ, გახსოვთ დაახლოებით 10 მილიარდამდე. ესა ჩემთვის ძალიან სარწმუნოა ეს, რომ სავსე იყო დედამიწა წარღვნამდე. წარღვნას დახვდა მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა, ესე იგი გადაჭედილი იყო ყველა ადგილი. ცხოვრობდნენ ყველგან, ყველა კუთხე კუნძულზე, იმიტომ რომ გათხრების შედეგად წარღვნის ნაშთები ყველა კონტინენტზე აღმოჩენილი იქნა. და გადუმდნენ ესენი ყველას, გაუქვავდა ეს რაღაც, ჩაჩუმდა მეცნიერება რატომღაც. რატომაც მივიწყებული ეს კათედრებზე წიგნების და გადაიყარა, ჩვენ სხვა ფაზაში შევდივართ ახლა პლანეტა და იმიტომ სატანამ ხო დახლა მაგის ჯერი დადგა. ამიტომ ქრისტიანობა უკვე გადადეს ძალიან ისეთ იმაში, აი არალეგალურობაში გადადეს ქრისტიანობა. ფაქტორად გადასულია და ნომინალურად რაც ქრისტიანობაა, ეს ნომინალური ქრისტიანობა ემსახურება ანტიქრისტეს მოსვლას. ეს ყველაზე თვალსაჩინოა დღეს ვიდრე პავლეს დროს. პავლე ამას წინდაწინ გრძნობდა. ხო სულიწმინდით კაცი იყო და რამენაირად მისთვის სულიწმინდით კაცისთვის უკვე დრო სივრცე ესეთი ირღვევა საზღვრებ და თავისუფლად მოგზაურობს ერთი დროდან მეორეში. აი ამის ნათელი დადასტურებაა იოანე ღვთისმეტყველი. დრო სივრცეს გაცდა და პირდაპირ ხილვებში ჩაჯდა. პავლესაც მოვიდა ასეთ რამე მ3-ამდე ამაღლება. როდესაც უკვე ესეთი ღვთის კაცი არის და სულიწმინდით არის ადამიანი, ხანდახან ღმერთი უშვებს იმას, რომ ამან დრო და სივრცის დარღვევის შედეგად ეს გაიყვანოს სხვა სივრცეებში და იქიდან უკვე შემოგვიტანოს ის, რასაც ჩვენ უწოდებთ წინასწარმეტყველებს, აი ზაქარია, ეზეკიელი, ესენი, აი ესე შემოვიდნენ ესენი. ისაია და ასაფის ფსალმუნი თუნდაც. ასაფმა ხომ დრო სივრცის დარღვევის შედეგად შეიხედა იმ ჭურჭუტანაში, რა დღე ადგება მდიდრებს და როგორ არიან ღარიბები. და გახარებული იმიტომ შემოვიდა, ხო, აქეთ. აბა ისე ხლე ფანტაზიით კი არ მიაგუნა მას და ტვინით. ტვინით რაციონალურად ხლე მათემატიკური ოპერაციით კი არ მიხო, ან სუბლიმაციას კი არ მიმართ, ან კიდე კომპლექსისა გამო. მაპატე და უშნოობის გამო შნორ ვარ ქონდა და უცებ თეორია შეიმუშავა. ეჰ, დადრებო თქვენ დედა გეტირებათ. არა, მან იხილა. თავიდან კი ხო გასოთ 72 წელს. თავიდან ის განიცდის ამას. მის ცნობიერება არ გადის საზურებს გარეთ და ნახეთ, ღმერთი იყურება მის გულში. ის მორწმუნე კაცია და განიცდის იმას, რომ უფრო წარმატებული არიან ეს ვიგინდარები. ხო, მამის სიტყვები თუ გიგლებათ ჩემი სიტყვებით. ესე იგი, ურწმუნო, გაფუყული ხალხი, გაბერილები, რომლებიც აი ხარობენ რა. ეს რატო უშვებს ამას ღმერთიო? აი ამ სივრცეში, ჩაკეტილ სივრცეში, სადაც თვალი და ყურით ორიენტირებდა ასაფი, მართლაც ხედავს ამას. ისე როგორც ჩვენ ვხედავთ ამას. და ხანდახან ასაფივით შემოდის ეგა. წვალობ ამდენს, ითხულობ, რაღაცა იცი, მეც ფიქრობ. ხედავ კაც არაფერს არაკეთებს. უფრო წარმატებულია ცხოვრებაში, იერარქიაზე, ეკონომიკურ, სოციალურში, უფრო პატივცემული არის. ჩვენც ასაფის მდგომარეობაში ყოფილვართ, მეგორ ვეს არ წაიკითხოთ. და ყველა თავის და უდარაჯიც და დაიჭერს ამას. რამხელა რაღაცა დაიდო. ეხლა განსხვავება ის არის, რომ მე დროსა და სივრცეს არ მარღვევინებს ღმერთი. ერთხელ გააკეთა ესა. კეთილნები მეუნება დაიჯერე. ეხლა შენც წაგიყვანო იქა? თუ ამას არ დაუჯერებ, მაშინ შენ ისეთი ტიპი ხარ, რომ არც დამიჯერე. ხო, იგივე რასაც ეუნება აი მდიდარსა და ლაზარეში მოთხრობილი რო ალუა მახარებელთან, შეღაღადებს მდიდარიო ლაზარე გაუში რა ჩემ ახლობლებთან, უთხარი რა რადღეშია. თუ მოთხარ არა მათ აქვთ ის. თუ იმას არ უჯერებენ, არც ამას დაუჯერებენ. ეს იგივე სიტყვის ჩემზე ღმერთი. მე რო ვუთხარ, რომ მეც გამაკეთებინ ერთი დამენახე რა, აგე კაცი. გავძახდი კაცი, კაცობს აულობთ იმაშვებით, ყველაფერს ვარცეუნებინ, არ შევდივარ ბარებში. ყველაფერს მოვწყილდი. ავყიათა საკლუბოში არავარ. ხედავ რო ეს ავყიები რა კარგად არის. არაფერი არ მოძდით, ხარობენ, ჯანმრთელები არ არის, მათ შვილები. მე რატომღაც მე სულ ტანჯები. ხო შემოდის ეგა. აი მაგ დროს ასაფს ნახეთ, საზღვრები დაარღვევინა, ფარდა ჩამოეხსნა და დაანახა. ასაფმა ეს დაინახა. ისევე როგორც იოანე ღვთისმეტყველმა დაინახა იესო და ის აპოკალიფსი ჩაწერა. ასეთი ხილვა ჰქონდა მოსეს პირისპირ. ღმერთს ისე კი არ უყურებდა, რომ ღმერთი იყო ერთიანი აბსოლუტური ფორმის გამომხატველი და ყველას თუ სავალდებულო. არა, ვინაიდან სულია ვერ გაიგებს რა იმით უნდა შემოვიდეს. ხან ცეცხლის ის აქვს ფორმა მას და არიწვის, ხან ღრუბლის ფორმა, თეოფანია მოკლედ. ერთხელ ცნაური რამ გააკეთა ისტორიაში, რომ ღმერთი შემოვიდა უკვე თეოფანის ისეთი ფორმით, მისაღე ფორმით, რომელიც ჩვენთვის გასაგები არის. ადამიანის ფორმით შემოვიდა. მაგრამ წინააღმდეგობა ის იყო, რომ ადამიანმა ადამიანის ფორმით ღმერთი ვერ მიიღო. უმალ ღრუბლის იმით მიიღებს, ცეცხლის იმით მიიღებს. მაგრამ ადამიანის ფორმა, ახ, ეს როგორ შეიძლება? რატო? ადამიანი თავის ემპირიული გამოცდილებით შედის სხვა ადამიანში.
და იძახის რომ ჩემში არ არის ეს და ეს მატყუებს და ძალიან დიდია შანსი იმისა რომ ადამიანი მართლაც მოტყუებული ქნას არ გაგიკვირდეთ ჩვენ ვკითხულობთ და ვითომ მაგრები ვართ ანალოგიურ სიტუაციაში ჩვენც ისევე ვიქნებოდით როგორც იყვნენ ქრისტეს თანამემამულეები და ძმები და დები მათ ღმერთი ვერ შეიცნეს ეს მხოლოდ მოხდა აღდგომის მერე ეს ვერც მოწაფეებმა ვერ შეიმეცნეს მიუხედავად იმისა ძვირფას სიტყვებს იძახდნენ ზედმეტად ჭეშმარიტ სიტყვებს მაგრამ იესო გაუსწორებდა ამას შენ ეს არ გითქვია მამამ გათქმევინა და შენ ეს არ ახარ რომ შენ ეს არ ახარ დაანტკისას კიდევაც შენ ლაპარაკობ ამას და ღმერთი გალაპარაკებს ამავე დროს შენ ღმერთს იცნობ ქრისტეს სახით როგორ შეიძლება ღმერთს უღალატო ღმერთს ღალატო ესე იგი შიში შემოვიდა სიკვდილისა სიკვდილი კიდე მოგეხსენებათ ისეთი რამეა რომ გაუგებრობასთან არის წინაყარი არ იცი რა გელოდება და სული ტკბილია ამიტომ თუ ღრმათ ახარ დარწმუნებული რომ შენ ღმერთს ღალატობ ეს სიკვდილის თოლფასია ამიტომ პირველ ეტაპზე არც ერთი მოციქული არ იყო დარწმუნებული რომ ქრისტე ღმერთს ღალატობდნენ მოძღვარს უღალატეს და სინდისი აწუხებდათ აღდგომის მერე მთლიანად გამოიცვალა ეს ხალხი არავის სიკვდილის აღარ აღარაშინებთ რაღაც ცახცახი შეიძლება ჰქონდათ კონვულსიური რაღაცები ექნებოდათ ინსტინქტური მაგრამ შიში იმისად რომ ქრისტესთვის ეღალატა მხოლოდ თავისი თავის გადარჩენა ზეზუნად ესეთი რამე უკვე საქმე მოციქულთაში აღარ ხდება პეტრე სხვანაირად იქცევა უკვე აღარც ციხის ეშინია აღარც ჯვარზე გაკვრის და იცით რომ ყველა მოციქული მოწამებრივი იმით გაშორდა ამ წუთისოფერს გამონაკლის იყო იოანე ღვთისმეტყველი თავად ღმერთმა იწინასწარმეტყველა ასე ასე რომ ეს დოკუმენტი არის რომელიც ჩვენ წინ არის და აი ეს დემოგრაფიული აფეთქების შედეგი არის ეხლა რომ შევდივართ ჩვენ და ჩვენ მოვესწარით რომ პლანეტა არის უსაშველოდ გადატვირთული მაგრამ არა შევსებული დარღვეული არის ზოგადი დისბალანსი გეოზედაპირისა ხო ლაპარაკი არის დემოგრაფიული თვალსაზრისით მაგალითად უფრო მეტად თავმოყრილი არიან მეგაპოლისებში მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა ნებისმიერ ქვეყანაში. გამონაკლისები წეს არცulis, რამოდენიმე ქვეყანა შემიძლია ჩამოთვალო, რომ ძალიან კარგად არის გადანაწილებული, ვთქვათ გერმანია 80 მილიონიანი, გადანაწილებულია 300,000, ცოტა მეტი არის კვადრატულ მეტრას. მე ვამოყალებ ციფრებს. 300,000-ზე ცოტა მეტი არის გერმანიის ტერიტორია, მაგრამ მე არაფერი არ არის ახლა, თუ გადავხედავთ სხვა რა ტერიტორიების ფლობელები არიან და ასე რომ გადანაწილებული ისე არის ეს რომ ხალვათობაც შეიმჩნევა განსაკუთრებით თუ კაცი სტამბულიდან მოხდება მასად გერმანულ ქალაქებში და ვთქვათ შანხაიდან ან ბუენოს აირესიდან თუ განებავთ ან მოსკოვიდან ნიუ-იორკიდან განსაკუთრებით სადაც თუ რა ვიცი აი გაღიზიანებს ზედმეტი ადამიანი უკვე ვერ გაივლი გარეთ რა აი რა მოდიან უწყვეტი ნაკადები და ნაკაც გაყვება ტოკიო ხო უცნაური არის ტემპს გამოტოვებ ეს სიჩქარის ტემპს და გადაგივლიან უნდა აყენ სიჩქარეს ეგ შენი პრობლემაა თუ რამე პრობლემა გაქვს ჯანმრთელობის. აი ნაკადში დემოგრაფიული ტალღა რო ვარქმევ ახლა მე, აი ეს რომიდის უცებს ზემონა რო დახედა ეს დემოსის ტალღა თავები, თუ შენ იქ აი სიჩქარეს არაყვები, რაღაც პრობლემის წინაშე იქნები. ხედავთ როგორ არის გადაჭედილი ესა? მაგრამ მთლიანი დედამიწა არ არის გადაჭედილი. დედამიწაზე არის უკაცრიელი ადგილები. მთლიანად დაუსახლებელი არის რუსეთის ტერიტორია. 17 მილიონ კვადრატული კილომეტრზე ცხოვრობს 150 მილიონი კაცი, არც კი 155. ესენი მთლიანად თამოყრილი არიან 4-5 ქალაქში. ესე იგი მოსკოვი მიუახლოვდა იმას რომ უკვე შემოგარენით უკვე სადღაც ურახუნებს უკვე 10-12 მილიონს. სანქტ-პეტერბურგიც გაიწელა უშნოდ. იყო 2 მილიონიანი 30-50 წელს უკან გახდა 5 მილიონი და ცოტა მეტი კიდე შემოგარენებით. შემოგარენებიც უკვე შედიან ქალაქის სისტემებში და ინტეგრირებას განიცდიან ეს პერიფერიები. სხვა დანარჩენი ადგილები არის დაუსახლებელი. კანადა კანადის მოსახლეობის 60% არის ონტარიოში. 13-14 მილიონი ცხოვრობს ამ პროვინციაში. ძირითადად გამოწეულეს ფასების ზრდა აზროვნებას უცნაურ რაღაცა ახასიათებს. როგორ მუშაობს იცით, გარკვეულ მოვლენას რო გაყვება აზროვნება, სადღაც ჩერდება. თუ მოაზროვნე არის, უდიდეს უმრავლესობა ხო საშუალო ფენას წარმოადგენს, საშუალო ცნობიერება არის გაბატონებული დღეს პლანეტაზე. აი როგორია საშუალო დასმანის ცნობიერება? მიცვალებულს მიაცილებს საფლავამდე და მისი აზროვნება აქამდე მიყვება და მე ჩერდება. მე ეს რიტუალში ვარდება, მიდის მღვდელთან და აზროვნება მისი რატომღაც აი ეს კედელია. იქით არ გავიდა, ჯობიერო გახვიდე იქით და დაალაგო ჯერ ლოგიკურ ოპერაციულად დასვა კითხვა ეს საწავიდა. მართლაც მიწაში ჩაასვენე და თან როეუნები რომ ტკბილად გეძინოსო. ამაზე კი არავინ არ ფიქრობს. ეს უცნაურია. მე ავიღოთ ესეთი მათემატიკური რაღაცები. გარკვეულ დონეზე ჩვენ გვახასიათებს მათემატიკური ოპერაციები ვაწარმოოთ, მაგრამ რაღაც საზღვრებს იქით მე უკვე ჩამორჩები. და ჩემზე წინ მავალი ტიპი უფრო მაღლა გავიდა ინტეგრალებში და რაღაც იმეებში და მე გავჩერდი. მე ემპირიულ მათემატიკურ სფეროში ჩავრჩი, ჩემი აზრები ვერ გავიდა იქით. ამიტომ რო ვერ გადის ეს კაცი, მიმითითებს იქითკენ, მიხსნის და მიბიძგებს გავიდე იქით. უნარებიც არ გამაჩნია, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ იქით არაფერი არ არის. აგერ დასტური, კაცი მეუნება იქით არის. აი ნიუტონის ფიზიკა და აინშტაინის ფიზიკა. ნახეთ, ნიუტონის ფიზიკა სრულიად მოარღვია. აინშტაინმა სულ ყველაფერი ავი შეცვალა კოსმოლოგიური
გაგება ფიზიკაზე. შეცვალა პირველი საუკუნის, რა ქვია, ანტიკური ეპოქის. ისინი ამან მთლიანად შეცვალა. ახსოვთ ატომისტები, ანტიკური პირველი გულუწყვილო მატერიალისტის წარმომადგენლები ვთქვათ, პირველი დემოკრიტე მაგალითად. კოსმოლოგია აქვს თავისებურად არისტოტელესაც, პლატონსაც, ესე იგი მოძღვრება კოსმოსზე, ამ სამყაროზე, რომ ისდაც ჩვენ ვიყოფით და თავისი თეორიები დაგვიტოვეს ჩვენ იმდენად დღეს გულუწყვილოა იმ ფონზე, თანამედროვე მეცნიერული მიღწევების ფონზე, რომ იტყვი ეს ბავშვის ნაწერია, მაგრამ არ დაგვაიწყდეს როდის დაიწერა ეს. მისი გენიოსება განეკუთვნება სულ ეპოქალური და არა ის, რომ ჩვენ უმაღლესი დაამთავრე ჰარვარდი ახლა და არისტოტელი და პლატონი და ბალიტონია. არა, მისი აზროვნება არის უნიკალური. შენი აზროვნება არ არის. შენ დაგახვედრეს სქემები, ყველაფერი, რუკები, აკხუნძლეს, დაკხუნძლეს, წაგიკითხეს ესენი, ქექასხვამ, დაიზეპირესა და გონია რომ არისტოტელეზე მოაზროვნე. არისტოტელი არის მოაზროვნე, სიმბოლო არისტოტელე დამოუკიდებელი ფილოსოფიური აზროვნებისა. ასევე პლატონი. ამ ფონზე ახლა როცა მეშვიდე კლასელმა მეტი ინფორმაცია იცის ფიზიკისა, თანამედროვე ფიზიკაზე, ხომ თანამედროვე ფიზიკა დიფერენცირებულია საოცრად. მერე ბიოლოგია, ისეთი დონის ბიოლოგია, რომ მიკრობიოლოგია სწავლობს, გენეტიკური რაღაცეებს შეახციეს ისეთ სფეროებში, სადაც ღმერთი გვიგზავნა შესვლას. მეორე ჯულის კანონში 29-29-ში პირდაპირ გვეუბნება ყველა ეს უნიკალური დებულება, როგორც ვთქვი, რომ ამის დარღვა არავის არ ეპატიება. და არ თქვას ისე ვინმემ, რომ ღმერთი აქ ლაპარაკობს მხოლოდ რელიგიაზე. ყველა სფეროს ეხება ეს. რაც დაფარულია, რატო ქექავდა, დაიმალა ის. შექმნით ადამიანი ვერაფერს ვერ ქმნის. დამალულის აღმომჩენი არის ადამიანი. დამალა კი ვინ? ღმერთმა. დაიმალა ბევრი რაღაცები. ცათასასუფეველი დამალული არის. ისევე როგორც დამალულია სადღაც ბრილიანტი, მარგალიტი, სადღაც, ხო? და ვიღაც ვიღაცების სპეციალური რაღაცებით, საწყხელსაწყოებისა და სპეციალური შესაძლებლობებით პოულობენ აი ამ დაფარულ რაღაცაში, რაღაც გარკვეულ ადგილზე, სადღაც ზოგი მთაში წანწალებ აღმოაჩენენ ამ ძვირფას მეტალებს. ეს ხო დამალული იყო. შექმნით არაფერი არ შეუქმნი ადამიანს. შემქმნელი ღმერთია. ხლა არის უცნაური. რატო ვიმალას გარკვეულ დრომთელ ღმერთი რაღაცას? აი მაგალითად იესო ქრისტე, რატო მანდამაიც მოდის დაფარული მანამდე, რომელიც თეოფანიის გარკვეულ რაღაცები ფორმებით ევლინებოდა, აი ჩვენს ავყვებით ჩვენ ამას ის უნამის უყველას ეს წინასახია, რატომღაც დაუშვა უკვე აი ეს დროს, რომელსაც თარიღდება პირველი საუკუნე, ჩვენ რო უწოდებთ პირობითად ამ თარიღს, პირველი საუკუნე, წელთაღრიცხვა ქრისტეს უკავშირდება, ხო? აი აქ განკაცდა იგი. მანამდე არა. ხო, არ ვიცით ეს ჩვენ. ბევრი რამე ჩვენთვის გაუგებარი იმ თვალსაზრისით არის, ჩვენი გონება ვერ წვდება თელრიგ რაღაცებს. ინტუიციით შეიძლება გავიდეთ. რწმენა ამიტომ არის, ქვაკუთხედი არის ბიბლიური ტექსტის, ან რწმენა, რწმენა ცოცხალი ღმერთის შესახებ და იმ პრინციპების რწმენა, რომელიც მან დაგვიდო ჩვენ შესასწავლად, რომელიც მოცემულია სწორედ იმ სამ წიგში, რომელიც ჩვენ ახლა გავიარეთ, გამოსულა ლევიტელები რიცხვთან. აი აქ არის პირველი მოცემული, როცა უკვე მე-12-13 თავს რო გავეცანით და რო გადავდივართ უკვე სინაის მთასთან, რო ჩერდება ეს მოსახლეობა და იქ ჩვენს დაუსწრებელი მსმენელები 21 საუკუნეს, როცა ამას ვეცნობით, აი ამას ჩვენ მოგმართავს. და მოგმართავს და უყურებთ და უსმენთ რა არის დღეს 21 საუკუნეში მისაღები რო ავიღო და რა არ უნდა ავიღო. აგალათ არ უნდა ავიღო ის რიტუალები, რომელიც მან დაარი გაუთავებელი ცხრების კულად ცხოვრების დღე და ღამის განმავლობაში. ესენი აღარ არის საჭირო. რა ძირითადი პრინციპები მორალურის დარჩენილია. ესე იგი, ცერემონიალები გაუქმდა. ცერემონიალები. მაგრამ აი ეს მორალური საფუძვლები ის არასოდეს არ იცვლება. ეს ერთხელ და სამუდამოდ ამ პრინციპზე დგას კოსმოსი, სამყარო. როცა ამ მორალური საფუძვლების რყევა იწყება, ან მოდი თქვა იგნორირება, აი მერე იწყება ქაოსი. და რო გადავხედავთ ისრაელის ისტორიას, სწორედ ეს არის მანდ მინიშნებული. აი ამას არიგებს მოსე, უკვე დღე-დღეზე უნდა შევიდნენ ქანაანში, მოსე ამათ ემშვიდობება, ვერ შედის და საბოლოოდ ემშვიდობება უძვირფასესი ქადაგებების სერიას წარმართავს მოსე. ექსპოზიციური ქადაგება შეიძლება უწოდოთ აი ამას, რაც მოსე აკეთებს ამ ისრაელიერის მიმართ, მეორე თაობა, რომელიც უდაბნოში დავაშკაცდა, გამოიზარდა და წარდგა აი ამ აუდიტორის წინაშე და უსმენს ყველა გარინდებული. ჩვენც რო ვკითხულობთ, მონაწილე უნდა ვიყოთ. ჩვენ შეგვიძლია ხო მონაწილეობა ჩვენი გონებით რაღაც საზღვრებს დავარღვიოთ, უშუალო მონაწილე ვიყოთ იმ ქადაგებისა. ძალიან ბევრი ჭეშმარიტება ჩაწერილი მათ, ხომ? ხოლო ჩვენ არ გვაგებზულეს იმ საუბარი, მე გავყევით, რომ ეს სამყარო არ შეიძლება მოწყვიტო რა ადამიანი ღმერთს, კოსმოსს, ყველაფერსაც განიხილო რაღაც როგორც საზოგადოებრივი ნაკრები ჯამი, რაღაც ერთობლიობა, ხო, აი მთელი ერთობლიობა. ეს არ არის სწორე. ადამიანი ინდივიდუუმია, უნიკალური არსება არის და უნდა დავიწყოთ ადამიანით და აღმოაჩინოთ ადამიანში ნაკლოვანებანი. ისე თუ ეს არ აღმოაჩინეთ ჩვენ, კარგ საზოგადოებას ჩვენ ვერ შექმნით. სწორედ ეს იყო პირველ საუკუნეში, რომ იქადაგეს პირველმა ქრისტიანებმა, ეს გაავრცელეს სამყაროში და ქრისტიანულ პრინციპებზე, მორალზე დაყრდნობილი სახელმწიფოების შეკოწიწების მცდელობა იყო ევროპა,
რომელიც ჩვენ ახსენა მოგწონს. ხო, იგივე ამერიკა. ამერიკა ქრისტიანული ქვეყანა კი არ არის ამ სიტყვის ბიბლიური გაგებით, ევანგელისტური გაგებით. არა. წამოიღო ქრისტიანული პრინციპები, მორალის თვალსაზრისით და დააფუძნა ამ მორალზე და ამ ქრისტიანულ პრინციპებზე სახელმწიფო და შეითითხნა ასე ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც ახლა აი მორალურ პრინციპებს შორდება. და ეს გამოიწვევს ერთ ჩვენ ერთხელ ნგრევას, გარგონაც იქნება და იქნება ამერიკა და ინგლისი და არც ერთი ქვეყანა მარადიული არ არის. არც ერთი ქვეყანა, ქვეყანაც ისევე იზრდება თავის ნაკლებად, როგორც მოზარდი გამოდის დედის საშოთთან და მაგ ასაკ გაივლის ეს ცნობილი ამბავია. ენტროპია აბსოლუტურად უნივერსალური კანონია და ყველა სფეროში მუშაობს. ენტროპია მუშაობს ცოლქმრულ ურთიერთობაში, მუშაობს მეგობრობაში. ხო, როცა ადამიანი საფრთხო წელს არ მისდევს და სულიწმინდით არ დადის და ქრისტიანი არ არის, ენტროპია მუშაობს ყველაზე. რაც არ უნდა ტკბილი მეგობარი ყოლოდა თქვენ ქრისტიანობის გარეშე, თქვენ ის დაგშორდებათ. იმიტომ კი არა რომ ეჩხუბეთ. ენტროპიის კანონის შედეგად ის დაგშორდება თქვენ. აი ეს კანონი მუშაობდა რა ბევრში, ჩვენ დაგშორდა ბევრი სკოლის ახლობლები, ბიძაშვილები. ენტროპიის კანონით არის რომ ბიძაშვილი ჩემთან არ არის. ხომ არ გონიათ იმით? თორო ის ენტროპიის კანონს ექვემდებარება მე სულიერების სფეროში ჩარჯექი და ამ კანონს აღარ ექვემდებარები. მარტო ექვემდებარება მას სხეული. ჩემი სხეული რომელიც უნდა გაიხსნას, ეს დასაცმელი არის და სული გამოვა აქედან. ენტროპია ეხება ყველა სფეროს, ცნობიერებას, ყოფიერებას, ყველა სფეროს ეხება და გაოცდებით მოსიყვაულე ბიძაშვილები, სხვადასხვა ტერმინით მოიხსენიებენ ამას, იცი აღარ ცალია, დრო აღარ აქვს, იცი ოჯახს მოეკიდა. არა, არა, ენტროპიის კანონია ეს. რა შეშია დრო არა გაქვს, ოჯახია? რანაირად? მათში მუშაობს ენტროპიის კანონი და ენტროპიის კანონის ლიკვიდაცია მოახდინა სულიწმიდამ ჩემში. ამიტომ მე ვეძებ მათ, ისინი არ მეძებენ. მე უწუდი ხელს მათ სასაუბროთ, ხო? მე ადამიანი ესე იგი და არა კონკრეტული მეზია ლაპარაკი, ადამიანი რომელიც ქრისტიანულ პრინციპებზე მდგომი ადამიანია და კარგად იცნობს ენტროპიის მავნე თვისებას და რატო მადლიერი არის ქრისტესი. ვინ შეიმეცნა ენტროპიის კანონები? ფასიტყვებით კიდე მე გეტყვით, ეს ფიზიკური კანონია. ცოდვა, შევცვლი ტერმინს. ცოდვა, უფრო მეცნიერული ტვინს მიმართავ ენტროპიით და ესე გადმოვიტანა ამ თემაზე. ეს არის ენტროპია სინონიმი არის ცოდვისა და ცოდვა არის ფუნდამენტალური ცნება. ვინაიდან ადამიანში ცოდვა არაფრის მთქმელი არ არის ასეთი ჩვეულებრივი ხალხისთვის, მათში შეგვაქვს ჩვენ ფიზიკური ტერმინი, კანონი ფიზიკიდან ასახები, ენტროპია, ხო? თერმოდინამიკის მეორე კანონი, ენტროპიის კანონი ქვია ამას. მაგრამ ძალიან ბევრი მეც არის ის. საერთოდ არის ის, ხო? მაგრამ თუ გააცნობთ მეც რომ ამაზე დაგთანხმდებიან, აი ეს იმდენად უნივერსალური კანონი არის, რომ ეს ეხება ყველა სფეროს. ასეთია ცოდვაც. ცოდვა არის უნივერსალური კანონი. ეს ანგრევს ყველაფერს. ეს არის ადამიანს მიერეკება ჯოჯოხეთისკენ. ამიტომ იყო საჭირო ამის შეჩერება. ვინ შეჩერა ეს? იესო ქრისტემ. გამოისყიდა ცოდვა. ენტროპია გამოისყიდა მან. სხვა სიტყვებს ვიხმარ. აღარ რომელიმე ფიზიკოსი, კაცრად ფიზიკოსი არ დაგვეთანხმება და ჩართავს თავის მეცნიერული რაღაცა ბოდუებს, რომლებიც ამოკითხული აქვს. მე არ მაინტერესებს ესეთი ხალხი. გამეღიმება მოусმენ, ჩემი ძლია კამაჩი გავყვეთ და სადღაც სასაცილო მდგომარეობაში ჩავაგდო ისა. მიყვათ იმის ეს ისინი ოპერირებენ ფორმულებით, კანონებით, ლოგიკით, ფიზიკის კანონებით. არა მეგობრებო, ხილულ სამყარო ცოტა სხვა რამე არის, გამიგეთ? ამდენ რაღაცას უყურებთ ჩვენ და ახლა თვალი ყური ახლა არ გამოდგება მთელი რიგ რაღაცეებზე. ჩვენ ყავიდან ვერ ამოძრებით. ჩვენ ცნობიერების გარეთ ვერ გავალთ ადამიანური დონით. უნდა მოხდეს ღმერთის ნებით. აი ეს გააკეთა ღმერთმა, როცა გაიყვანა ამ დროისა და სიცის გარეთ წინასწარმეტყველები და შეახედა იმისკენ. სტეფანესაც ეგ მოგვიდა ჩაქოვლის პერიოდში მოხდა ეგ, რომ მას გადაეტანა ისეთი მძიმე საჯელი, სასიკვდილო საჯელი. წარმოგიდგენთ თქვენის სროლა? მაგას ჯობია თოფიგესროლოს ვიღაცამ, ხო? ტყვია. წარმოგიდგენთ უამრავი ბრბოში წრეში ჩაგაყენებენ და წვეტიანი ქვების დაგიშენენ. ბოლოს ქვების გორა არის და იქ დატანებული ადამიანი, რომელიც ბოლომდე ჯერ მკვდარი შეიძლება არ იყოს. ან გაბრუებული იყოს, ან რა გონება დაკარა წაიქეცი. დაგაყარეს ეს ქვები. პავლე უყურებდა სტეფანეს ჩაქოლვას. დრო და სივრცის გარღვევა ღმერთმა დაუშვა სტეფანეს ცნობიერებაში და გახსოვთ ადაინახა მან მარჯვნი მდგომი იესო. აი ესეთი რამე ღმერთ შეუძლია. და ახლა ეს თურწმენით არ მივიღე მე. არაფერი არ გამოვა მეგობრებო და ახლა ველოდო როდის გამიხსნეს მე ღმერთი. აღარა გაუხსნა ადამიანს და შენ მე მემითხარ შენ იწამეს დაიჯერე. ყველას ყარჩ ჩამოულის ახლა 7 მილიარდ ადამიანს და ყველა შეახედა. მაინც არ დაიჯერებს დიდი უმრავლესობა ამას, იმიტომ რომ ამდგარი ქრისტე ბევრ არ დაიჯერა. ხო, მარტო დაიჯერა იმ ხალხმა, ვისაც იმ თავით ვერ წმენა ჰქონდა, სიყვარული ჰქონდა ღმერთისა და ფარისევლებმაც ნახა, ბევრ მაიხილა ის, მართალია ბევრი მოექცა, მაგრამ გავიდა პერიოდი და ისევ უკუიქცა. ძალიან ბევრი ისევ გმობა დაიწყო სულიწმენდისა. ისტორია მოგვითხრობს ამას, ხომ? საქმე მოციქულთა ისტორია არის, ხომ, ქრისტიანების ისტორიის. ესაა მეორე ტომი, ასე ლუკას მეორე ტომი. პირველი ტომი მოგვითხრობს იესოს შესახებ. მეორე ტომი უკვე სულიწმინდის შესახებ. ასე რომ აი ეს ენტროპია იმდენად უნივერსალურია, რომ საყვარელ ადამიანზე მოქმედებს, მოქმედებს მაგალითად დედაშვილზე, მამაშვილზე, ცოლქმარზე. უყურებ რომ
როგორი იყო შენთან შვილი, გარკვეული პერიოდის მერე სიყვარულიც გააქვთ, ორივენი ერთმანეთს ხვდებიან, ეს სიყვარულებიან, მაგრამ რაღაცა მაინც აშორე თამაც. უფრო მეტად სხვა მეგობართან ირჩევენ დიდხანს 24 საათით დარჩენას, ვიდრე მაგალითად შვილი დედასთან. ან ძმაც მასთან, ბიბლიაში არ მეგულება ძმების ხელი-ხელი გადახვეული სიარული. მე ვერ ვიყვები ეგეთი ადგილი. აქაც ერთ ენტროპიას არის დაფუძნებული. მეორე ღმერთს მიყვება. ენტროპია დაქვემერული ადამიანი რელიგიური ხდება და იგი თავის ადამიანურ ღმერთს იგონებს და იმას სცემს თაყვანს და მით უმეტეს უკვე იწყება ანტაგონიზმი ცოცხალ ღმერთსა და კერპთაყვანისმელ შორის. იმიტომ რომ კერპთაყვანისმელის უკან სატანა დგას. სატანა კი ცოცხალ ღმერთს ეწინააღმდეგება. ამიტომ ისინი ყოველთვის აგრესიულები არიან ცოცხალი ღმერთის მიმართ და შესაბამისად იმ თაყვანისმელების მიმართ, რომლებიც აღიარებენ ცოცხალ ღმერთს იესო ქრისტეს. ისინი არიან გააფთრებული, ქრისტიანები არიან გააფთრებული. თავდასხმა ყოველთ იქიდან მოდის, ყველანაირი. დაცინვა იქიდან მოდის. გაქილკება და ასე შემდეგ. ასე რომ ეს ყველამ თუ ცხოვრებაში გამოცადეთ და უკვირეთ მიხვდებით. ხო ბავშვობაში რა ტკბილები ვიყავით ჩვენ, როგორი იყო მეგობრობა, ძმობა, დებმა, ისდება ადამიანი და ერთ იმდენად უცხოვდება და იმდენად ჩორდება, რომ წელიწადში ერთხელ თუ მოიკითხავ ისეც 5 წუთი, 10 წუთი და მერე გაქცევა გინდა. თუმცა ასე ყოველს ორივე ამტკიცებს, პანაშვიდებს და თმებს იგლიჯავენ, მაგრამ მას ცხოვრებაში არასდროს არ ყოფილა. ამიტომ თუ გვინდა რომ ამ კანონში ჩვენ არ ჩავიჯდეთ, განსაკუთრებით ეს კანონი მოქმედებს ვიზე. ვინც ერთმა უკვე შეიმეცნა და უკვე დადგა სხვა პოზიციებზე. აი მას ესხმის ყველა. შეიკრება ყველა ერთის წინააღმდეგ. ისინი ერთმანეთში ძმები არიან. ენტროპიის კანონს დაქვემდებარებული ყველა ადამიანებს აერთიანებს უკვე ინტერესები. ეს ინტერესები არის მატერიალური. ასე რომ ეს უნივერსალური კანონია და შევფიქროს ამან. ესე იგი, აი ეს კანონი რო დავთქვით ბიბლიურად ცოდვა მუშაობს. ცოდვის შედეგად უკვე ჩვენ ციგნებ მდგომარეობაში, აი ქრისტე რომ მოვიდა და ეს ცოდვა მოიხსნა, უკვე ჩვენ იმ კატეგორიაში აღარა ვართ, ჩვენ ვართ უკვე მონანიებული ცოდვილები და შესაბამისად გამოსყიდულნი, გამართლებულნი და სულიწმიდას აქვს უფლება მამას მითითებით სულიწმიდა უკვე შემოვიდეს და ახალი აღთქმა დაიდოს ჩვენ გულებში და ტვინებში, რაც ჩაწერილი არის, იცით რომ 8 აღთქმა არის ბიბლიაში და მერვე არის სწორედ ებრაელთა წერილში, მერვე თავის, მერვე მუხლი. ხო, ისე მანამდე 7 მოყოლებული ედემის აღთქმიდან, იცით ედემის, ადამის, ნოეს და ასე შემდეგ, აブラამი, მოსე, დავითი და პალესტინის. პალესტინის აღთქმა უკვე არის მეორე ჯვრის კანონის 22 თავიდან როიწყება 30-ის ჩათვლით. ხო, 30-ე განსაკუთრებით პირველი 9 მოხლე. ამის სწავლა რატომ არის კარგი, იცით, თუ არ გავერკვიეთ, ჩვენ ყოველთვის ვიქნებით გახლეჩილები და სინდის შელახულები. სულ ვიქნებით ასაფის მდგომარეობაში. და არ შეიძლება რომ თქვენ წუთიერად სამაინც მაგ მდგომარეობას არ ყოფილიყავით. განსხვავებული ხართ უფრო უკეთ, აი უფრო წარმატებული არის თქვათ მეძავი ხალი. ვიდრე რომელიმე პატიოსანი ქალი. და ეჭვი შემოდის, ეს პატიოსნება ღმერთო რა ჟანდა ბათმიდა. არაფერი პირატესობა არ აქვს ჩემ პატიოსნებას. აი როცა უკვე საზღვრებს გაარღვევინეს ასაფს და ჩვენს შესაბამისად, სწორედ მაგიტომ არის ეს ჩაწერილი ჩვენთვის ჭუის დასარიგებლად, რომ იგივე ჩვენა ვართ იდენტიფიკან, გამიხსნა ცნობიერა გეონება, შეგახედა თურმე ისინი რა დღეში არიან და გახარებული ასაფი მე როგორც აი უკვე პატიებასაც ათხოვს ღმერთო, ასე ტოლი აზრები როგორ შემომივიდა. ერთერთი ძვირფასი ფსალმუნია მეგობრებო, ორი ნაწილია მაგ ფსალმუნისა, რომ კარგად ვიცოდეთ და ეს არ არის ცოდნა, იმიტომ რომ მე ავიქაფოთ პირი და ვიღაცებს ჭკვავარიგოთ. ყოველთვის სწავლა არის საკუთარი თავის მაღალ საფეხურზე უფრო წარდგინება, ვიდრე ვიყავით ადრე. და არ არის სწორე, როცა ქრისტიანი კაცი ცნობიერებაში ქრისტიანი და სულიწმიდა კაცი უკვე ცდებს ატარებს და ცდების მეშვეობით პრაქტიკული ცდების შედეგად ცოდნას ეწევა. დროს კარგავს ის. შეიძლება ბევრი რაღაცების ისე მიგენება. აი არის საჭირო მაგალითად ცდა ჩავატარო და ცდის ჩატარების გამო აი მითხრა პიროვნებამ რომ იცი რა ეს არ გააკეთო და იცი რა მეც მინდა რომ გავიგოეს და დავადგე გზას პრაქტიკულ გზას და დავკარგე დროს უყველაფერი და მივედი იმ დასკვნამდე რომელიც ამ ტიპმა შემოთავაზე ბიბლიაც ამას გვეუბნება ჩვენ თუ ცდებს გავყვებით ან ჩავატარებთ ცდებს ან არა როგორ გავჩავატარო იცით რაც ნახა სტეფანემ ეს ხომ ღმერთმა დაუშვა ეგ და უფრო მეტი იმ დგომარეობაში ჩვენ რა ჩაგვაყენებს ღმერთი, როგორც აყენა ორი ძველი აღთქმის პერსონაჟი. ერთი ძველი პატრიარქი, ენოქი და მეორე აქით. უკვე აქით მასში მეათე, მეცხრე საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით და ილია. აი ესენი საერთოდ ენტროპიას არ გაუვლიათ. ეგრევე განიცადეს მეტამორფოზა. მეტამორფოზა. ბერძნული სიტყვა არის ორი სიტყვის შეერთება, მეტა. სადაც არის ფორმაც არის მანდ. აი მეტამორფოზა, მე უფრო მეც ვიტყვი, შეიძლება სამი სიტყვის პოსეს ნაერთი ეს ბერძნული სიტყვა, რომელიც მაუცებ და რას უნდა ნიშნავდეს ეს აი ეს მეტამორფოზა. თვისებრივი რაღაც ცვლილება. ესე იგი არსით შენ ხარ, თქვა ამ შემთხვევაში ილია არსი დარჩა ადამიანი, ცხოველი არ იყო ის. მაგრამ შეიცვალა მისი თელი ეს გარეგნული თელი, თელი ეს ფორმა დავარ, თქვა? თელი ეს ფორმა, ხომ? ამიტომ არის მეტა. მეტა ნიშნავს იქით, მეტა. რაც საზღვარს სცილდება. და ქართულად ითარგმნება როგორც სახეცვლილება. თუ დავტოვებთ ამ ქართულ შესატყვის სახე მართლაც იმპერიაშია,
და იცვალა სახე. არც კი არ გამოცვლილა. სახე ცვლილება განვიცადემე. რასაც ადგილი აქვს ახალ აღთქმაში უკვე იესოც რო აკეთებს, ფერცვალება რო ქვია. როგორ მოხდა რომ ამ მიწიერ განზომილებაში, ამ ფიზიკურ კანონებში შემოაღწია მოსემ და ილიამ და საუბრობენ იესოსთან. ამხნევებენ, მოდი ვთქვათ, არ ვიცი ჩვენ დეტალურად არ არის გადმოცემული რაზეა ლაპარაკი, მაგრამ ფაქტია რომ გაიმართა საუბარი და ესენი უფრო გვერდზე ედგნენ, ვიდრე იოანე და პეტრე წაიყვნენ. ემათ ჩაეძინათ იქ რამოდენიმეჯერ და თვითმხილველები კი იყვნენ ისინი. მე ხა გადავაბი ერთი მომენტი, მეორე მომენტი, ფერიცვალება იმ ლოცვასთან გეციმანის ბაღში რო არ აგერიოთ და არ შეგეშალოთ ეს შევკარი მთლიანობაში ესა. იმას არ მივდებ ტექსტ სკრუპულოზურად რომ არ დაიბნებ და არ თქვათ რომ ამე შემეშალა მე ხლა. მე ხასუს მე მეტამორფოზას. რა მდგომარეობა ეს და დედამიწა განიცდის მერე მეტამორფოზას? აბა რა არის მეორეთ მოსულა? აი ეს დედამიწა რომელზეც ჩვენ ვიმყოფებით, ეს მთლიანად სახეს ისევე გამოიცვლის როგორც ილიამ და იმებმა გამოიცვალეს სახე. არ შეიძლება აქ სახე უცვლელ დედამიწაზე გაგრძელდეს 1000-წლიანი ქრისტეს ბატონობა. სახე გამოიცვლება იმ შემთხვევაში, როდესაც სატანა დაბურკილი იქნება. ესხატოლოგია სწავლობს სწორედ ამას, ხომ? ესხატოლოგიაში არის ერთ-ერთი ავტორი და ძალიან მიღებული მილარდ ერიქსონი. საგამარისია კაცმა ის იცოდეს, ოსმ ესხატოლოგიაზე უკვე სხვა წიგნების გარდაიბნეს გავყვეთ ამ იმას, იმიტომ რომ ძალიან დაახლოებული არის ეს მილარდ ერიქსონი ევანგელისტი თეოლოგი არის, მისი სისტემატიური ევანგელისტური თეოლოგიაში ძალიან კარგად არის გამოწვლული, დაწყებული თავიდან ბოლომდე, ბოლოს ესხატოლოგიაც წუნი არ დაედება ბიბლიაზე დაყრდნობით არის. ირადად მე კარგად ვიცნობ მილარდ ერიქსონის ამ შრომას. ისე კი ესხატოლოგიის ნიმუში და ორიგინალი არის აპოკალიფსი. თუ ამას გულდასმით კაცი წაიგითხა, სულიწმიდის მეშვეობით ხდება იმ გაუგებარი ადგილების შემეცნება, რომელიც თავიდან მართლაც გაუგებრად გვეჩვენებოთ. ხოლო ეს დიდი რუდუნებითა და სიყვარულით ხდება. და როცა თავი დაკავებული 1000 სულელეები და გინდა არ გინდა სატანა გვაკავებს, განსაკუთრებით უკვე უმცირესობაში არის ჭეშმარიტი ქრისტიანები. ჭეშმარიტი სიტყვა ნიშნავს ებრაულის ამინის ვარიანტი არის, ნამდვილი ესე იგი. ნამდვილი არის ქრისტიანი იმ შემთხვევაში, როცა პირდაპირ იღებს ბიბლიაში ჩაწერილ იმ ჭეშმარიტებს, რომელიც მოწოდებულია ღმერთის მიერ. ეს არის ჭეშმარიტი ქრისტიანობა და არა ის ნომინალური ქრისტიანობა, ხომ? ნამდვილ ჭეშმარიტ ქრისტიანებს აღმოჩნდნენ უმცირესობაში უკვე და ნომინალური ქრისტიანები იზრდება მათი რიცხვი. აი ტოტალურად სახელმწიფო დონეზე გაიზარდა ნომინალური ქრისტიანობა საქართველოში. ადრე არ იყო ნომინალური ქრისტიანობა ამ დონეზე, რიცხობრივი მანაცემები არ იყო. აი ახლა ვინც ქართველია, ყველა მართლმადიდებელი, ხომ? ნახეთ ნომინალური ქრისტიანობა დაამატებენ ქრისტიანი მართლმადიდებლები. ეს ნომინალურია, სახელს იყენებენ ქრისტესი მართლმადიდებლები. სახელია გამოყენებული და არსობრივად არაფერი კავშირი არ ისინი არ არიან ჭეშმარიტი, ნამდვილი, სახარებისეული, აი პეტრე რასაც ხადაგებს, პავლე რასაც ხადაგებს, ფილიპეც და სტეფანე მოციქულთა წიგნში. ესეთი ქრისტიანები ისინი არ არიან და არ შეიძლება იყვნენ. რელიგი მიზეზებს და გამოს თავისი ახსნაც აქვს. ეს იმიტომ ვთქვი რომ ჭეშმარიტი ქრისტიანი როცა იგნები, აუცილებლად აღმოჩნდები უმცირესობაში. არ არ შეგაქებს. არც ოჯახის წევრი. შეიძლება წაგეფათხალი მონ ერთხელ ორჯერ სამა ეშმარტი ქრისტიანი ხარ, ესე იგი ჩემი მტერი ხარ. ხო იცით რომ უკვე წუთი სოფელი მტერია ქრისტიანისთვის. ემტერება. შენ კი არ ხარ მტერი. წუთი სოფელში უკვე ქრისტიანები მტრული დამოკიდებულება, კონფლიქტური სიტუაცია იწყება, იმიტომ რომ წუთი სოფელი მატერიალისტური მსოფლმხედველობაა და ცდილობს თაყვანსაცემ ობიექტად შემოგაპაროს თავი. და ძალიან ბევრი თაყვანსცემს მატერიალიზმს. გადახედეთ როგორი თაყვანსცემაა მატერიალური თელი ამ ფორმებისა, რაც ჩვენ წინ არის ხილულსამყაროში. გაუწდებით რა როგორი მისწრაფებაა, ფულის შოვნისა, ფულის შედეგად მერე მატერიალური ნივთების ყიდვისა, ერთი სიყიდი გაახიბლას იყებ მეორეს ყიდულობ. ერთი მანქანა ნერვები მოგიშალა, მეორე გინდა, მეორე ახაც მესამე გინდა, მეოთხე იცი ესე გონი ეს ვარო იჯობდა. სახს ყიდულობ გონი ის არ უნდა მეყიდა, ის უნდა ვიყიდო. ტოტალური შემოტევა არის. ტოტალური. ძალიან ბევრი ამ ტოტალურ შემოტევას ვერ უძლებს და შეაფარებს თავს ეგრეთ წოდებულ თქვათ ბერმო სამონასტრო სფეროებს, ორგანიზაციებს, აი რაც საქართველოსია. ძალიან ბევრი კომპლექსიანი ბიჭები, გოგოები შეცვიდნენ მან და წუთისოფლის ვითომ მოშორდნენ. ის კი არიციან რომ წუთისოფლის სიყვარულმა აიძულა, რომ ვერ დაიკმაყოფილეს ეს ანტაგონიზმის შესვლას, არჩიეს ისევ კონფორმიზმი და შეეტენენ ბერებად და მონაზონებად. ასე მდგომარეობს დღეს საქართველოში. რომ შევისწავლოთ ყველა ბერ მონაზონის ფსიქოლოგია, მიხვდებით რომ რა მაიძულა ისინი გასულიყვნენ. რა ვინ არ იქნება ღმერთის სიყვარული გასულიყო, მაგრამ ღმერთის სიყვარული არ გვეუბნება რომ მონაზონად წახვიდე. ის გვეუბნება წუთისოფელში დარჩი, წუთისოფელში იყავი. მე ვძლიე წუთისოფელს. წუთისოფელი არ შეიყვარო. არც ის რაც წუთისოფელში ნიტება და საგნებად არის. ესე რა თქვა ესონო? ეს არის ავტორიტეტი ჩემთვის. ეს რო გარბის იქა, ესე იგი წუთისოფელი იმდენად უყვარს, რომ ვერ იკმაყოფილებს მოთხოვნილებას. ეს ბერები გვანან იმ ბიჭებს, რომელიც ქალთან სქესობრივი ურთიერთობას რეალიზაციას ვერ ახდენს და გაორბის ხალს და დგმობას იწყებს ქალისას, ვითარცა ავხორც რაღაც არსებას. არიან ესეთები და თეორიას იმუშავებს, რომ ქალი გადასაგდებია. შნო არ აქვს მას. ასთან ურთიერთობა შერწყმისა.
და ცხოვრება ხომ ეს ქალის სიმბოლოა ცხოვრება. ბევრს არ ძალუც შეწდეს მის საფეხურებს. ზოგი პირველ საფეხურზე ჩერდება. არის გაუთევებელი სხვა და სხვა და ამ მატერიალურ საფეხურს დასასრული არ აქვს. ყველას უნდა წვერვალას მიაღწიოს. და ეს ერთმანეთს ასწრებენ, მოიხედავენ, ჩემზე უკან არის ის ამ იმას გავასწარი კონი. მაგრამ აწუხებს ის რომ ჩემზე წინ არის ვიღაცა. არ ვედნერდები რომ ჩემზე უკან არის ადამიანი. ნუ ხვდებით სიმბოლოს ხომ? ეს ხელფასი რომ აქვს 3000 დოლარი ეს მე უკვე არ מחარებს, უკან არ ვიხედები, ჩემზე წინ აღმატებულია ვიღაცა. მაგრამ ის რომ ჩემზე დაბლადგას 1000 დოლარიანი, იმას აღარ აფული ადამიანად. ასე რომ ეს ენტროპიის კანონი მეგობრებო დიდხანს აღარ შევჩედები. და ახლა შეიძლება ჩვენ თემას დავუბრუნოთ. თუმცა ეს თემის მაინც ფრაგმენტალური მიმოხილვა იყო იმ ძირითადისა, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ. ესე თუ ცხოვრებას მოწდება ბიბლია, ეს იქნება სქოლასტიკური მიდგომა ბიბლიასთან და ბევრს ესე მოსდის ხომ? რას უწუნებ მე თელერი ადამიანებს თქვა? უწუნებ რა არის? უფრო შენიშნა ესეთი მოკრძალებული შენიშნა რომ მივცე და შეიძლება არც მივცე თუ ეწყინება მას. იმას რომ სქოლასტიკურ იმაში ჩარჩნენ, ესე იგი სწავლული ქრისტიანები არიან. სწავლული ცხოვრებაში ისინი ამას არ ახორციელებენ. ცხოვრების წესები მათ უფრო აქვთ სიბარიტულ ძალიან ესეთი კომფორტაბელური და ყველანაირად თავპირისმტრევით რიგში შეიძლება ცხვირპირი დაანტრიონ კაცს რომ თვითონ შეხვდეს რაღაცა ძვირფასი ნივთი. უდეს უმრავლესობა პასტორების თქმის ესეთი არის. რას ეძებთ? აი ესეთი არის სკოლასტიკური გაგება. დღეს პლანეტაზე სწორედ ესეთი ქრისტიანობა არის ორგანიზაციად წოდებული, მეორე პროფესიად ქცეული, საბჭოებად, მიტინგები ინტეგრირებული არის, რაღაცა მსოფლიოების გაერთიანება არის, იმართება კონფერენციები ერთ ქალაქიდან მეორეში, იხარჯება ბევრი ფულები და უფრო მრავლდება ანტიქრისტეს თავარმსემლები. ამას აუცილებლად ფსევდოქრისტიანები ასრულებენ. აბა ახლა ანტიქრისტეს მოსასრულად მუსულმანი კი არ გვიმზადებს ნიადაგს. ანტიქრისტეს მოსასრულად ნიადაგს ამზადებს ფსევდოქრისტიანები, ნომინალური ქრისტიანები. ბიბლია ამას გვეუბნება. როცა დამახინჯებულად გესმის ბიბლია, ეს არ არის ანტი დამახინჯებული აღქმაღამ ერთისა და იმის მაგრად თავს გვაჩეჩებს სატანა ვითარცა მე ვარ ქრისტე და მიმიღეთ მე ხომ მელოდებოდით. აი აქედან არის ეს მიტინგები, გაუთავებელი კონფერენციები, დაკლადები და ისე ვისედი ბითურ ცხოვრებას ეწებიან და ისე ხარბათ დარბიან სხვადასხვა ქალაქებში, მაღაზიებში, როგორც გაიხარია. არის პავლესნაირი ხალხი, სანთლითარი საძებარი და არიან კი. ისეთ ხალხი დღეს ქრისტიანად აღარ აღიქმება. ესეთი კაცი არის სექტანტი, ესე იგი ცინიკურად. ქრისტიანად აღიქმება უკვე შიოლაშვილისნაირი ხალხი, მღვდლეები, მაკარტურისნაირი ხალხი, კალამიცე, აი ესენი არიან ქრისტიანები. მოკლედ ვინც წარმატებული არიან მატერიალურ იმაშიდაც კი. აი რაღა ნათხოვარი ხარ, ეს ქრისტიანი არ ახარ. აი ესეც ნახეთ როგორ აურდაურია ყველაფერი. მე მიშევნია მათხოვარი მიწოდოს კაცმა, ხოლმე ქრისტეს არ დავშორდე. რა გადავხედავთ ახლა? იესო ქრისტეს მიმდევრებს იმასთან შედარებით ჩვენ ვართ, რა ვიცი, როგორ გითხათ რა. ფუფუნებაში ცხოვრობთ რა, მოდი თქვათ რა. ესეც ცხოვრება ჩვენ არ გაგვიგულია ხოლმე, რაც ისინი გადიოდნენ. ჯერ ფიზიკური შეურაცხყოფა, უსახკარობა, უცოლშილობა, უნათესავობა, რა ვიცი, კარდაკარ სიარული, ანდერჯენ ცემა ტყეპა, სიკტილის პირდაპირ თვალებში ჩახედვა და მიხვდეთ ამისა რომ ეს იყო საფრქვევთან. აი ეს იყო მათხოვარზე მათხოვარი კაცი. დღევანდელი ტერმინით უსახკარო. გაურკვევალი მისამართის მქონე ადამიანები. და ქრისტემაც თქვა, მე ვარ აბრევიატურას ვიხმარ რუსულს ბომჟი. ესე იგი ბეზაპრეზულენ მესეჯით ისვა. როცა უნებიან, სად ცხოვრობ? წამოდეთ და ნახავთ ესეოვნებ. მას არა აქვს სად მედერიკოს კაცმან თავი. კაცის ძეს არა აქვს სათავე მედერიკოს, ხომ? ლუკა მახარებელთა. ხო გახსოვთ? ხედავთ თვით ყოვლის შემძლე იესო ქრისტე ღმერთს მას ყველაფერი შეეცო. აქვს მარტივი კითხვა. არ შეეძლო მას ესე ფუფუნებაში ყოფილიყო. ამას ხო ესე ეკადრებოდა კიდევაც. ვინ და ეს უნდა ყოფილიყო ასე და არა სოლომონი. მაგრამ არა მამის პირველი მისია სხვანაირი რაღაც ის უნდა მოსულიყო აი ესეთი როგორიც აღწერილია 59-ე თავი ისაიას წინასწარმეტყველი. როგორი არის? არაფერთ არ განიჩეოდა გარეგნულად სხვა ადამიანებისაგან. როგორ შეცდნენ ეგონათ რომ ეს ცოდვის გამო თურმე იტანჯება. ამ დროს ეს თურმე სხვისი ცოდვის გამო არის ამ დღომარეობაში კაცობრიობის ცოდვის გამო. დიდება მას რომ ასეთი დიდებული ის დაგვიტოვეს და ერთადერთი სასიცოცხლო იმედად ჩვენ განსაკუთრებით იმ ადამიანებს რომლებიც ასეთუ ისე ვებღაუჭებით ამ თეორიას ამ მსოფლმხედველობას და გვიტევს ეს მარქსიზმი ლენინიზმი სიმბოლო მატერიალიზმისა მისი ყველანაირი ფორმებით ინტერსიცით და სახში ჩასახლებული პიროვნებები მაინც გიტრევენ ამ ჭაობში და განიცდი ამას შენ რა ხوار მიატოვებ და ხوار გაიქცევი სადმე ტყედაველად არ არის სწორი, იმიტომ რომ მთელი პლანეტა უკვე ტყედაველად არის გადაქცეული და უდაბნოდ. ამიტომ უნდა დარჩე ადგილზე და იმუშაო სულვაწმიდა, ამიტომ ყველგან არის უკვე სულიწმი და ახალი აღთქმის თანახმად ჩვენი სხეული ტაძარი არის მისთვის, როცა გამოსყიდულ სხეულზე ალაპარაკი, ისე სულიწმი და არ შემოვიდოდა და იცით რომ სულიწმიდის ეპოქა დაიწყო მას მერე, როცა იესო ქრისტე ამაღლდა ჯვრიდან გადმოიხსნა, აღსდგა და 40 დღე ექსხატოლოგიაზე
საუბრობდა, რომელიც ჩაწერილი არ არის ხომ ბიბლიაში. ფრაგმენტები არის მოცემული, საჭირო არის ალბათ და იმიტომ და განსაკუთრებით ამათ ანუგეშებს და არიგებს ნუგეშინიათ, მე მოგივლენთ ნუგეშის ცემელს, ხო ეგრე ქვია იმ ბერძნულში, ჩვენ რასაც ვეწოდებით, აი პარაკლიტოსი, აი ნამდვილად ეს არის სული წმინდა, ხო, აი მესამე ჰიპოსტაზი. ესე იგი მე თქვენთანა ვარ. ხოლოდ ამჯერად უკვე სხვა ფორმით, უკვე თქვენ გულებში და ტვინში. ეს აღთქმა დადომან, უპირობო აღთქმა და წმენა უნდა დავახვედროთ ამას, რომ სული წმინდა შემოვიდეს, თორე ისე გამორიცხეთ, არაფერი არ გამოვაზე. თანამედროვე ეკლესიის ერთ-ერთი კრიტიკა მოვისმინე ერთ, არ ვიცი, გადმოცემა იყო თუ ან წავი კითხე არ მახსოვს, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ან რომელიმე თეოლოგის ამონარიც ვაკეთებ ახლა. ერთ-ერთი ათეისტი თუ ურწმუნო გაიგო, რომ ეკლესია იწვის. შენობა ეკლესია და ასრაფოდ შეიყარა ხალხი და ესეც გამოვარდა სახლიდან და უყურებს ამ ალმოდებულ, ცეცხლმოდებულ შენობას. პასტორი იქვე იდგა, მოუბრუნდა უთხრა. შენ არასოდეს არ შემოსულა ამ ეკლესიაშიო და ეხლა როცა იწვის ეს ეკლესია, ეხლა რატომ მოხედიო? ამ ურწმუნომ ასეთი რამე უთხრა. თქვენ ეკლესიაში არასოდეს არ იყო ცეცხლი დანთებულიო და ამის აყოლებლად იმიტომ მოვედიო. ნახეთ, ერთ შეხედვით ჩანს კაცი თითქოს ათეისტი, მაგრამ ისეთი რამე უთხრა, რომ პირდაპირ გააკრიტიკა თეოლოგი, რომ ეკლესიაში არ იყო ცეცხლი. აი სულიწმინდა ცეცხლი არ იყო დანთებული. დაიწვა ეს ეკლესია. თითქოს და პასტორს ეგონა ამას რაღაც გამოიჭერდა ამაში და ამან ისეთი რამე უთხრა, რომ მე იმიტომ არ მოვდიოდი მანდ, რომ მათ ცეცხლი არ ინთო. მეტაფორა ცეცხლი არ არის, გიზგიზებს და სიმხურვალე არ არის, სიყვარული არ არის მაგ ეკლესიაში და დაიწვა კიდევაც. თანამედროვე ეკლესიები მართლაც მაგ მდგომარეობაში. ფიზიკურად შეიძლება ყველა არ იწოდეს, მაგრამ პირდაპირ არ დავიგოთ ეს. მოვად რო ყველაფერი დაიწვა. და რადგვინა ისეთი ნაგებობა შენობა, სადაც კოცონი არ ანთია ქრისტეს სიყვარულისა. ნატო კათედრაზე შეკუპებული ადამიანი, რომელიც ამონარიდებს კარგად გადახედავს ლექსიკონებს და დღეს ძალიან გაადვილებულია ეს კომპიუტერის საშუალებით, აღარ ჭირდება ბიბლიოთეკებში წანწალი. და აჯერ ლაწალუცით ამოწერე ციტატები ყველაფერი და მაღალ დონეზე ერთ კაი ქადაგებას წაუქადაგებ რა. ძალიან ადვილია. პავლე კონსპექტებით არ დარბოდა. ხო, კარგი, ჩვენ ახ შევჩერდები. ახლა გადავიდეთ იმ საკითხზე, ახლა ბიბლიის ხუთი ძგნეულის მეხუთე ციგზე ვართ ბიბლიაში. მოგახსენებათ 66 ციგნი არის და მოსეს ხუთი ციგნეული მოსეს სახელს იმიტომ უკავშირდება, რომ ავტორი ოთხი ციგნისა და მეხუთეს გარკვეული თელი უდიდესი ნაწილებისა მოსე არის ავტორი. მეორე ჯულის კანონი რიგით მეხუთე ციგნი როა ძველ აღთქმაში, აქ უკვე ავტორები შეიძლება ვთქვათ და მოსესთან ერთად მოიხსენიოთ ის უნავინი, რომელიც უკვე აგრძელებს 32 თავის 42 მუხლიდან 34 თავის ჩათვლით უკვე ავტორად ისუნავენია. არსად არ წერია რომ ისუნავენია, მაგრამ სავარაუდოდ ძალიან არის არგუმენტებით, როცა წავიკითხავთ, უნდა ვივარაუდოთ, რომ სხვა ავტორი არ ნაყოლოდა მას. ისე კი ვიცით ჩვენ თეოლოგიურად, რომ ავტორი სულიწმიდა არის. მიწერ ავტორებს ელაპარატე, ვინ არის გამოყენებული ამ შემთხვევაში თანაშემწეთ თუ ჩამწერად. ისუნავენი გვევლინება უკვე ბოლო თავებში, იმიტომ რომ უკვე მოსე ან მოყრილია 120 წლის არის, გარდაიცვალა და ბუნებრივი ის ვერ გააგრძელებდა წერას. და მოსეს ადგილს იკავებს იცით ისუნავენი და ბუნებრივია რომ ავტორად ჩვენ მივიჩნიოთ დარჩენილი ორი სამი თავისა ნაწილებისა ისუნავენი და მე ვე თვითონ ისუნავენის სახელს ატარებს რიგით მეექვსე წიგნი ისტორიული ისრიგება. ხო, საინტერესო არის ეს მეორე ჯულის კანონი, რომელიც ჯერ გავერკვეთ ელემენტარულად, რიგით მერამდენე წიგნია ეს მოსეს სახელს რო უკავშირდება, როგორც აღნიშნეს. რიგით მეხუთე და ამავე დროს მოსეს სახელთან რო უკავშირდება და მეხუთე წიგნი და ამით თავდება მოსეს ხუთ წიგნეული, მოსეს სახელს რო უკავშირდება მეცერ პლანში. არანაკლებად საინტერესო და უფრო მეტად ციტირებული ახალ აღთქმაში ეს წიგნი არის მეორე ჯულის კანონი, რო ქვია ქართულ ენაზე და ეს ქართული თარგმანი, როგორც ინგლისურში, ასე სხვა თარგმანებში შემოვიდა ბერძნულიდან. ორიგინალურში, ებრაულში, იცით რომ ძალიან ბევრი წიგნები, ესე იგი პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე წიგნები დასაწყისში რაც არის პირველი სიტყვით სათაურდება. აი ესეც ორიგინალში არის პირველი წიგნების პირველი სიტყვა. აი სიტყვები, აი ესე ქართულად შეიძლება ასე ითარგმნოს, ხო? რატომ დარჩა ბერძნული თარგმანი, ბერძნულიდან შემოსული 70-იანელებმა რო თარგმნეს 70-მა კაცმა, ეს 200 წელი ქრისტეს დაბადებამდე და 200-300 წელი. სეპტუაგინტა რო ქვია ამას და არის ვულგატაც, ლათინური თარგმანს ვულგატა ქვია, ბერძნულ თარგმანს სეპტუაგინტა. ამ იმის მეშვეობით შემოვიდა ინგლისურში, შესაბამისად რუსულში, შესაბამისად ქართულში. და როცა არის ვტარაზაკონი რუსულად, ინგლისურში რა თქმა უნდა ბერძნულის არის დეუტერონომია, ეს ნომოსი ცით ბერძნული კანონი არის, მეორე კანონი. და უცნაურია, ესე თვისებრივად კი არ უნდა გავიგოთ ისა, რომ ეს არის მეორე კანონი დაწერილი ღმერთის მიერ. არა და არა. აქ თარგმაში შეცდომა არის. გამოყენებულია რომელიღაცა თავის, განსაკუთრებით მე-17 თავში არის ერთ-ერთი მუხრში, რომ წერია მეორე კანონი. აი ეს აიღეს თარგმნელებმა და სათაურად გამოიყენეს.
Andros მეორე კანონზე არ არის ლაპარაკი, ეს არის მოსეს მიერ ახალთავობა არის მის წინ სინაის მთაზე მოწოდებული ძირითადი კანონების მთლიანად ექსპოზიცია. არაფერი ახალი არ არის. ეს არის გამეორება, ეს არის გადმოცემა. ქართულად შეიძლება ითარგმნოს გადმოცემა იმ ძირითადი კანონებისა, რომელიც ღმერთის მიერ მიწოდებული იქნა ისრაელი ერს სინაის მთაზე 40 წლის უკან. საიდან ვიცით რომ ავტორი მოსე არის? ჩვენ ადრე ვთქვით ლევიტელებს როცა ვიხილავდით, რომ პირდაპირ მითითებული არის ეს და ღმერთი პირდაპირ პირველ პირში მოიხსენიებს მოსეს და ეს ეჩუგარეში არის რომ ავტორად მოსე ეწოდებოდეს და ამის სახეს უკავშირდება ვიდრე ისუ ნავინის. მაგრამ როცა გავყვებით ბოლომდე ტექსტს და ჩავალთ იმ ადგილზე სადაც უკვე მოსეს ეთხოვება ამას და გავა და მთაზე ისრაელერს დაშორდება იმის გამო რომ სიკვდილისთვის ემზადება, მერე გრძელდება უკვე ტექსტი 33 თავი, 34 თავი და დარჩენილი 32 თავის ნაწილები 52 მუხლიდან. ავტორი ისუ ნავინი უნდა ვეგულისხმოთ რამე თუ ღმერთმა მითითება მისცა მოსეს რომ უკვე ხელი დაესხა ისუ ნავინისათვის და ეს გაძღოლოდა ისრაელის ეს აღთქმული ქვეყნისაკენ, რომელიც დადებული იქნა სადღაც 21 საუკუნეში, ძველი წელთაღრიცხვით 600 წლით, 700 წლით ადრე, აბრაამს რო დაპირდა და თვით აბრაამს ფეხიც არ შეუდგამს ცხურია, იქ მიმოიხედა რაღაც და ხეტიალოდ ერთი ადგილიდან მეორეში. მაგრამ მისი შთამომავლობა და განსაკუთრებით მისი შვილიშვილი და ერთი ოჯახიც, რომელიც უკვე ჩამოყალიბდა ერად და უკვე განისწავლა და ფორმირებული იქნა ღმერთის მიერ კანონები მიცემული და ჩამოყალიბებული უდაბნოშიც ახეტიალა, იზოლირებული ყველა ხალხისგან, რათა არ მოწამლულიყვნენ ესენი იმ წარმართული შეხედულებებისაგან, რომელიც გაბატონებული იყო მეზობელ ქვეყნებში. ასე იწორთობოდა ეს ერი და უკვე გამოხდა ხანი უახლოვდნენ ამ მისადგომებს იორდანეს აღმოსავლეთის მხრიდან და აი აქ არის ბოლო დარიგება უკვე და ბოლო ექსპოზიციური განხილვა ჯერ წარსული ისტორიისა გახსენება არის პირველი ორი სამი თავი განსაკუთრებით მეორე ჯულის კანონშიც აკითხულობთ და ერთობ ჭარბი რაოდენობით არის მოცემული ჭეშმარიტებები. ცალკე აღებული ყველა თავში არის ძალიან ბევრი ჭეშმარიტებები. გემრიელი საკითხავი არის და დამოუკიდებელ იმასაც ტოვებს, არ ვიცი, მე ყველაზე მეტად აჭრელებული მეორე ჯულის კანონი მაქვს ჩემ სამუშაო ციკში, კითხულობდი, ახლაც გადავხედე ამას წინებზე და მაინტერესებდა რაზე ვმუშაობდი და ზუსტად ის თავები, რომელიც მე თავში მაქვს გამჭდარი, სწორედ ისინი აღნიშნია. ახალ-ახალი რაღაცები მინდოდა მეპოვნა კიდე და არის საკმაოდ ბევრი რაღაცები კიდე გავამახვილე ბევრზე ყურადღება გზადაგზა მე ჩვენ ამას მოგაწვდით. ხო, თარიღი ახლა იცით, თარიღი დაწერის თარიღი მთლიანად ეს ბოლო პერიოდია უკვე და მოსე 120 წელს არის შევჩერდეთ თარიღზე და დავათარიღოთ 1427 წელით. 1427 წელი, აი უკანასკნელი პერიოდია მოსესი. ისუ ნავინი ყველაზე მოსეს მერე მოხუცებული არის და ქალები ეს ორი კაცი, რომელიც ღმერთმა ინება შესულიყო ქანაანის წაზე ფეხი დაედგა. დანარჩენები ის თაობა, მათი თაობა დაიხოცა უდაბნოში. და ახლა მოსეს წინაში არის 60 წლის მაქსიმუმ, აი 60 წლის ხალხი თუ არ ჩავთვლით ისუ ნავინს და ქალებს. ისუ ნავინი სადღაც 90 წლის არის, ხომ? მან 110 წელი ცოცხლა, მოსემ 120 წელი. და არანაკლებად ესეც მოხუცებულია, ხომ? ეს გვერდზე მოყვებოდა მოსეს და თვითმხილველია. არა მარტო ისუ ნავინი, ასევე ის, ვინც ახლა მოსეს უსმენს ამ ქადაგებებს და შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ მეორე ჯულის კანონის სანიმუშო რაღაც თვალსაჩინო მას წარმოადგენს ქადაგებისა. ეს ქადაგებისათვის ყველაზე კარგი პარადიგმა არის, ვისაც ქადაგება ჭირდება, რამდენი მასალა არის მოწოდებული მათ, რამდენი გაშიფრული კიდე გავცობილი ექსპოზიცია, სწორედ ეს ისაც გაშლას ნიშნავს, ის რაც შეკუმშული ფორმით იყო, ეს გვაოცებს ჩვენ ძველ აღთქმაში ერთი ყველაზე მეტად საინტერესო საკითხავი ციგნელი და კიდევ ვიმეორებ, ახალ აღთქმაში 40-ზე და უფრო მეტი ციტირება ხდება ამ ციგნიდან, თავად მაცხოვარი ციტირებს ამ ციგნიდან, ეს მხოლოდ ჩამოვარდება ორ ციგს ციტირების თვალსაჩინო, ახალი აღთქმის ავტორები რო ციტირებას ახდენ, ეს ორი წიგნი არის ფსალმუნები და წინასწარმეტყველი ისაია. აი ამათ ჩამოვარდება. აი ამდენად ეს ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი არის, მეტად საჭირო წიგნი არის. და ამის იგნორირება ქრისტიანისთვის ყოველთ წარმოუდგენელია ჩემთვის. ძალიან ბევრი სიბძნეები არის აქვს რა, ძალიან ბევრი. ნუ ამაზე ძალიან ბევრი კომენტატორებს წიგნები აქვს დაწერილი, რომელი ავტორები დავასახელო მე ახლა თავს არ შეგაწყენთ. აწრულებითაც არის განხილული ბევრი ავტორების მერეს მუხლიმუხლზე, იმდენად საინტერესო წიგნი არის და ცხოვრებაში უფრო მეტად, დღევანდელ ცხოვრებაში გამოსაყენებელი ქრისტიანისთვის მეორე ჯულის კანონი უფრო მეტად არის ვიდრე მაგალითად ლევიტელები. ლევიტელები საინტერესო წიგნი არის, საინტერესო წასაკითხი არის, როცა განვიხილეთ ჩვენ როგორ უნდა წავიკითხოთ. სწორი წაკითხვით ინტერესის აღძრავს ადამიანში და როცა არ იცნობ წიგს უინტერესო აღმოჩნდება. საინტერესო რომელი თავი გითხრათ მაგალითად, აი ჩემთვის ძალიან ისეთი საპროგრამო არის ესეთი თავები, მე-13 დამიტან როიწყო, მე-13, მე-18, 22, 29, მე-5, მე-6, თითქმის
არჩევა რო დამჭიდა უკვე აღარ ავარჩიე, რასო ავაჭრელე და ყველა დატოვე. საზეპირო შეიძლება რამოდენიმე თავიდან გითხარით ციტატები დაიმახსოვროს კაცმა, იმიტომ რომ ცხოვრებისეულია ძალიან. მე მანდედან მგებულობ ამ წიგნიდან ბევრი რამე გავიგე თანამედროვე რელიგიურ სფეროში რო ვართ ჩვენ, სადაც არა ვართ, ყველგან თანამედროვე რელიგიაა, ხო, საქართველოში მე ცხოვრა, მანდ რელიგია არის, აქა ვარ, რელიგია აქაც. რო სწორი ორიენტირება გამოიმუშაო, სწორი მიდგომა და თაყვანის ცემა ღმერთის მიმართ და უნდა ვიცნობდე იმას, ვისაც თაყვანს ვცემთ ჩვენ, ხო, ვისაც ვის წინაშეც თავს ვინდაბლებთ და ვინ ჩვენი უფალი და ღმერთი არის. აი ამ წიგნის მეშვეობით ბევრამეს ვგებულობ. ადამიანის ურთიერთობები, სოციალური კანონების შესწავლაში მაგალითად ეს მეტად მეხმარება პირადად მეორე ჯულის კანონი. საიდან აქვს მუსულმანობას აღებული ბევრი რაღაცეები? აქაც ვიპოვით მეორე ჯულის კანონში ციტატებს. მე შემიძლია ამოკრიფოთო და რომ არის ეს ისე ზერელეთ მოწოდებული, ფაქტობრივადაც გამაგრებული ამ ციტატებით მეორე ჯულის კანონში. თუ გზადაგზა თქვენ კიდე წაიკითხავთ და უკვე ახლა ამ ეტაპზე აღარ იქნება ისეთი ბუნდოვანი, როცა უკვე 4 წიგნი ასე თუ ისე აიცანით მოყოლებული შესაქმედან და ცალცალკე აღებული თემებიც იცით, რაზე არის შესაქმე, რა თემა არის ძირითადი, რა ძირითად თემა არის გამოსვლა, შესაბამისად ლევიტელები რიცხვდა და მეორე ჯულის კანონი. აი აქაც ახლა რამდენი თემა არის აქ მოწოდებული, რამდენ ნაწილად შეიძლება დავყოთ ეს წიგნი. ესეც საინტერესოა, რომ ნაწილების დამიხედვით გაგვიადვილდეს შევისწავლოთ. ისეც ყოველთვის როცა შესწავლაზეა ლაპარაკი, ეს ერთ-ერთი აქტუალური წიგნი არის. რა კიდე იგი ციტირებული არის ძალიან ბევრჯერ, 40 მეტი, მე ვეღარ დავთვალე, 60-მდე. ზოგი ავტორი იძახს, მე არ მენდა, მე თვითონ გავყევი, მე შრომატევადი ის არის, ახაზო და დათვალო ესა. ნამდვილად ვიცი, რომ 40-ზე მეტი არის, ეს ნამდვილად ვიცი. წარმოიდგინეთ ახლა რა ჭარბი იმით არის მოწოდებული ეს. რატომ არის ესეთი მნიშვნელოვანი ეს წიგნი ახალი აღთქმაში? და იცით, რომ ახალ აღთქმაში ძალიან ბევრი ძველი აღთქმა წიგნები არ ციტირდება, ხომ? წიგნები რო ციტირება არ ხდება. შეიძლება მოიხსენიო რომელიღაცა პერსონაჟი რამოდენიმეჯერ, 1-2-ჯერ, 3-ჯერ, მაგრამ ციტირებები უხვად არ არის, გარდა ფსალმუნები მოიხსენიე და ამასაც თავის გამართლება აქვს და ასევე ისაიას, წინასწარმეტყველი ისაიას წიგნიდან უამრავი ციტირება და ესეც ბუნებრივია, იმიტომ რომ ცნობილია ისაიას წიგნი, როგორც სახარება ისე არის ძალიან ბევრმა ესე დაახასიათა ეს წიგნი. მართლაც ძალიან ძლიერ კომპოზიციურადაც კი, ხომ? ეს მე რო გადავალთ ამ ისაიაზე, შეიძლება ამასაც შევჩერდეთ. ყავყრივ ჯერ სათაური ვიცით, რატო არის ეს მეორე ჯულის კანონი, ორიგინალში ესე არ არის, მაგრამ ეს მეორე კანონი ეს არნიშნავს კიდევ მეორეები კანონს ახლავს. ეს არის რაც ადრე ჩვენ ვისწავლეთ, რიცხვთა წიგნი, გამოსვლის წიგნი, ლევიტელები, განსაკუთრებით როცა დაიწყო სინაის მთასთან, როცა შეჩერდა ხალხი და იქ დაყო 11 თვე და ცოტა მეტი, თითქმის წელი. აი აქ იყო ეს ერთგვარი კანონების დარიგება, ვთქვათ, აი ჩამოყრა, მიცემა, შეიძლება ასეც ვთქვას. ღმერთის პირიდან და ისრაელიერი რომ იფუნქციონიროს ერმა როგორც ქვეყანამ, საჭირო არის სოციალური კანონები, საჭირო არის დიეტოლოგიური კანონები, ყველაფერი ის რაც ჩვენ ადრე გავეცანით. ეს ძალიან მაღალ დონეზე იყო, ესე იგი არაფერზეა 12 სულისაგან ჩვენ ერის ჩამოყალიბების ის ვიხილეთ. შემდეგ ამ ერის გამოყვანა მონობიდან გამოსულა მე გვასავლა. მე ამისი უკვე რაღაც აკადემიაში, ერთგვარ აკადემიაში უდაბნო რო ქვია იქ შესვლა, არც ერთი კულტურის ზეგავლენის იმაში რო არ ყოფილიყო ისრაელიერი და დამოძღრა ღმერთის მიერ ამერისა და უამრავი კანონების ჩამორიგება და ისეთი კანონები, რომ არც ერთ კანონს თითქმის აქტუალურად არ დაუკარგია დღეს. საყოველთაო უნივერსალური კანონები არის, ვერც ერთი სახელმწიფო ვერ დაიტრაბახებს იმას, რომ რაიმე მოგონებული აქვს ისეთი, რომ რაც ბიბლიაში მე არ შეხვდება, განსაკუთრებით მორალურ იურიდიულ სფეროს რო ეხება. რამდენი რამეა თურმე აქედან წამოღებული ბიბლიიდან, ცნობიერად, არაცნობიერად, შეგნებულად, შეუგნებლად. ამიტომ არის საჭირო გავერკოთ და შევისწავლოთ ეს, რათა უფრო კარგად გავიკოთ მე ღმერთის პროექტში რა როლი ეკისრება გამომსყიდველს, რომელიც თავშივე ადამსა და ევას ცოდვა დაცემული პერიოდის მეში რო შევიდნენ ამ პერიოდში რო პირდება მამა გამომსხნელს და გამომსყიდველს. ამას ელოდებოდა სწორედ მორწმუნეთა ის ჯგუფი, ვინც ცოცხალ ღმერთის სერწმენას აღიარებდა და ელოდებოდნენ ოპტიმისტურად იმ დღეს, როცა ისინი ღმერთის წიაღში დაბრუნდებოდნენ. და უკვე ჩვენი ეპოქა ამას მოვესწარით, დასრულებულია ყველაფერი, ეს იესომეს აღასრულა და გაგანთავისუფლა ყველაფრისაგან. ესე იგი, ზედმეტი რელიგიური თაყვანისცემისაგან, ყალბი რელიგიებისაგან პირდაპირ დაკტოვა ღმერთთან ურთიერთობაში, რამე თუ რისხვა მან თავის თავზე აიღო, ვითარცა მთელი მსოფლიო ცოდვის კრებითი პიროვნების გამომხატველი იყო, შეკრიბა ეს მთელი მსოფლიოს ცოდვები და ამ ერთმა პიროვნებამ თავის თავზე აიღო და მთელი ეს რისხვა დაატყდა მას და სიტყვაც თქვა, რომ რატომ ემატოვე ღმერთო შენ გახსოვთ ალბათ ეს. აი ესეთი არის ცოდვილი ადამიანის ბუნება, როგორ წარმოაჩინა მან. მასმერე უკვე ჩვენ რწმენით, ვინც დადეს ქრისტეს რწმენით, იგი განთავისუფლებულია ღმერთის რისხვისაგან და გახდა შვილი, იშვილა ღმერთთან და უკვე ის, ვინც ადრე ჩვენ ცოდვისა გამო მრისხანებდა და ვაშინებდა ჩვენ და სხვადასხვა საშუალებებით უნდა მისულიყავით შუამავლების მეშვეობით, გაგვანთავისუფლა და გაგვიხსნა გზა.
მიგვიღო ოჯახში. აი ეს არის ახალი ამბავი. ამ ახალმა ამბავმა სიკვდილზე გამარჯვებაც მოიტანა. ამ ახალმა ამბავმა კიდე ახალი განდიდებული სხეულზე ცნობაც მოგვატოვა და უფრო მეტი ახალი ცადა ახალ დედამიწაზე კიდე ის მოგვიტანა. მოგვიტანა უფრო კიდე სასიყვარულო ამბავი. თორმე ადამიანი არ ქრება. კვდომა ეს მეტაფორული სიტყვა არის. კვდომა კი არა, უფრო გაცვლა არის. გადასვლა არის. ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში, ერთი ყოფიერებიდან მეორე ყოფიერებაში, ცოდვის ყოფიერებიდან ჩვენ გადავალთ გამოსყიდვის ყოფიერებაში, გამომსყიდველთან და ჩვენი ყოფიერება სუნთლად გასუფთავებული, გაწმენდილი იქნება განდებულ სხეულის შეძენის დროს, როცა ჩვენი სული აღორძინებული იქნება სული წმინდის მიერ. აი ეს ელოდებათ ქრისტიანებს მომავალში და ქრისტიანები ყველაზე ძლიერი ოპტიმისტები არიან ამ თვალსაზრისით. ამ ცხოვრებაში მეტად ორიენტირებენ და მეტად ტკბებიან. ცხოვრებაში შეზღუდული ცხოვრებითაც კი და იზღუდება ცხოვრება არა იმიტომ რომ ქრისტიანმა შეზღუდა მასზე შეტევას ახორციელებს როგორც თავში თქვი ახორციელებს სატანა და ათვალწუნებული ყავს ქრისტიანი იმიტომ რომ ქრისტიანი იმთავითვე მტრად ჩარიცხა ამან მატერიალიზმის და ქრისტიანი ვარს არის მთელი რიგ რაღაცეებზე აი არ ეძლევა სიამოვნებისათვის რაც სულს ვნებს იმაზე თავს იკავებს ქრისტიანი და სულით დადის და აი აწუხებს გამომწყვდეული სხეულში აი სული რომელიც მიელტვის განთავისუფლებას პავლეს ციტირება მოახდინა ცოტა ჩემეული სიტყვებით. აი ეს არის სასიხარულო. ამიტომ როცა ამას კარგად შევისწავლით, მეგობრო, აქ არის კიდე ამ წიგში ერთადერთი კიდე აღნიშნავ წინასწარმეტყველება იესო ქრისტეს. ეს პროფეტული წიგნიც არის. აი პირდაპირ მოსე პირდაპირ წმენას აძლევს მოსახლეობას შესაბამისად ჩვენ რომ აღსდგება, ხო იყო მოსე ერთ ყველაზე თვალსაჩინო პიროვნება და გამოჩენილი პიროვნება, მოდი ვთქვათ, რომელიც პირისპირ ელაპარაკებოდა ღმერთს. სხვა ასეთი არავინ არ ყოფილა. აი ესეთი დიდებული პიროვნება ტოვებს რა ისრაელელს, უნებრივია ხალხი შეიძლება პანიკამ და შიშმა მოიცვას, იცი? როგორც ბელადი რომ მოკდება და უკვე არის ხალხმა ქაოსი იწყება. არა ეს დარიგებას აძლევს უკანასკნელს, ტოვებს მერცის დავალებით მოადგილეს და გამძღოს ის უნამის, რომელიც ეს მხედარ თავრის იმათ გვევლინება უკვე ეს, ხო და იმ ლოცვაზე, რომელი ლოცვაც მესამე თავში არის, მოსე რომ სთხოვს ღმერთს შემიშვი, იქაო ვარს იღებს და ესეც გასაგებია ეს უარი. რატომ მიიღო ეს ნორმალურად მოსემ და ასე ემშვიდობები ჩვენ ჩაწყვეტილები მოსეს და შესაბამისად ის ხალხი სადღეში იქნებიან რა ელოდებათ წინ არავინაც იმ ბრძოლებია ისე არავინ არ დაგხვდება ესე ხელგაშლილად ყველა ადგილი უნდა ბრძოლით აიღო და ამ უკანასკნელ დარიგებებს განსაკუთრებით ბოლოს მოადევნებს უკვე წყევლა და კურთხევის იმას ესეც ერთ-ერთი საინტერესო თავები არის ბოლო თავები მოიწება 19 თავიდან 22-ის ჩათვლით და შემდეგ კიდე ისე მოცულობითაც მეორე ჯულის კანონი ევადი და საკმაოდ დიდი არის ციგნი. რა თვალსაზრისით განათავების თავები აქ 34-ია, ვიდრე ვთქვათ, რიცხვთა ციგნი, მაგრამ უხლებია ბევრი, 40 და მეტი. თუ გადაათვალიერეთ თქვენ ეს და ესეც მოიხსენებათ, ადვილი აღსაქმელი რო იყოს თავებად და მუხლებად, კარგად არის ეს. აქაც ჩანს ღმერთის ხელი. მერე როგორი დოკუმენტური არის მთელი ბიბლია, იმად გასაგონათ, ვისაც გონიათ რომ ეს არის ზღაპარი, ეს არის მითი. არა დააკვირვებით წავიკითხოთ ნახეთ როგორი შედგენილი არის წიგნი. ეს ყველაზე იურიდიული დოკუმენტი არის. ეს შეტანა ამაში არ შეიძლება. თუ ახირებული არ არის ადამიანი და ახირებული ადამიანი მოიხსენება სატანის სამსახურში დგას. და ამიტომ იბრძვის ის. ებრძვის ქრისტიანებს, ებრძვის ქრისტეს, სხვა ღმერთების შემოყავს. გაფრთხილებას მოსე ამაზე დაძგვაძლებს განსაკუთრებით მე-17 თავში პირდაპირ მიგვითითებს ცრუ წინასწარმეტყველი უნდა გამოვიჩინოთ. ცრუ წინასწარმეტყველი და ნათელმხილველი, რომელიც სასწაულებსაც ჩაიდენს. წარმოიდგინეთ სასწაულებსაც. და რომ ამ სასწაულების მეშვეობით გეტყვის წავი და სხვა ღმერთებისკენ. არ გაყვეთ ასეთ ის ჩემგან არ არისო და თხოვს სიკტილით დაშჯას. ასეთი წინასწარმეტყველისა. ასევე წინასწარმეტყველი, რომელიც აღდგება და ილაპარაკებს და უკვირდითო თუ მისი სიტყვები არ შესრულდება, ის ჩემგან არ ყოფილიო. აი ძალიან კარგი, სანიმუშოარი ჩვენთვის დღეს რომ გავერკვეთ ჩვენ წინ ღვთლები იქნებიან თუ პასტორები. რამდენად არიან ღვთის, ვთქვათ, ქადაგებლები? ღმერთით ლაპარაკობენ თუ არა? ეს კარგი შესამოწმებელი არის და მე ყოველთვის ამით ხემძღვანელობდი, როდესაც ვაკრიტიკებდი რომელიმე თქვათ სასულიერო რომ მოღვაწეს. ამ შემთხვევაში შიოლაშვილი ჩემი კრიტიკა, ეს არ არის ჩემი ადამიანური პოზიციები და ბიბლიას ვეყნობი და იმით უთევი, იმიტომ არიან ჩუმათესენი. უამრავ ადგილებს დავაყრი ბიბლიიდან. თუ გამოვად პირდაპირ და მეტყვის რა დაგიშავეთ. აი რაბატონო, ჩაიხედე აგა შენზია და ამიტომ ეგ ხალხი არ წკითხულობს ამ წიგს. მე საერთოდ ციტირება მეორე ჯულის კანონიდან არასოდეს არ მომისმენია შიოლაშვილისაგან. ეს არ ციტირებს ამ წიგნიდან. არ ციტირებს აპოკალიფსიდან. არ ციტირებს ფსალმუნიდან რამოდენმე. არ ციტირებს ეს არა. რა ვიცი, აი გადა გამოყარეთ და ნახეთ და გამოჩერეთ. აპოკალიფსი საერთოდ დაბიწყებულია მაქსიმუსში. ლევიტელების რაიმე ციტირება მოგისმენია თქვენ? არაფერი. ესე წმინდა მამების ციტირება არის შიოლაშვილიდან. წმინდა მამები, ბერძენი მამები, ბიზანტიელი მამები, ამათი წმინდანები ეს არის პავლედან ეს არ ციტირებს არასოდეს. დავიწყებულია პავლეს ებრაელთა მიმართ. რომაელებიდან საერთოდ ციტირება არ ხდება.
და ვერ გავიგესენი რას ხადაგებენ. აი ამიტომ როცა ვაკრიტიკებ მე ეს ჩემი ადამიანური ბუნებიდან გამომდინარე კი არ არის, ან შურით მოტივირებული, ან რაღაცა ბოღმით, იმიტომ რომ ასეთ პოზზე კაცი და არ მუშაობდეს ესე, ბოდურ დღეში იმიტომ ვართ რომ ეს კაცი არ დგას რა, სწორ თაყვანისცემას არ აქვს რა, ადგილი ერს ეთყობა. ბიბლია მათ გვასწავლა ეს. სწორედ ამ თავებს გავიცნობით მე რა სპირდება ღმერთი, მოსეს პირით, როგორ უნდა მოიქცნენ. მე არ მინდა ახლა შინაარსი მოყვედა გამიგზელდეს დრო, დროს დავუთმობ მე ვინ წაიკითხავს დანარჩენ თავებს და მე კიდე შევაჯამებ. წავიკითხოთ პირველი ორი თავი და დავუთმოთ ახლა სამ ადამიანს, სამა რას ვეტყვიან ამის შესახებ და მე ისევ შემოვალ. ამ ჩავხოთ პირველი ორი თავი, მეორე ჯულის კანონი. მეორე ჯული, თავი პირველი. აი სიტყვები, რომლებიც გამოუცხადა მოსე მთელს ისრაელს იორდანეს გაღმა უდაბნოში. ვაკეზე სუფის გასწვრივ, ფარანს, თოფელს, ლაბანს, ხაცერუცა და დიზაჰავს შორის. ხორებიდან 11 დღის სავალზე, სეკირის მთიდან კადეშ ბარნეასკენ მიმავალ გზაზე. მე-40 წელს, მე-11 თვის პირველ დღეს იყო, რომ გამოუცხადა მოსემ ისრაელიანებს ყველაფერი, რაც მათთვის სათქმელად უბრძანა უფალმა. ხეშბონში მჯდარი სიხონ ამორეველთა მეფის და აშთაროთში ედრეიჩი მჯდარი ბაშანის მეფის ყოგის მოკვლის შემდეგ. იორდანეს გაღმა მოაბის მხარეში დაიწყო მოსემ ამ რჯულის განმარტება და თქვა: უფალი, ჩვენი ღმერთი გველაპარაკა ხორებში და გვითხრა: გეყოფათ ამ მთაზე ცხოვრება, დაბრუნდით და მოედეთ ამორეველთა მთას და მათი მეზობლების ქვეყნებს, მთასა და ბარს, დაბლობს, სამხრეთის ზღვის სანაპიროს, კანანელთა ქვეყანას და ლიბანს დიდ მდინარემდე, ევფრატის მდინარემდე. აჰა, თქვენთვის მომიციე ეს ქვეყანა, წადით და დაემკვიდრეთ ქვეყანა, რომლის მიცემაც აღუთქვა უფალმა თქვენს მამაპაპას, აბრაამს, ისააკს და იაკობს და მათ მოდგმას. ასე გითხარით თქვენ იმჟამად, მე მარტოს არ შემიძლია თქვენი ტარება. უფალი, თქვენი ღმერთი გაგამრავლებთ მეთქი და აჰა, ცის ვარსკვლავებივით ურიცხვნი ხართ დღეს. უფალმა, თქვენი მამაპაპის ღმერთმა კიდევ 1000 ჯერ გამრავლოთ, ვიდრე დღეს ხართ და გაკურთხოთ, როგორც უთქვამს თქვენთვის. მე მარტომ როგორ ვატარო თქვენი საზრუნავი, თქვენი ტვირთი და თქვენი უთანხმოებანი. ამორჩიე თითეული შტოდან ბრძენი, გაგებული და გამოცდილი კაცები და თავკაცებად დაგიყენებთ მეთქი. პასუხად მომიგეთ, კარგ საქმეს გვეუბნები გასაკეთებლად. ავიყვანე შტოთა თავკაცები, ბრძენი, გაგებული და გამოცდილი კაცები და დაგიდგინეთ თითეულ შტოს მეთაურებად. 1000-ის თავებად, 100-ის თავებად, 50-ის თავებად, 10-ის თავებად და ზედამხედველებად, თქვენს შტოთა მიხედვით. მაშინ უბრძანეთ თქვენს მსაჯულებს, მოუსმინეთ თქვენს მოძმებს და საჯეთ სამართალი ერთმანეთ შორის, მათსა და მათ მდგმურ შორის. მიკერძოებული ნუ იქნები სასამართლოზე, ერთნაირად მოუსმინეთ ცირეს და დიდს. თუ შეგეშინდებათ კაცისა, რადგან საღვთო საქმეა სამართალი, თუ საქმე გეძნელად, მე მომახსენეთ და მოვისმენ. იმჟამადვე გამცნეთ ყველაფერი, რაც უნდა შეგესრულებინათ. გავემგზავრეთ ხორებიდან და გავიარეთ მთელი ის დიდი და საშიში უდაბნო, რომელიც თქვენ ნახეთ ამორეველთა მთისკენ მიმავალ გზაზე, როგორც გვიბრძანა უფალმა ჩვენმა ღმერთმა და კადეშ ბარნეას მივადეკით. გითხარით, მოხვედით ამორეველთა მთასთან, რომელსაც გვაძლევს უფალი ჩვენი ღმერთი. იცოდე, უფალი შენი ღმერთი გაძლევს ამ ქვეყანას. წადი და დაემკვიდრე, როგორც უთქვამ შენთვის უფალს, შენი მამაპაპის ღმერთს. ნუ შეგეშინდება და ნუ შედრგები. მოხვედით ჩემთან ყველანი და მითხარით: გაგვაგზავნინე კაცები ჩვენს წინ, რომ დაგვიზვერონ ქვეყანა და მოგვიტანონ გზის ამბავი, რითაც უნდა ვიაროთ და ქალაქებისა, რომლებშიც შესვლა მოგვიძევს. მომეწონა ეს სიტყვა და გამოვარჩიე თქვენგან 12 კაცი, თითო კაცი ყოველი შტოდან. გაემართნენ, გადაიარეს მთა და მიადგნენ ეშქოლის ხევს და დაზვერეს ქვეყანა. ხელში დაიჭირეს იმ ქვეყნის ნაყოფები და ჩამოგვიტანეს. ამბავიც მოგვიტანეს, გვითხრეს: მადლიანია ეს ქვეყანა, რომელსაც გვაძლევს უფალი ჩვენი ღმერთი. თქვენ კი არისურვეთ წასვლა და არ დაემორჩილეთ უფლის თქვენი ღმერთის ბრძანებას. დრდვინავდით თქვენს კარვებში და ამბობდით: ტყობით გამოგვიყვანა უფალმა ეგვიპტის ქვეყნიდან, რათა ამორეველთა ხელში ჩავეგდეთ დასაღუპადო. საწავიდეთ, ჩვენიანებმა გული შეგვიშინეს. გვეუბნებოდნენ, ჩვენზე დიდი და მაღალი ხალხია, ქალაქები დიდი აქვთ, ცადაწვდენილი ციხე კოშკებით და ყანაკის ნაშიერნიც დავინახეთო იქ. მე გითხარით, ნუ ძრწიხართ, ნუ გეშინიათ მათი მეთქი. უფალი თქვენი ღმერთი, წაგიწყვებათ წინ.
იგი იბრძოლებს თქვენთვის, როგორც ეგვიპტეში მოიქცა თქვენს თვალწინ. ან უდაბნოში, სადაც როგორც შენ ხედავდი, გატარებდა უფალი შენი ღმერთი, როგორც თავიშვილს ატარებს კაცი, მთელს თქვენს სავალგზაზე, ვიდრე ამ ადგილამდე მოხვიდოდით. მაგრამ არც ამაში ერწმუნეთ უფალს თქვენს ღმერთს, რომელიც წინ მიგიწვით გზაზე, რომ მოგიძებნოთ დასაბანაკებელი ადგილი, გამით ცეცხლში თქვენი სავალი გზის გასანათებლად და დღისით ღრუბელში. გაიგონა უფალმა თქვენი სიტყვების ხმა, განრისხდა და ასე დაიფიცა. ვერავინ იხილავს ამ უკეთური მოდგმიდან იმ მადლიან ქვეყანას, რომელიც მათ მამაპაპას აღუთქვი, გარდა ქალებ იეფუნის ძისა. ის იხილავს მას, მისთვის და მისი შვილებისთვის მიმიცია ქვეყანა, რომელიც მან მოიარა, რადგან უფლის ერთგული იყო. მეც განმირისხდა უფალი თქვენს გამო, ვერ შენ შეხვალო იქ. იესო ნავეზე შენს წინაშე რომ დგას, შევა იქ. ის გაამხნევე, რადგან ის დაემკვიდრებს მას ისრაელისთვის. თქვენი შვილი ბავშვები, რომლებზეც ამბობ, დატაცებულნი იქნებიანო, და თქვენი შვილები, რომელთაც არ უწყიან დღეს ავიდა კარგი, შევლენ იქ. მათ ვაძლევ ქვეყანას და ისინი დაემკვიდრებენ მას. თქვენ კი გაბრუნდით და იარეთ უდაბნოში მეწამული ზღვის გზით. პასუხად მივგეთ, შევცოდეთ უფალს, წავალ და შევებრძოლებით, როგორც ნაბრძანები აქვს ჩვენთვის უფალს ჩვენს ღმერთს. აისხით თითეულმა საბრძოლო საჭურველი და გაეჩქარეთ მთაზე ასასვლელად. ვითხრა უფალმა, უთხარი მათ, ნუ ახვალთ მთაზე და ნუ შეებრძოლებით, რადგან არა ვარ თქვენ შორის და დაგამარცხებთ თქო მტერი. გელაპარაკეთ და არ დამიჯერეთ, ეურჩეთ უფლის ბრძანებას, გათამამდით და ახვედით მთაზე. გამოვიდნენ თქვენს წინააღმდეგ იმ მთაზე მცხოვრები ამორეველები და დაგესიენ, როგორც ფუტკარმა იცის და მუსრავდნენ სეყილიდან ხორმამდე. დაბრუნდით და მორთეთ ტირილი უფლის წინაშე. უფალმა კი არ ისმინა თქვენი ხმა და ყური არ დაგიგდოთ. დარჩით კადეში მრავალი ხანი, რამდენ ხანსაც იყავით. თავი მეორე. დაბრუნდით და გავწიეთ უდაბნოსკენ მეწამული ზღვის გზით, როგორც მითხრა უფალმა. დიდხანს უარეთ სეყირის მთას, ასე მითხრა უფალმა. გეყოფათ ამ მთის შემოვლა, ჩრდილოეთისკენ გაბრუნდით. ასე დაარიგე ხალხი. ახლა თქვენი ნათესავების, ესავიანთა სეყირის მკვიდრთა საზღვარზე მოგიწევთ გავლა. მათ შეეშინდებათ თქვენი, თქვენ კი ძალზე ფრთხილად იყავით. ნუ წაეკიდებით მათ, რადგან ფეხის ერთ დაბიჯებასაც არ მოგცემთ მათი ქვეყნიდან, რადგან ესავს მივეცი სამკვიდროდ სეყირის მთა. საჭმელი შეიძინეთ მათგან ვერცხლით და ჭამეთ, წყალიც იყიდეთ მათგან ვერცხლით და სვით. რადგან უფალმა შენმა ღმერთმა გაკურთხა ყველა საქმეში, უცხოდა შენი გზასავალი ამ დიდ უდაბნოში. ეს 40 წელიწადი შენთან არის უფალი და არაფერი მოგკლებია. ჩაუარეთ ჩვენს ნათესავებს ესავიანებს, სეყირის მკვიდრთ ყორაბის გზით ელათიდან და ელიონ გაბერიდან. მერე გავბრუნდით და მუაბის უდაბნოს გზას დავადექით. მითხრა უფალმა, ნუ გადაემტერები მუაბს და ნუ გამართავ ომს, რადგან არ მომიცია თქვენთვის სამკვიდრო მათი ქვეყნიდან, რადგან ყარი ლოტის შთამომავლებს მივეცი სამკვიდროდ. ადრე იქ ემიელები ცხოვრობდნენ, დიდი მრავალრიცხოვანი და ტანმაღალი ხალხი ყანაკელებთან მსგავსად. რეფაიმებად ითვლებოდნენ ისინიც, ისევე როგორც ყანაკელები, მაგრამ მუაბელები ემიელებს უწოდებდნენ მათ. წინათ სეყირში ხორიელები ცხოვრობდნენ, მაგრამ ესავიანებმა აღყარეს ისინი და გადააშენეს და დამკვიდრდნენ მათ ნაცვლად, როგორც მოექცა ისრაელი თავის სამკვიდრებელ ქვეყანას, რომელიც მისცა მას უფალმა. ახლა ადექით და გადადით ზარედის ხევს. ჩვენც გადავედით ზარედის ხევს. 38 წელი მოუნდით კადეშ ბარნეადან ზარედის ხევამდე მისვლას და ამასობაში გაწყდა ბანაკში მებრძოლთა მთელი თაობა, როგორც დაფიცებული ჰქონდა მათთვის უფალს. უფლის ხელიც იყო მათზე, რომ სრულებით გამწყდარიყვნენ ბანაკში, ვიდრე არ გაწყდნენ. როცა მთლიანად გაწყდნენ მებრძოლები ერში, ასე მელაპარაკა მე უფალი. ახლა შენ გადიხარ მუაბის საზღვრებიდან ქალაქ ართან და უახლოვდები ყამონელთა ადგილებს. ნუ მტრობთ მათ და ნუ წაეკიდებით, რადგან არ გაძლევ ყამონელთა ქვეყნის ადგილებს სამკვიდროდ, რადგან ლოტიანთათვის მაქვს მიცემული სამკვიდროდ. ისიც რეფაიმთა ქვეყნად ითვლება. წინათ რეფაიმები ცხოვრობდნენ იქ, ამონელნი კი ზამზუმიელებს უწოდებენ მათ. დიდი მრავალრიცხოვანი და ტანმაღალი ხალხი იყო ყანაკელებივით. გაწყვიტა ისინი უფალმა მათ წინაშე, აღყარეს ისინი და მათ ადგილას დასახლდნენ. ასევე უყო ესავიანებს სეყირის მკვიდრთ, რომელთა წინაშეც გაწყვიტა ხორიელები. აღყარეს ისინი და დღემდე მათ ადგილას ცხოვრობენ.
გაწყვიტეს ყავიელები, რომლებიც ცხოვრობდნენ დაბებში ხაზამდე, ქაფთორელები, რომლებიც ქაფთორიდან გამოვიდნენ და დასახვდნენ მათ ადგილას. ადეკით გასწიეთ და გადალახეთ არნონის ხევი. იცოდე შენს ხელს ჩამიგდია სიხონი, ეშბონის მეფე, ამორეველი და მისი ქვეყანა. დაიწყე დამკვიდრება, ბრძოლა გაუმართე მას. დღეიდან შიშსა და ძრძოლას მოგვრი თქვენით ხალხებს ცისქვეშეთში. ვინც კი გაიგებს შენს ამბავს, შიშის ზარი დაეცემა ყველას. გავგზავნე მოციქულები კედემოთის უდაბნოდან სიხონს, ხეშბონის მეფეს და დავაბარე სათქმელად სამშვიდობო სიტყვები. გამატარე შენს ქვეყანაზე, მხოლოდ გზებზე ვივლი, არც მარჯვნივ გადაუხვევ, არც მარცხნივ მეთქი. საჭმელი მომყიდე ვერცხლზე და შევჭამ. წყალიც ვერცხლზე მომეცი და დავლევ, მხოლოდ ჩემი ფეხით გავივლი მეთქი. ისევე როგორც მომექცნენ ესავიანები, სეყირის მკვიდრნი და მოაბელები ყარის მკვიდრნი, ვიდრე იორდანეს გაღმა გავიდოდე იმ ქვეყანაში, რომელსაც გვაძლევს უფალი ჩვენი ღმერთი. მაგრამ არ გაგვატარა სიხონმა, ხეშბონის მეფემ, რადგან გაუსასტიკა სული უფალმა შენმა ღმერთმა და გული გაუქვავა, რომ თქვენს ხელში ჩაეგდო იგი, როგორც დღეს ხედავ. მითხრა უფალმა, იცოდე, უკვე დავიწყე სიხონისა და მისი ქვეყნის შენთვის მოცემა, შეუდექი მისი ქვეყნის დასაკუთრებას. გამოვიდა სიხონი მთელი თავისი ხალხით იახცაში ჩვენს წინააღმდეგ საბრძოლველად. ხელში ჩაგვაგდებინა იგი უფალმა ჩვენმა ღმერთმა და ჩვენც დავამარცხეთ იგი, მისი შვილები და მთელი მისი ხალხი. მაშინ დავიპყარეთ მისი ყველა ქალაქი, ავაოხრეთ ქალაქები და გავწყვიტეთ მცხოვრებნი, დიდი ან პატარიანა. არავინ დაგვიტოვებია ცოცხალი, ოღონდ საქონელი წამოვასხით და სხვანადავლით წამოვიღეთ დაპყრობილი ქალაქებიდან. ყაროყერიდან, რომელიც არნონის ხევზე მდებარეობს და ხეობის ქალაქიდან გალაადამდე, არ შეგხვედრია ქალაქი მიუდგომელი რომ ყოფილიყო ჩვენთვის. ყველაფერი მოგვცა უფალმა ჩვენმა ღმერთმა. ოღონდ არ მიდგომიხარ ყამონიანთა ქვეყანას, იაკობის ხევის ნაპირებს, მთის ქალაქებს და ყველა იმ ადგილს, რომლის აღებაც აგვიკრძალა უფალმა ჩვენმა ღმერთმა. გამარჯობათ. ისრაელის ერი 40 წელი ხეტიალობდა უდაბნოში და როგორც იქნა მიაღწია იმ ადლიან მიწას, რომელსაც უფალი დაპირდა. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ ის ადამიანები, რომლებმაც გულები გაიქვავეს, არაფრად ჩააგდეს ღმერთის სიტყვა და მის მიერ მოხდენილი მრავალი სასწაული დარჩნენ აღთქმულის გარეშე და უდაბნოში დაიხოცნენ. მოდით მოვუსმინოთ პავლე მოციქულის დარიგებას, რომელიც მოთავსებულია ებრაელთა წერილის 10 თავში. მაშნ მიატოვებთ ქვეს გამბედაობას, რომელსაც დიდი საზღაური აქვს. მოთმინება გმართებთ, რათა აღასრულოთ ღმერთის ნება და მიიღოთ აღთქმული. რადგან კიდევ ცოტა, ძალზე ცოტას და მოვა, რომელიც უნდა მოვიდეს და არ დააყოვნებს. მართალი წმენით იცოცხლებს, ხოლო თუ უკან შებუნდება, მათ ჩემი სული არ მოიწონებს. იესო გთხოვ, წარმართე ჩვენი სურვილები და ნაბიჯები ჩვენი სიტყვით, რომ არ დავრჩეთ ჩვენი მადლის გარეშე და დავკვიდდეთ ჩვენ სასუფეველში. ამინ. გმადლობთ. დღეს ნებადართეთ მოკლე და შეკუმშული შესავალი გავუკეთო ხუთწიგნეულის ბოლო ნაწილს. სახელი მისი მეორე რჯული ნიშნავს რჯულის ხელმეორედ ახსნას, კანონის მეორეჯერ გამეორებას. როდესაც წიგნის ავტორი ან რედაქტორთა კოლეგია გადაწყვეტს რაიმე ნაშრომის კიდევ ერთხელ გამოცემას, ამისი ძირითადი მიზეზია ხოლმე პირველი ვარიანტის კორექტირება, ჩასწორება და შეცდომების ამოღება. მაგრამ მეორე რჯულის კანონი ასე როდია: იგი ღვთისმიერ ბოძებული წერილია და ჩასწორებას არ საჭიროებს. მისი მიზანია ძირითადი საკითხების გამეორება, რათა მსმენელს ან წამკითხველს უკვე დაამახსოვრდეს მასში გადმოცემული ღვთიური წესები და კანონები. მიაქციეთ ყურადღება, მეორე ჯულის წიგში ლევიტელთა რიტუალების დაწუნებითი აღწერილობა არ გვხვდება და ძირითადად მის მუხლებში გათვალისწინებულია ზოგადად ისრაელის ერის რიგითი წარმომადგენელი. ამ წიგში მოკლედ და წევადად მეორდება ადგილები გამოსვლის ლევიტელთა და რიცხვთა წიგნებიდან. ალბათ გაგიგიათ ასეთი მოარული გამოთქმა: გამეორება ცოდნის დედაო. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ფრაზის არსი სწორედაც რომ ბიბლიიდან არის აღებული. შემოქმედმა იცის, რომ ცოდვადაცემული ადამიანის გონებისათვის საჭიროა თავის კვლავ და კვლავ გამეორება, რათა მის გონებაში მკაფიოდ აღიბეჭდოს ღვთვისთვის მოსაწონი ფასეულობანი. ამის მსგავს გამოთქმას ახალ აღთქმაშიც ვხვდებით: თქვენდამი ერთი და იმევეს მოწერა საძნელო არ არის ჩემთვის, თქვენთვის კი გამამხნევებელია. პავლე მოციქულის წერილი ფილიპელთა მიმართ, მე-3 თავის 1 მუხლი.
გამეორების მეთოდს ბიბლიის ავტორი სულიწმიდა ხშირად მიმართავს და ამითი თავის ჩვენს მიმართ მზრუნველობას და სიყვარულს გამოხატავს. განაერთი შეხედვით გამეორებად არ მოგვეჩვენება მათეს, მარკოზისა და იოანის სახარებაში გადმოცემული ამბები, მაგრამ როგორც თითოეული სახარება არის უნიკალური და თავისებური, ასე მეორე ჯულის კანონიც ძალზე განსხვავდება სხვა წიგნებისაგან. მოსეს გადაცვალების ამბის გარდა, რომელიც ამ წიგნის ბოლოთავშია მოცემული, ახალი და გამორჩეულად განსხვავებული ამბავი მასში არ არის მოცემული. კიდევ ასეთი თავისებურებაა. წინა წიგნებში ხშირად გვხვდება ფრაზა და უთხრა უფალმა მოსეს. მეორე ჯულის კანონში კი ერის წინა მძღოლი პირდაპირ მიმართავს ხალხს, ახსენებს და უმარტავს ადრე მიცემულ ღვთის დებულებებს. ამითი ოდნავადაც არ იღბალება მოსეს მიერ გადმოცემული მითითებანი, ვინაიდან მას სულიწმინდა ალაპარაკებს და იგი უფლის ნებით მოქმედებს. ჯულის კანონთა გამეორება კიდევ ერთ მიზანს ემსახურება. ისრაელინები, სადაც აღთქმულ ქვეყანაში უნდა შესულიყვნენ, თაობა, რომელიც ქანაანს უნდა დაპატრონებოდა, უდაბნოში ხეტიალისას იყო დაბადებული და მათ სჭირდებოდათ ეგვიპტიდან გამოსულის მერე მათი მამებისთვის მიცემული კანონების გამეორება. მეთი ჰენრის კარგი შედარება აქვს მოყვანილი. ებრაელები აღთქმულ ქვეყანაში მიწის მფლობელის, ღმერთის, ავლადიდების და მისი ტერიტორიების არენდატორებად შეგვიძლია მივიჩნიოთ. უზენაესია ვენახის მეპატრონე, ხოლო ისრაელიანები კი მოიჯარენი. სანამ რენტის ობიექტი, ანუ ქანანის ქვეყანა, დროებით მათ სარგებლობაში გადავიდოდა, ხალხს უნდა სწოდნოდა ხელშეკრულების პირობები, თუ რას მოითხოვდა მათგან კეთილი ბატონი, რა წესები უნდა დაეცვათ და რა ეკრძალებოდათ. მეორე ჯულის კანონში მოცემული დებულებანი მოსემ თავისი მიწიერი ცხოვრების ბოლო ორი თვის მანძილზე გადასცა ისრაელიანებს. ერის წინამძღოლმა უკვე იცოდა, რომ თვითონ იორდანეს გაღმა ვერ გადავიდოდა და პირველობა იესო ნავეძისთვის უნდა გადაებარებინა. მის მიმართვაში ებრაელი ხალხის მიმართ გარდაცვალების მიჯნას მიღწეული მხცოვანი მამის ნაანდერძევი ისმის, რომელიც ესტრაფვის ყველაფერი მოასწროს და შვილებს დაუბაროს, თუ როგორ უნდა მოიქცნენ ისინი მისი გახმობის შემდეგ, როცა მიწიერი სიკვდილის ჟამი მოაწევს და იგი ღვთის მორწმუნე წინაპრებს შეუერთდება. ებრაელთა მიმართ წერილში თავი მეცამეტე მუხლი მეშვიდე წერია: გაიხსენეთ თქვენი წინამძღოლები, რომლებიც გიქადაგებდნენ ღვთის სიტყვას, მათი სიცოცხლის დასასრულის შემყურეებმა მიბაძეთ მათ რწმენას. რა თქმა უნდა, ქრისტიანი ყოველთვის, ყოველ დღე და ყოველ წუთას უნდა ცდილობდეს, რომ მისი გული, ფიქრები, საუბარი, ქმედებანი უფლისთვის იყოს მოსაწონი და სათნო. განსაკუთრებით კი სულხორცის გაყრის მიჯნაზე. ღმერთის ჭეშმარიტად მორწმუნე ადამიანის გარდაცვალების წინა პერიოდი ყველაზე შთამბეშტავი და სულიერად აღმაშენებელია შემდგომი თაობისათვის, როდესაც ისინი სხვებს ცათასასუფევლის სასუებისა და რწმენის ცხოვრებაში გამოვლინების მაგალითებს უტოვებენ. ხუწიგნაულის ამ ბოლო განყოფილებაში მოსეს მიწიერი სიცოცხლის ბოლო ორი თვეა ქრონოლოგიურად დაფიქსირებული, ხოლო ახალი აღთქმის ოთხივე სახარების ბოლო თავებში ჩვენი უფლის იესოს ჯვარცმის წინა პერიოდი არის დეტალურად აღწერილი იმ წამების ჩათვლით, როდესაც იგემა ძმარი იესომ და თქვა: აღსრულდა და მიიდრიკა თავი და სული განუტალა. იოანეს სახარება 19:30. მოსემაც, სანამ იგი სულს განუტევებდა, გარდაცვალების წინა პერიოდი ისრაელთათვის თიური კანონების გამეორებას და განმარტებას დაუთმო მთლიანად. ასე მოგვეცა ჩვენ მეორე ჯულის კანონი, რომელთაც მთავრდება პენტატუქი, ანუ ხუწიგნეული. ეს ძვირფასი, ძველი აღთქმისეული საჩუქარი ყველა მორწმუნეთათვის საუკუნეებისა და ათასწლეულების მანძილზე, რომ კითხულობენ და იკვლევენ და რომლის რიდეც მხოლოდ იესო ქრისტეში აიხდება. მეორე ჯულის კანონი სამგზის იყო პატივდებული და ღვთის თაყვანისმცემისთვის განდიდებული. პირველი: მეფე, როცა დაждდებოდა თავის სამეფო ტახტზე, მას ლევიანი მღვდლებისაგან თავისი ხელით უნდა გადაეწერა ეს მეორე რჯული. თავისთან უნდა ჰქონოდა და ეკითხა მთელი სიცოცხლე, რათა ესწავლა უფლის თავისი ღმერთის შიში და დაეცვა ამ რჯულის ყოველი სიტყვა და წესები, რომ არ გამედიდურებულიყო თავის მოძმეთა შორის, არ გადაეხვია ანდერძისათვის არც მარჯვნივ და არც მარცხნივ, რათა მრავალი ხანი ემეფა მას და მის შვილებს ისრაელის მიწაზე. პერიფრაზი მეორე ჯულის მეჩვენე თავის ბოლო მუხლებიდან. მეორე: როდესაც გადავიდოდნენ იორდანეზე, იმ ქვეყანაში, რომელსაც უფალი მათი ღმერთი აძლევდა, უნდა აღემართათ დიდი ლოდები. ისინი კირით უნდა შეეთეთრებინათ და ზეთ დაეწერათ ყოველი სიტყვა ამ რჯულისა. მეორე ჯულის კანონი 27 თავის მეორე და მესამე მუხლები. და მესამე: მოსემ ეს რჯული მისცა ლევი ამღვდლებს და ასე უბრძანა მათ, რომ მეშვიდე წელს
მიტევების წელიწადს, კარუბის დღესასწაულზე, როცა მთელი ისრაელი გამოცხადებოდა უფლის მათი ღმერთის წინაშე, უნდა წაეკითხათ ეს რჯული კაცების, ქალების, ბავშვებისა და ხიზნების გასაგონად, რათა ესწავლათ უფლის შიში დღენიადაკ, სანამ იცოცხლებდნენ მიწაზე, რომლის დასამკვიდებლად გადადიოდნენ იორდანეს გაღმა. მეორე რჯული 31:9-13. სამივე ადგილიდან ამ წიგნიდან ცხადია, მარტო ისრაელებს არ ეხებოდათ ესენი. გამგები გაიგებს, რომ ამ სიტყვებით ღმერთი ჩვენს, ქრისტიანებს 21 საუკუნეში მოგვიწოდებს, რომ ვიკითხოთ, ვისმინოთ, დავამუშავოთ, გავისიგრძეგანოთ და რაც მთავარია, იესო სიყვარულით აღვასრულოთ წიგნში დაწერილი მარადიული წესდებულებანი უფლისა. ეს საუკეთესო სულიერი იარაღია სატანის ხრიკების წინააღმდეგ. ეშმაკს ხომ საიდუმლო მეკავშირე ჩვენი სულის დასაღუპად გამართულ სამკვდრო სასიცოცხლო ომში ჩვენივე ცოდვადაცემული ბუნება ჰყავს მთელი თავისი ბუკეტით. სიამაყე, ბოღმა, შური, უსიყვარულობა, ეგოიზმი, სიის გაგრძელება თქვენთვის მომინდია. ახალი აღთქმიდან გავიხსენოთ. ალბათ გახსოვთ, უდაბნოში 40 დღე და 40 ღამე ნამარხულები იესო, სატანის მიერ რომ გამოიცადა, ყველა პასუხი ცბიერის მზაკრულ შემოთავაზებაზე იესომ სწორედ ამ წიგნიდან, მეორე ჯვლის კანონიდან გასცა. როგორც ეს წიგნი გვევლინება წინა წიგნების დოქსოლოგიურ გამეორებად და დაგვირგვინებად, ასევე მთელი ახალი აღთქმა არის ბიბლიის მეორე რჯული, გამეორება და დასკვნა, სულიერ კანონთა შეჯამება და გვირგვინი მთელი ბიბლიისა. ამ ცოცხალი წიგნისა, საიდანაც უფალი თავად გველაპარაკება სულიერი კიდობნის სარქვლიდან და მიგვითითებს, თუ როგორ უნდა შევიდეთ აღთქმულ ქვეყანაში. არ დაგვაუწყეს, რომ როგორც ებრაელთა წერილს 1000 თავის პირველ მუხში წერია, რჯული მომავალ სიკეთეთა აჩრდილია და არა თვით მოვლენათა პირველ სახე. რიტუალებისა და წესების პირდაპირი გაგებით სიტყვა სიტყვის შესრულება, ანუ ზოგადად ასო, იგი აკვდინებს. ვერასოდეს შეძლებს სრულყოს მასთან მისულები ერთი და იმავე ყოველწლიული მსხვერპლშეწირვით. ერთადერთი, ვისაც გადავრჩებით, ეს არის ერთჯერადი მსხვერპლშესაწირავი დასაბამიდან დაკლული კრავისა. მხოლოდ იესოს ძალოს სრულყოს ჩვენ, ვინაიდან მასში მოხდა მეორე რჯულის სულიერი კანონების 100%-ით აღსრულება. მოდით ახლა უფრო დეტალურად გავეცნოთ ამ წიგნის ცალკეულ ქვეთავებს. ისრაელიანები ეგვიპტიდან გამოსვლის მე-40 წელს კადეშ-ბარნეასთან არიან და მოსე იწყებს ღვთის კანონის განმარტებას და ახალი თაობის მომზადებას ქანაანში შესასვლელად. თუმცა მოსე თვითონ არ შევიდოდა აღთქმულ ქვეყანაში, იგი აუხსნიდა ხალხს, თუ როგორ უნდა მოქცეულიყვნენ, რათა მტერი დაემარცხებინათ, აღთქმული მემკვიდრეობა მიეღოთ და წარმატებულად ეცხოვრათ ახალ მიწაზე ღვთის განსადიდებლად. ღმერთი თავის ხალხს მეორე შანსს აძლევდა და მოსეს არ უნდოდა ახალ თაობას იგივე შეცდომა დაეშვა, რაც მათმა მამებმა დაუშვეს. ისრაელი 38 წლის უკან უნდა შესულიყო ქანაანში, მაგრამ თავიანთი ურწმუნოებით ისინი ღვთის წინააღმდეგ აჯანყდნენ და ღმერთმა ისინი დასაჯა. მთელი თაობა უდაბნოში ხეტიალის დროს ამოწყდა, გარდა იესონავესისა და ქალებისა. პირველი, რაც მოსემ გააკეთა, განიხილა ისრაელის წარსული და გაახსენა ახალ თაობას, თუ ვინ იყვნენ, საიდან მოდიოდნენ და როგორ მოვიდნენ აქამდე, რათა მათ თავიანთი მამების ცოდვები არ გაემეორებინათ. მას შემდეგ, რაც ისრაელ მეგვიპტე დატოვა, მესამე თვის, მე-15 დღეს, ისინი სინაის მთასთან მივიდნენ და ღმერთმა მათ წინაშე თავისი ძალა და დიდება გამოავლინა. მოსემ მისი კანონები ხალხს განუცხადა და ღმერთსა და ხალხს შორის აღთქმა დაიდო. ებრაელებმა სინაის მთა მეორე წლის, მეორე თვის, მე-20 დღეს დატოვეს, რაც ნიშნავს, რომ ისინი იქ თითქმის ერთი წელი იმყოფებოდნენ. ამ ხნის განმავლობაში მათ კარავი ააშენეს და ღმერთმა ლევიანები და მღვდლები ღვთის სამსახურისათვის გამოარჩია. ამდენ ხანს ღმერთმა ეს ხალხი სინას მთასთან იმიტომ გააჩერა, რათა ესწავლებინა მათთვის კანონები და თაყვანისცემა. რჯული მათ ცოდვისაგან ვერ გამოიხსნიდა, როგორც გალატელთა წერილის მეორე თავის მე-16 მუხლში ვკითხულობთ. მაგრამ რა კი შევიტყვეთ, რომ ადამიანი გამართლდება არა რჯულის საქმეებით, არამედ იესო ქრისტეში რწმენით. ჩვენც ვირწმუნოთ იესო ქრისტე, რათა გავმართლდეთ ქრისტეში რწმენით და არა რჯულის საქმეებით, რადგან რჯულის საქმეებით ვერა ხორციელი ვერ გამართლდება. ასე რომ, ხალხი რჯულით ვერ გადარჩებოდა. ძველი აღთქმის ქვეშ მყოფი ხალხი გადარჩებოდა რწმენით, ისევე როგორც ჩვენც დღეს რწმენით გადავრჩებით. რჯული გამოავლენს ადამიანის ცოდვილობას და ღვთის სიწმინდეს. რჯული განმარტავდა, თუ რა მოეთხოვებოდა ხალხს იმისათვის, რომ ღმერთის რისხვა აეცილებინათ და კურთხეულნი ყოფილიყვნენ. კანონის მეშვეობით ისრაელს შეედლო მოწესრიგებული და სამართლიანი საზოგადოება ჰქონოდა, ხოლო რელიგიური წესჩვეულებების საშუალებით კი მათ შეეძლოთ ეცხოვრათ როგორც ღვთის ხალხს, სხვა ერებისაგან გამორჩეულებს, რათა მათ ღმერთი განედიდებინათ. რჯული ასევე უმზადებდა გზას ისრაელის მესიის მოსვლას და
კარვის მოწყობილობა და ყველა რელიგიური ცერემონიები სწორედ იესოსაკენ მიუთითებდა. მოსესათვის არ იყო ადვილი ამდენი ხალხის წინამძღოლობა, რადგან მას ხშირად უწევდა პრობლემების გადაჭრა და ახალახალი საყვედურების მოსმენა. როდესაც სინაის მთიდან დაიძრნენ, ხალხს დაავიწყდა ეგვიპტის მონობაში გატარებული ტანჯვები და გზით შეწუხებულებმა უკან ეგვიპტეში დაბრუნებაც კი მოინდომეს. მათ მობეძვდათ ღვთის მიერ ციდან მოვლენილი მანანა და ეგვიპტური საჭმელები მოენატრათ. მოსე იმდენად გააწვალა ამ ხალხმა, რომ მან ერთხელ ღმერთ სიკვდილიც კი სთხოვა. ღმერთმა მას მისცა 70 უხუცესი, რათა წვლილმა საქმეებში დახმარებოდნენ. მათ მოსესთან ერთად ხალხი დაანაწილეს 1000-ულებად, 100-ულებად, 50-ულებად და 10-ულებად. ასე შეიქმნა მოწესრიგებული დაქვემდებარების ჯაჭვი. ასე რომ მოსეს ჩარევა ყოველი წვლილმანის გადასაწყვეტად აღარ იყო საჭირო. ასეთ საკითხებს 10-ის, 50-ის, 100-ის და 1000-ის თავები აგვარებდნენ. მოსეს მეტი დრო ჰქონდა ღმერთთან ურთიერთობისა და უფრო მნიშვნელოვანი პრობლემების გადაჭრისათვის. კადეშ ბარნე იყო აღთქმულ მიწაზე გასასვლელი, მაგრამ ისრაელმა ვერ შესძლო იქ შესვლა თავისი ურწმუნობისა და სილაჩრის გამო. პირველი ნიშანი იმისა, რომ ისრაელს რწმენა ღალატობდა, იყო მათი მოთხოვნა მსვერავები გაეგზავნათ მიწის შესასწავლად. ასე იქცევა ყველა ჩვეულებრივი ჯარის მხედართმთავარი, თავდაპირველად მსვერავებს აგზავნის ადგილის გამოსაკვლევად, მაგრამ ისრაელი არ იყო ჩვეულებრივი ჯარი. ის იყო ღვთის არმია და ღმერთს უკვე დაზვერილი და გამოკვლეული ჰქონდა ეს მიწა. მან უკვე უთხრა მათ, რომ ქანაანში რძედა თაფლი მოედინებოდა და ღმერთი მათ უპრობლემოდ შეიყვანდა ამ მიწაზე და ასევე უპრობლემოდ აცხოვრებდა იქ. ღმერთმა თავისი მოწყალებით მაინც დართო ხალხს ნება ზვერავები გაეგზავნათ. ღმერთმა იცის, თუ როგორი სუსტები ვართ ადამიანები და ხშირად დათმობებზეც მოდის. მაგრამ თუ კი გვეყოფარ წმენა, პირდაპირ დავემორჩილოთ ღვთის ნამდვილ ნებას, ამას ჩვენთვის გაცილებით უკეთესი შედეგები ექნება. 12 კაცმა 40 დღის განმავლობაში დაზვერა მიწა და როცა დაბრუნდნენ, თქვეს, რომ ღმერთის სიტყვები ამ მიწის შესახებ მართალი იყო. მაგრამ ამასთან ერთად 10 მსვერავმა თავისი აზრი განუცხადა ხალხს და დაარწმუნა, რომ ვერ გაიმარჯვებდნენ, რადგან იქ გოლიათები ცხოვრობდნენ. და ქალაქები მაღალი გალავნებით იყო გარშემორტყმული. მხოლოდ იესო ნავესძე და ქალები არწმუნებდა ხალხს, რომ ღმერთი მათ მისცემდა გამარჯვებას, რადგან ღმერთი ყოველგვარ მტერზე ძლიერი იყო. სამწუხაროდ ხალხმა უმრავლესობას დაუჯერა და მათი შიში გადმოედოთ. მოსეს, აარონის, იესო ნავესძისა და ქალების გარდა მთელი ერი აჯანყდა ღვთის წინაშე და ტირილ წუწუნი და ეგვიპტეში დაბრუნების მოთხოვნები დაიწყეს. რატომ დაემართა ასეთი რამ ისრაელს კადეშ ბარნესთან? ეს იმიტომ, რომ როგორც 75 ფსალმუნის მეათე მეთერთმეტე მუხლებში წერია, რადგან არ დაიცვეს აღთქმა უფლისა და მის მცნებაზე სიარული აღარ ისურვეს, დაივიწყეს მისი საქმენი და სასწაულნი მათ რომ მოუვლინა. ღმერთმა ხალხის წინაშე ბევრჯერ გამოავლინა თავისი ძალა და ბევრი სასწაულიც აჩვენა, დაწყებული ეგვიპტის სასჯელებიდან, წითელი ზღვის გახსნით და ხორცის, პურისა და წყლის სასწაულებრივად მოვლენით დამთავრებული. მაგრამ ხალხს ეს უკვე აღარ ახსოვდა. მათ ეს სასწაულები სიხარულით მიიღეს, მაგრამ თვითონ ღმერთი, რომელმაც მათ ეს მადლი და სიკეთე მოუვლინა, დაივიწყეს. მათ გაიქვავეს გულები და ურწმუნოები გახდნენ. ასეა დღესაც, თუ ყველა იმ სიკეთისა და მადლისათვის, რასაც ღმერთი გვაძლევს, ღმერთს არ განვადიდებთ, ჩვენ ამაყები და ეგოისტები გავხდებით და ბოლოს მოგვეჩვენება, თითქოს ამ ყოველივეს ჩვენ თვითონ მიმსახურებთ და სწორედ აქედან დაიწყება ჩვენი კრახი. ისრაელიანები თავიდანთი ურწმუნობისა და აჯანყების გამო მკაცრად დაისაჯნენ. მათ 38 წელი უდაბნოში იხეტიალეს, სანამ 20 წლის ზევით ყველა არ დაიხოცა რამოდენიმე კაცის გარდა. ქალებმა და იესო ნავესძემ რწმენა შეინარჩუნეს, ამიტომაც ისინი შევიდნენ აღთქმულ ქვეყანაში. რაც შეეხება მოსესა და აარონს, ისინი ვერ შევიდნენ იქ, რადგან კლდესთან ღმერთს არ დაემორჩილნენ. როცა ამ თავში მოსე ეუბნება ხალხს, მეც განმირიცხდა უფალი თქვენს გამო, ის პასუხის მგებლობას კი არ ეხსნის თავისი საქციელის გამო, არამედ განმარტავს, რომ ხალხის აჯანყების გამო ჩავარდა ისეთ მდგომარეობაში, რომ თვითონაც არ დაემორჩილა ღვთის ნებას. მოსე, როგორც ვიცით, ყველაზე თავმდაბალი კაცი იყო, მაგრამ აქ მასაც კი უღალატა მოთმინება. ასეთი რამ ბევრ მორწმუნე ადამიანს მოსდის. აბრაამი ცნობილია თავისი ძლიერი რწმენით, მაგრამ მასაც შეცდომა მოუვიდა, როცა ეგვიპტეში გაიქცა შიმშილის შიშით. დავითი მეტად ღირსეული ადამიანი იყო, მაგრამ ურიასთან დამოკიდებულებაში ის მატყუარად და ორპირად მოგვევლინა. პეტრე თავისი გამბედაობით იყო ცნობილი, მაგრამ შიშისაგან სამჯერ უარყო ქრისტე. ჩვენ ადამიანები ძალიან სუსტები ვართ და ღმერთის მადლი რომ არა, ვერავინ გადარჩებოდა. პირველ კორინთელთა წერილის 10 თავის 12 მუხლში ვკითხულობთ. ამიტომ ვინც ფიქრობს, რომ დგას, უყუროს, რომ არ წაიქცეს. აღსანიშნავია, რომ მოსე არაფერს ამბობს ისრაელის 38 წლის განმავლობაში უდაბნოში ხეტიალის შესახებ. ამ ხნის განმავლობაში ისრაელი ღვთის აღთქმისა
და მადლიდან გამოვიდა და ამიტომაც ბიბლიაში არ არის მოცემული ამ პერიოდის აღწერა. შემდეგ, როდესაც იესო ნავესძემ ხალხი იორდანეს მდინარეზე გადაიყვანა, ღმერთმა ისევ დააბრუნა ისრაელი ამ აღთქმის ქვეშ და მათ დაიწყეს წინ დაცვეთა და ყველა სხვა ცერემონიების დაცვა. ამ დროისათვის ის, ვინც 20 წლის ქვევით იყო, 38 წლის წინ, უკვე 47 წლის გახდებოდა და თვითონ მოუყვებოდნენ თავიანთ შვილებსა და შვილიშვილებს, თუ რამძიმე პერიოდი გამოიარეს უდაბნოში. როდესაც ისრაელელებს ედომზე გავლა მოუწიათ, ღმერთმა მოსეს უბრძანა მათთვის ომი არ გაემართათ, რადგან ედომელები იაკობის ძმის, ესავის შთამომავლები იყვნენ. მოსემ შვიდობიანად სთხოვა მათ, გაეტარებინათ ისრაელიანი ხალხი, მაგრამ ედომელებმა ვარი უთხრეს. ამიტომ მოსემ სხვა გზით წაიყვანა ისრაელიანები, რომელიც სეყირის მთას უვლიდა გარს. ბიბლიაში ოჯახური კონფლიქტები ბევრჯერ გვხვდება. კაინმა საკუთარი ძმა აბელი მოკლა. იაკობი და ესავი მეტოქეები იყვნენ. იაკობის ცოლებიც, ვიძლიდები, ერთმანეთს ჯიფში უდგებოდნენ. იოსების ძმებმა იგი უმოწყალოდ გაიმეტეს სასიკვდილოდ და ბოლოს მონადგაყიდეს. ხოლო დავითს თავისი სიმამრი საული მოსაკლავად დასდებდა. ასეთ შემთხვევებს ახალ აღთქმაშიც ხვდებით. კორინთელთა ეკლესია ოთხად იყო გაყოფილი. გალატელი მორწმუნეები ერთმანეთს კბენდნენ და ჭამდნენ. ეფესელებს პავლე შერიგებისა და პატიებისაკენ მოუწოდებდა. ხოლო ფილიპელთა ეკლესიაში ორი ქალი საერთოდ არ ელაპარაკებოდა ერთმანეთს. ედომელების მსგავსად ღმერთმა მოაბელებიც და ამონელებიც დაინდო, რადგან ისინი აბრაამის ძმისშვილის ლოტის შთამომავლები იყვნენ. არც ერთი ამ ერებიდან არ იმსახურებდა ღვთისიკეთეს, მაგრამ ზოგჯერ ღმერთი ადამიანებს მადლს სხვა თავის მიერ კურთხეულ ადამიანთან ახლობლობის გამო აძლევს. ისრაელი ღვთის მიერ კურთხეული იყო, რადგან მან აბრაამს მისცა აღთქმა, ხოლო ეკლესია დღეს იესო ქრისტეს აღთქმის გამო არის კურთხეული. როგორც ებრაელთა წერილის 13 თავის 20 მუხლში ვკითხულობ, ხოლო მშვიდობის ღმერთმა, რომელმაც საუკუნო აღთქმის სისხლით კუდრეთით ამოიყვანა ცხრების დიადიმ წყემსი, უფალი ჩვენი იესო. როდესაც ისრაელიანებმა ზერედის ველი გადალახეს, ეს იყო მათ ისტორიაში გარდატეხის მომენტი. ამ დროს უკვე მოსეს, ქალებსა და იესო ნავესძეს გარდა აღარავინ იყო ცოცხალი ძველი თაობიდან. ახლა ისრაელი აღთქმულ მიწაზე შედიოდა და ყველა თავის მტერს ღვთის წინამძღოლობით დაამარცხებდა. იორდანეს აღმოსავლეთ მხარეს განთავსებულ ამორებელთა ქვეყანას ორი ძალიან ძლიერი მეფე მართავდა, სიხონი და ოგი, მაგრამ ღმერთი მათ და მათ ხალხს გაანადგურებდა. ამ თავის 24-დან 31 მუხლებში აღწერილია პრინციპი, თუ როგორ დაამარცხებდა ისრაელი თავიანთ მტრებს. ღმერთი ეტყოდა იესო ნავესძეს, თუ რომელი ხალხისა და ქალაქისათვის უნდა შეეტიათ, შემდეგ კი თვითონვე გაუძღვებოდა მათ ბრძოლაში და გაამარჯვებინებდა. ოგისა და სიხონის დამარცხება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, რადგან ეს ამბავი სწრაფად გავრცელდებოდა მთელს ქანაანში და იგი მცხოვრებთა გულებს შიშით აავსებდა. მართლაც, როდესაც იესო ნავესძე ქანაანის მიწაზე შესასვლელად მზად იყო, იქ უკვე ყველამ კარგად იცოდა ისრაელიანთა სასწაულებრივი გამარჯვებების შესახებ. მოსემ სიხონთანაც მშვიდობიანად საუბარი არჩია და პირობა მისცა, რომ მის მიწაზე ბრძოლის გარეშე გაევლიდა და საჭმლისა და წყლისათვის საფასურსაც გადაუხდიდა. მაგრამ ღმერთმა გაუქვავა მეფეებს გულები, ისევე როგორც ფარაონს გაუქვავა გული ეგვიპტეში, რადგან ღმერთს მათი განადგურება ჰქონდა გამიზნული. როდესაც სიხონმა თავისი ჯარი გამოიყვანა ისრაელიანებთან საბრძოლველად, ღმერთმა ისრაელს საოცარი გამარჯვება მისცა და მათ მტრები მთლიანად ამოწყვიტეს. ამის შემდეგ მათ ოგიც დაამარცხეს და მთელი ამორებელთა მიწა დაიპყრეს. ამ გამარჯვებაში მათთვის არც ქალაქების მაღალ გალავნებს და არც იქაური ხალხის სიმაღლეს არ შეუშლია ხელი, რისიც ძველ თაობას აგრერიგად ეშინოდა. ღმერთი გაცილებით ძლიერია, ვიდრე ყველა გოლიათი და გაცილებით მაღალი, ვიდრე ყველა კედელი ერთად აღებული. ის ხალხი კი მართლაც განადგურების ღირსი იყო, რადგან ისინი საშინელი ბოროტებით იყვნენ აღსავსე. ეს ხალხი უმოწყალოდ სწირავდა საკუთარ შვილებს თავიანთი ყალბი ღმერთების წინაშე, ხოლო მდედრი და მამრი მეძავები თავიანთ ტაძრებში სექსუალური ორგიებით იყვნენ დაკავებულნი. მათ კარგად იცოდნენ, თუ ვინ იყო ნამდვილი ღმერთი. მათ ისიც იცოდნენ, ვინ იყო აბრაამი, ისააკი და იაკობი. სოდომისა და გომორის დანგრევა, ეგვიპტის სასჯელები და ისრაელის მიერ შუაზე გაპობილ მეწამულ ზღვაში გადასვლის ამბავიც ყველასათვის კარგად იყო ცნობილი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ისინი მაინც თავიანთ უწმინდურ ცხოვრებას აგრძელებდნენ. ღმერთი ამ ხალხებს ჯერ კიდევ აბრაამის დროიდან მოყოლებული უთმენდა. ახლა კი მათი დასჯის დროც დადგა. მით უმეტეს, რომ მათი ცხოვრების წესი ისრაელისათვის საშიშროებას წარმოადგენდა. ისრაელს ძალიან მნიშვნელოვანი დავალება ჰქონდა დაკისრებული. მათში უნდა დაწერილიყო ბიბლია და მათგან უნდა გამოსულიყო კაცობრიობის მხსნელი. ამიტომაც წარმართ ხალხებთან ცხოვრება მათ გააბინძურებდა და ღმერთის გეგმას კაცობრიობის ხსნისათვის საშიშროება შეუქმნიდა. მეორე რჯული მიეკუთვნება მოსეს ხუთ წიგნეულს. ქართველებმა მას ბერძნულის მსგავსი სათაური მოუძებნეს, რომელიც ასე ჟღერს: დეუტერონომიონ. ხოლო ნაწარმოებია ეს სახელი ორი სიტყვისგან: დეუტერო,
რაც ნიშნავს ორს, მეორეს და ნომიონ, რომელსაც კანონი ეწოდება. ებრაელები ამ წიგნს ოთხი სხვადასხვა სახელით მოიხსენიებენ. ამათგან პირველი, დებარიმ, ითარგმნება როგორც სიტყვები, ან ეს არის სიტყვები. ასე იწყებს სულიწმინდა მოსეს კალმით წერას წიგნის დასაწყისში. მეორე, კისი, ანუ მეხუთე, რაც ხუთ წიგნეულში მეორე რჯულის ადგილზე მიუთითებს. ის რიგით მეხუთე წიგნი იყო კანონში. მესამე, მხილება. მეოთხე, ხელმეორედ განცხადება. წიგნის მთავარი თემა. ახლა იქნებ ბევრმა არ იცოდეს, მაგრამ ამ წიგნის მთავარი თემა არის სიყვარული და მორჩილება. დიახ, ღვთის სიყვარული ძველახთქმაშიც არის მოხსენიებული და აქ 22-ჯერ ხვდებით ჩვენ მას. როდესაც იესო მოგვიწოდა, რომ ჩვენ ის ყვარებოდა და მისი აღთქმები შეგვენახა, ამით ახალი არაფერი უთქვამს. ებრაელი კარგად ხვდებოდა, თუ რა სითხოვდა ის მისგან. მეორე რჯული გვასწავლის, რომ კაცის მორჩილება ღვთისადმი მისი საპასუხო აქტია უფლის სიყვარულზე. ეს წიგნი არ არის სახარება, მაგრამ აქ ძევს ბირთვი ევანგელიისა. მოდით შევთანხმდეთ ერთ რამეზე, რომ კანონი თავისთავად კარგია და თუ მასთან რაიმე სიძნელეს განიცდის კაცი, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ამ ორის ურთიერთობისას პრობლემის წამომწყები ყოველთვის ადამიანია. მოსემ დაწერა მეორე რჯულის კანონი. ის იყო კაცი, ვინც ღმერთს იცნობდა. სულიწმინდა გვეუბნება, რომ პირისპირ ელაპარაკებოდა მას შემოქმედი. 102 ფსალმუნში დავითი ადიდებს უფალს და მოუწოდებს თავის თავს, რომ მან არასოდეს დაივიწყოს ის, რაც უზენაესმა ისრაელს გაუკეთა. ხოლო 7 მუხლში იგი წერს: ღმერთმა აუწყა თავისი გზები მოსეს ისრაელიანებს თავისი საქმენი. მეორე რჯულის წიგნი მოგვითხრობს, რომ ამ პერიოდში ადამიანი უკვე ახლოს იცნობდა უზენაეს და მას ასევე ჰქონდა 40 წლის გამოცდილება უდაბნოში. აქ უფალი ისრაელიანთა ახალ თაობას ელაპარაკება, ვინც არ იყო კარგად გაცნობილი იმას, რაც მათმა მამებმა სინაის მთასთან შეიძინეს. ქანაანში გადასვლამდე ერთი თვით ადრე ეს ახალგაზრდა თაობა მიადგა იორდანეს აღმოსავლეთ სანაპიროს. ხოლო მათი მამები, ვინც ეგვიპტიდან გამოვიდნენ, ამ პერიოდისთვის უკვე დახოცილები იყვნენ თავიანთი ურწმუნობისა და დაუმორჩილებლობის გამო. ვისი ძვლებიც ბოლოს უდაბნოს ცხურნვარე მზეში ეყარა და იფიტებოდა. ისრაელიანებმა იცოდნენ, რომ არასწორი იყო მათი საქციელი, მაგრამ მაინც დაარღვიეს კანონი და ღვთისადმი უნდობლობაც გამოავლინეს. აქ კარგად ვხედავთ, რომ დაუჯერებლობა დიდი ცოდვაა. ხოლო როდესაც ახალმა თაობამ სრულწლოვანების ასაკს მიაღწია, მათთვის საჭირო გახდა რჯულის კანონის სწავლება. ეს საქმე მოსემ იკისრა და განუმარტა მათ კანონი 38 წლის განმავლობაში უდაბნოში მიღებული გამოცდილების შუქზე. აქ ბევრი ისეთი პრობლემაც გაარჩიეს, რომელიც აქამდე კანონში გამოცალკევებულად არ განიხილებოდა. ამ წიგნში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მოწოდება უფლისა ის იყო, რომ ისრაელიანებს თავისი შვილებისთვის ესწავლებინათ რჯულის კანონი. სამწუხაროდ დღევანდელ ოჯახებში ღვთის ეს მოთხოვნა უგულებელყოფილია. მხოლოდ აქა-იქ თუ გამოჩნდება სახლი, სადაც ბიბლიას კითხულობენ. ჩვენ შეგვიძლია შეუჩერებლად ვილაპარაკოთ იმაზე, თუ როგორ კრახს განიცდის ამ საკითხთან დაკავშირებით თანამედროვე სკოლები და ეკლესიები. მაგრამ ნამდვილი პრობლემა მაინც ოჯახშია, სადაც არაფერს აკეთებენ ამ მხრივ საქმის გამოსასწორებლად. სწორედ ოჯახში უნდა ჩაეყაროს საფუძველი უფლის ინსტრუქციებს. თავისი ლიდერობის ბოლო პერიოდში მოსე უკანასკნელად დაელაპარაკა ისრაელიანებს ღვთის კანონების შესახებ. მან ყველას წინაშე განიხილა უდაბნოში მიღებული გამოცდილება და გარკვეული აქცენტები დასვა კანონზე საუბრის დროს. ბოლოს მოსემ ახალი სიმღერა ასწავლა ისრაელიანებს. დალოცა 12 შტო და მერე გაემზადა იქით ქვეყანაზე გადასასვლელად. წიგნი მოსეს რექვიემით მთავრდება. ისრაელის კრახი კადეშ ბარნეასთან. მოსემ განიხილა ისრაელიანთა უდაბნოში მგზავრობა ახალი თაობის წინაშე, რათა მათაც იგივე შეცდომები არ დაეშვათ. აქ უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც ისრაელის წინამძღოლმა ქანაანის ქვეყანას გადახედა მთიდან, მან ძალიან გამწონებული ადგილები იხიდა. დღეს კი იგივე მაღლობიდან კაცი მხოლოდ ხრიოკ ადგილს ხედავს, რაც მეტყველებს იმ ისტორიულ მოვლენებზე, რომლებიც გადახდა თავს იერუსალიმს წლების განმავლობაში. ხორებიდან კადეშ ბარნეამდე არის 11 დღის სავალი გზა, მაგრამ თავიანთი ურწმუნობის გამო ისრაელიანებმა ამ ადგილის დაფარვას 38 წელი მოანდომეს. ამ ხალხმა თავიდან მარშით დაიწყო, მაგრამ მოგვიანებით ხეტიალში გადავიდა. მათი შეცდომები მიზეზი გახდა იმისა, რომ სულ ცოტა ხანში ისინი პილიგრიმები და უცხონი გახდნენ უდაბნოში. ისრაელიანები ბოლოს დაემსგავსნენ იმ ადამიანებს, ვინც ძნელად ითვისებენ და სწავლობენ ჭკუას. ამიტომაც დარჩნენ 38 წლის განმავლობაში დიდსა და საშინელ უდაბნოში, როგორც ამ ადგილს თავად მოსეც მოიხსენიებდა.
სამწუხაროდ ჩვენც ნელავითვისებთ ღვთის სიტყვას და თანამედროვე საზოგადოებაში გავრცელებულ ტერმინს თუ მოვუხმობთ, ჩვენი გონებრივი განვითარების კოეფიციენტი ამ მხრივ სულიერებაში ძალიან დაბალია. პირველი თავის მეცხრე მუხში მოსე თავის შეცდომას იხსენებს, როდესაც მას მარტოს გაუჭირდა ამდენი ხალხის ტარება და კაცები დანიშნა, რათა მათთან ერთად გაენაწილებინა წინამძღოლის პასუხისმგებლობა. უნდა ვთქვათ, რომ აკუფალმა მას უფლება მისცა, რომ დაენიშნა ეს 70 ადამიანი, მაგრამ როგორც ადრეც აღვნიშნეთ, არ იყო ამის გაკეთება საჭირო. მოსეს უბრალოდ აღლილობისგან რაღაც მომენტში გადაავიწყდა, რომ ისრაელიანები მის კისერზე კი არ იყვნენ ჩამოკიდებულნი, არამედ თავად ღმერთს დახვდა ისინი უდაბნოში. ადამიანს კი ახასიათებს თავის თავზე ბევრის მიწერა, თუმცა ძალიან ძნელია გამუდმებით უსმინოს კაცმა ხალხის წუწუნს და ტირილს. მის გარშემო ურწმუნობით ახსავს ებანაკი დრტვინავდა. ამის ყოველდღიურად მოსმენა კი საშინელებაა. ხოლო რაც შეეხება იმ 70-ს, რომელიც მოგვიანებით მოგვევლინა სინედრიონის სახით, ვინც გაერთიანდა და შეითქვა იესოს წინააღმდეგ, რომ ის მოეკლა, შეგვიძლია დარწმუნებით ვთქვათ, რომ აქ მოსემ არ გადადგა სწორი ნაბიჯი, ვინც ღვთის მიერ დანიშნული ლიდერი იყო და ამიტომ არ ესაჭიროებოდა დამხმარე კომიტეტის ჩამოყალიბება. მაგრამ მოსეს სხვა ყველა კარგთვისებებთან ერთად ისიც აქვს, რომ ის საჯაროდ აღიარებს თავის შეცდომებს, რისი გაკეთებაც ჩვეულებრივ ცოდვილ კაცს ძალიან უჭირს. მეცხრამეტე მუხში ის უდაბნოს დიდსა და საშიშს უწოდებს, რაც იმაზე მეტყველებს, რომ ეს არ იყო იავარდებით მოფენილი გზა. ისრაელის წინამძღოლი ამ თავში მეორე შეცდომასაც ახსენებს, რომელიც ამჯერად ხალხმა დაუშვა კადეშ ბარნეასთან. მეუცე 23 მუხლებში ის ამბობს: გითხარით, მოხვედით ამორეველთა მთასთან, რომელსაც გვაძლევს უფალი ჩვენი ღმერთი. იცოდე, უფალი შენი ღმერთი გაძლევს ამ ქვეყანას. წადიდა და იმკვიდრე, როგორც უთქვამს შენთვის უფალს, შენი მამა პაპის ღმერთს. ნუშეგეშინდება და ნუშედრკები. მოხვედით ჩემთან ყველანი და მითხარით. გაგვაგზავნინე კაცები ჩვენს წინ, რომ დაგვიზვერონ ქვეყანა და მოგვიტანონ გზის ამბავი, რითაც უნდა ვიაროთ, და ქალაქებისა, რომლებშიც შესვლა მოგვიწევს. როგორც ტექსტიდანაც ხედავთ, აქ ისრაელიანებმა ისევ მოითხოვეს ადამიანთა კომიტეტის ჩამოყალიბება. ამჯერად მათ მკვლევართა ჯგუფი შექმნეს და გაუშვეს ქანაანის დასასვერად, რითაც უნდობლობა გამოიჩინეს ღვთის მიმართ, ვისაც უკვე გამოკვლეული ჰქონდა, რომ ქანაანის ქვეყანა საუკეთესო იყო და ახლა თავისი შვილები მიჰყავდა იქ საცხოვრებლად. რა თქმა უნდა, აღთქმულ ქვეყანაში დიდი აღნაგობის ხალხიც ცხოვრობდა, მაგრამ უფლის გეგმა ისეთი იყო, რომ ღმერთი უნდა დახმარებოდა მათ მოგერიებაში. სამწუხაროდ, ხალხმაც და მოსემაც მაინც ზვერავთა გაგზავნა გადაწყვიტეს და შედეგმაც არ დაახანა. სწორედ ეს გახდა იმის მიზეზი, რომ ქანაანის კართან მისულნი ისინი უკან გაბრუნდნენ საზარელ უდაბნოში. ღმერთმა უთხრა, რომ დაამარცხებინებდა გოლიათებს, მაგრამ ძვერავების არასწორად მიტანილმა ინფორმაციამ დააფრთხო ისინი და ღმერთს აღარ ერწმუნდნენ. მოდით ახლა პარალელი გავავლოთ და ვთქვათ, რომ ბევრი ქრისტიანი იგივე სიტუაციაში ვარდება, როდესაც მას ამასოფლის ბუმბერაზებთან უწევს შეხება. ჩვენს გვახასიათებს შიში, როდესაც წუთისოფელში სიძნელეები გვხვდება და ხშირად გვეჩვენება, რომ გოლიათების ქვეყანაში ვცხოვრობთ. ალბათ დამერწმუნებით, რომ ძალიან ძნელია ასეთ ხალხთან შერკინება, როდესაც მათთან შედარებით ჯუჯა ადამიანებად ჩანვართ ჩვენ საკუთარ თვალში. მაგრამ ქრისტიანს არ უნდა დაავიწყდეს, რომ მისთვის ასეთ დროს თავად უფალი იბრძოლებს და მოაპოვებინებს გამარჯვებას. ნამდვილი პრობლემა ჩვენ შიგნით უნდა ვეძებოთ, ურწმუნო გულში და არა გარეთ გოლიათებში. შემდგომ მუხლებში უფალმა წინ და წინ უთხრა ისრაელს, რომ კანდეშ ბარნეასთან მისული მთელი კონგრეგაცია, ვინც პირი იბრუნა ურწმუნობისკენ, დაიხოცებოდა. გამონაკლისი აქ მხოლოდ ქალები ეფუნეს ძე და იესო ნავესზე იქნებოდა. მხოლოდ ისინი შევიდოდნენ ძველი თაობიდან აღთქმულ ქვეყანაში, ვისი გულებიც უფლისთვის ცგერდა. ძვერავებიდან მხოლოდ ამორმა თქვა ღვთისთვის მოსაწონი სიტყვა. ჩვენ მათ უკეთესად გავიცნობთ შემდეგი წიგნის გარშევისას და ვნახავთ, რომ ქალები ეფუნეს ძე იყო შესანიშნავი პიროვნება, ვისაც რწმენაც ჰქონდა და ვაჟკაცობაც. მან აიერ ჩამოიარა და მოითხოვა სამკვიდრებლად ის მთა, სადაც გოლიათები ცხოვრობდნენ. ღმერთმაც არ დაახანა და მისცა ეს ადგილი საკუთრებად. დღესდღეობით ბევრი ჩვენგანი არ განიცდის დალოცვას, მხოლოდ იმიტომ, რომ ინერტული მორწმუნის ცხოვრებას ეწევა და არა ეფექტურ სულიერ ყოფას, სადაც ის ჩვეულებრივ მამაშვილურად უნდა მივიდეს უფალთან და უთხრას თავისი სათხოვარი. ასეთი ქრისტიანები სხედან და ელოდებიან, რომ მოვლენები თვითონ განვითარდება მათ სასარგებლოდ. მათგან განსხვავებით ქალები ავიდა თაზე და იმდენი იარა იქ, რომ პირდაპირ დაატკეპნა ის მიწა, რომელიც მას უნდოდა რომ უფლისგან მიეღო. წმინდა წერილები ბევრს მოგვითხრობს ქრისტიანის სიარულზე, მაგრამ ცოტაა იქ ნათქვამი ინერტულად ჩამომჯდარ მორწმუნეზე. ნამდვილი რწმენა მოქმედია, ის აცოცხლებს ადამიანს. ასეთ კაცს სიზანტი არ ახასიათებს და ჩვენ ახლა უფრო მეტზე ვლაპარაკობთ, ვიდრე უბრალო რიტუალური დაჩოქვა ან თეორიული მორწმუნეობაა. ქალებისთვის უფლის მიერ ნათქვამი სიტყვა ითხოვეთ და მოგეცემათ პრაქტიკულად ნაცნობი თემა იყო. ამ კაცმა უფლის რწმენით ცხოვრება იცოდა და არ იყო ზოგიერთივით მხოლოდ თეორიის მიმდევარი წმინდანი. ქალები თავის ინდივიდუალურ ბუნებას ავლენს ღმერთში და ამ მხრივ ძალიან ლამაზი პიროვნებაა.
ადამიანს ამშვენიერებს ღმერთთან ურთიერთობა. მას ის აცოცხლებს და შრომის უნარიანსაც ხდის. ხოლო როდესაც უფლის სიტყვასთან დიდხანს რჩებით, ჩვენ ფსიქოლოგიურად უფრო უპირატესნი და სრულფასოვანნი ვხდებით. ასეთ ინდივიდებს კი უკვე საკუთარი უფლებების მოთხოვნაც აღარ უჭირთ. სხვათა შორის სახელმწიფოს დიდად არ სიამოვნებს ქრისტეში გათავისუფლებული და გალაღებული ხალხი, რადგან ეშინიათ, რომ მოთხოვნაც წაუყენებენ უკეთესი ცხოვრების მოწყობისთვის. ეს უკანასკნელი კი ძალიან აშინებს ყველა მთავრობას. ის უმალ სტრუქტურებს შექმნის ბიბლიის შესწავლის საწინააღმდეგოდ, ვიდრიამას ხელს შეუწყობს. ქრისტიანობას როგორც რელიგიას და კულტურას წუთისოფელი იღებს, მაგრამ როდესაც ვინმე ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობას იწყებს, ის მას ზდევნის. ჩვენ ზუსტად იმ რელსებზე უნდა დავდგეთ, სადაც მიდის ელმავალი და ებმევა ვაგონებს, რათა ისინი აამოძრაოს. ამ შემთხვევაში ქრისტე ელმავალია და ჩვენ კი ვაგონები. რწმენის დროს სხვა რელსებზე წამოკოტრიალება და დიდხანს გაჩერება არ მოგვიტანს წარმატებას და უფლის დალოცვას. მეგობრებო, მოდით მივიდეთ და ავიღოთ ის, რასაც ღმერთი დაგვპირდა. ეს ჩვენ გვეკუთვნის. ახლა როგორ ფიქრობთ? რატომ იქნა მოსეს შემდეგ იესო ნავესზე არჩეული ისრაელის წინამძღოლად? იმიტომ რომ ის რწმენაში სიარულის გამოცდილებას ატარებდა. და ის იყო კაცი, რომელიც ბოლომდე მიხვდებოდა ღმერთს. უფალიც უსმენდა მას და როდესაც მტერთან შერკინების დროს უთხრა მზეს, რომ შეჩერებულიყო, ისტორიულად და მეცნიერულად დამტკიცებული ფაქტია, რომ იმ დროს თელმა გალაქტიკამ ნელა დაიწყო ბრუნვა და დღე გაგრძელდა, რათა ამ კაც ბრძოლა დაემთავრებინა. იესო ნავესძეს სჯეროდა, რომ ღმერთი აასრულებდა თავის ყოველ დანაპირებს და აქედანაც იყო მისი რწმენის სიძლიერე. და საერთოდ ეს არის რწმენა და არა რაღაც მისტერიულობით ახსავსე შიში გაურკვევლისა. ღმერთი არ გვაშინებს, ეს სატანის ხელწერაა. ხოლო ცალკე აღებული რელიგია მართლაც ჩვენი ათეისტი მემამულისა არ იყოს, ოპიუმია გონებისთვის და დიდი დოზით ყალბი რელიგიის მიღება ხორცში გამოწყდეულ ადამიანში შიზოფრენიასაც გამოიწვევს. მაშინ როდესაც ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა გონების, სულისა და სამშვინველის სიჯანს აღეს ნიშნავს. და ალბათ ყველა მედიცინის მუშაკიც დამეთანხმება, რომ ამ სამის ჰარმონია ფიზიკური ჯანმრთელობის საწინდარიც არის. ამ მხრივ მორწმუნეები უფრო მეტად უზრუნველყოფენ თავიან ცხეულს, ვიდრე მატერიალისტები. ეს პარადოქსია, მაგრამ დიდი რეალობა. ღმერთმა ქრისტიანი აღჭურვა ყველაფრით, რომ ეს ზღუდე ინერტულობისა მან დაარღვიოს. ახლა ამ თავში არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც უფალი ყურადღებას ამახვილებს, და ეს არის პიროვნების პასუხის მგებლობის ასაკი, რომელიც ცოტა უფრო მეტია, ვიდრე ეს დღევანდელ საზოგადოებაშია მიღებული. რიცხვთა წიგში ასეთ ასაკად 20 წელია მიჩნეული. და ეს დასკვნა გამოგვაქვს იქიდან, რომ უფალმა არაზღვევინა სამაგიერო ბანაკში არავის, ვინც 20 წელზე უმცროსი იყო. ეს ასევე საფუძვლად გვაძლევს. ვიფიქროთ, რომ ყველა გარდაცვლილი ბავშვიც ავტომატურად 60-ში მოხდება. იმდენად, რამდენადაც უზენაესმა გადაიყვანა აღთქმულ ქვეყანაში გასახარებლად, ყველა იმ მშობლის ბავშვი, ვინც უარი თქვა ქანაანში გადასვლაზე. მათ არ ჩაეთვალათ ეს დანაშაულად, რადგან მცირე წლოვნები იყვნენ. აქვე ჩვენ გვახსენდება დაღუპულთა სიტყვები. ვინც თავიანთ უარს განცხადებულს ქანაანზე, იმით ამართლებდნენ, რომ თითქოს იქ საშიშროებას ხედავდნენ ბავშვების დახოცვისას, რითაც მათ ღვთისად მიუნდობლობა გამოთქვეს, რომ მას არ ენაღლებოდა ბანაკში მყოფი პატარები. მაგრამ ღმერთმა ამ ყოველივეს იმით უპასუხა, რომ ცოტა ხნის შემდეგ მან ქანაანის საზღვრებს მიაყენა მათი შვილები. ბოლოს უფალმა ახალგაზრდებს გააცნო, თუ რა მდგომარეობაში ჩავარდნენ მათი მამები მას შემდეგ, რაც უარი განაცხადეს აღთქმულ ქვეყანაზე. ვინც ჯერ უკან მიაბრუნეს პირი უდაბნოსკენ, მერე კი იქ წასვლისაც შეეშინდათ და ბოლოს მარცხი განიცადეს ამორეველებთან ბრძოლაში. აქ მოსე თანამიმდევრულად გვაცნობს იმ ამბავს, რომელიც იქ დატრიალდა და მათი ბრძოლის წაგების მიზესსაც წარმოაჩენს ჩვენს წინაშე. მისი თხრობიდან კარგად ჩანს, რომ ისრაელიანებს დაეკარგათ უფლის მიმართ რწმენა და ასე შემოქმედს დაშორებულებმა უკვე სულ უკუღმა დაიწყეს მისი სიტყვის შესრულება. მაგალითად, როდესაც ბრძანა მან, რომ ასულიყვნენ თაზე დაებრძოლათ, ისინი გაჩერდნენ. ხოლო როდესაც მოუწოდა უზენაესმა, რომ არ შემოდნენ ამორეველებს, მაშინ ეს ხალხი თაზე ავიდა საომრად. იმ დროს ისრაელიანებმა გააცნობიერეს, რომ შესწოდეს და ძალიან გაუჭირდებოდა დუდაბნოში ყოფნა. ახლა ამ ამბიდან დოქტორ ვერნონ მაგი ორ საკითხს გამოჰყოფს და განიხილავს, რომლებიც ჩვენ შეგვეძლო, რომ ასეც დაგვესათაურებინა: თვითდაჯერებულობა თუ რწმენა, ნამდვილი მონანიება თუ ყალბიცრემლები. და ის ამბობს, რომ თაზე საბრძოლველად იაკობის შტოები უფლისადმი რწმენით კი არავიდნენ, არამედ მათ თავი დაარწმუნეს და ასე თვითდაჯერებულნი შეერკინნენ ამორეველებს. და სწორედ ამაში ბრკოლდება ბევრი უმწიფარი ქრისტიანი დღეს. ის თავის თავდაჯერებულებას უწოდებს რწმენას და როდესაც ეს არ ამართლებს, ასეთი კაცი ათეისტი ხდება. მაგრამ რატომღაც ამ თავის მდგომარეობას არ ქმნის რწმენის დაკარგვას, მაშინ როდესაც მას მხოლოდ თვითდაჯერებულობა ჰქონდა. ახლა რაც შეეხება იმ საკითხს, მიხვდნენ თუ არა ისრაელიანები თავიანთ დანაშაულს და ნამდვილი იყო თუ არა მათი სინანული. აქაც ვერნონ მაკი თავის აზრს გამოთქვამს.
და ამბობს, რომ ისინი ავიდნენ მთაზე საბრძოლველად არა ნამდვილი მონანიების გამო, არამედ იმიტომ, რომ ახლა ორი შესაძლებელი ვარიანტიდან ქანაანში მყოფ გოლიათებსა და საზარელ უდაბნოს შორის არჩევანი შეაჩერეს იმაზე, რაც მათი გაგებით უფრო ნაკლებად საშიში იქნებოდა. და აქედან გამომდინარე, მათი ტირილიც მონანიებისა კი არ იყო, არამედ ნიანგის ცრემლებს უფრო ჰგავდა. კორინთელთა მიმართ მეორე წერილის მეშვიდე თავის მეათე მუხლში პავლე მოციქული გვასწავლის, რომ წუხილი ღვთის გულისათვის დასაბამ საძლევს სინანულს. ამ ქვეყნიური წუხილი კი სიკვდილის დასაბამია. ქურდი ზღურის ცრემლებს, როდესაც სუცაქმეზე წაასრებენ, მაგრამ ის თავის ხელმრუდობაზე კი არ ნერვიულობს, არამედ ტირის, რომ დაიჭირეს. ჩვენს მიერ განხილულ ორ მიზეზს შორის დიდი განსხვავებაა. ისრაელიანები ქვითინებდნენ იმაზე, რომ დამარცხებულებს ამორეველები გამოეკიდნენ. მათ არ შესძლიათ გული იმის გამო, რომ ისინი უფლისადმი დაუმორჩილებელ სამშვინელს ატარებდნენ. და სწორედ ეს იყო ის, რისთვისაც ბანაკი დიდხანს გაჩერდა კადეში. მე დღეს ასე დავამთავრებ. გმადლობთ მოსმენისთვის. ეს წიგნი უფრო თხრობითი მომენტებს შეიცავს ბევრს და ისეთი წინასახეები, მაგალითად მოსეს გარდა, ესე იგი, რომელიც ხვდებოდა წიგნ ლევიტელებში, რიცხვთა წიგშიც ბევრი წინასახეები, აქ ისე არ შეგხვდება, იმიტომ რომ აქ არის მოსეს ქადაგება, ექსპოზიციური ქადაგება არის და იხილავს ამას რეტროსპექტიული გაგებით და პერსპექტიული გაგებით. ისტორიის რეტროსპექტივასთან აგვაქვს საქმე პირველ ორ თავში, სამ-სამის ჩათვლით, და შემდეგ უკვე ისტორიული პერსპექტივა. შემდეგი თავები სულ ეს არის დაწყებული მაინც მეცამეტე თავიდან, ვიდრე 25-ე თავის ჩათვლით. დამოუკიდებლად ვინც არის ეს სხვა წიგნი და აქედან ბიბლიას ამ წიგნით დაიწყებს, გაუგებრობაში აღმოჩნდება, ბევრ ამას ვერ გაიგებს. ჩვენ ახლა ვინაიდან ეს წიგნი პირდაპირ მიბული არის რიცხვთა წიგს და რიცხვთა წიგნი მიბულია ლევიტელების წიგს, თქვენთვის ბევრ ამი აქ ნაცნობი იყო. ფაქტურად ჩვენ ახლა დავესწრეთ რეტროსპექტივას, ხო, პირველი თავის რო წაიკითხე ახლა სიუჟეტი და შინაარსი, რასაც მოსე ხელახლა ყובה, ესე იგი ახსენებს, ეს არის გახსენება, რაც ყველამ გაიარა. აქ იყო მსმენელთა ასაკი 60 წელი, ხო, მინიმუმ. ეს ხალხი ყველა ეს 20 წელს უცოტა ერთი 10 წელსი თუ იქნებოდნენ უდაბნოში ხეტიალის მომსწრე იყვნენ იმისი თავიანთი მშობლების დახოცვისა და პირველი თაობისა. ხო, სულ მცირე 10 წელი, ხო, 10 წელი და შეიძლება გამოვიდნენ ისინი ეგვიპტედან, უდაბნოში კიდე 20 წელი შეუსრულდათ და მეორე 20 წლის ზემოთ ხალხი სულა უდაბნოში დაიხოცა იმის გამო, რომ მათ შეცოდეს კადეშ ვარმასთან, წაკითხულ იქნა და თქვენეს იცით. ესე იგი, რატო ხდება მას ეს გამეორება? აქ ითქვა ლათინური აფორიზმიც იქნა გამოყენებული, გამეორება ცოდნის დედაო. ხა ეს არ არის სიტყვა სიტყვითი გამეორება. თუ შევადარებთ, აუცილებლად უნდა შევადაროთ გამოსვლის ციკში მე-20 თავში 10 მცნება რო არის მოცემული და მეორე ჯულის კანონის მე-5 თავში მანდაც არის გადმოცემული 10 მცნება. პარალელი შეიძლება გავავლოთ, შევადაროთ და ვნახოთ. პირდაპირ სიტყვა სიტყვით არის გამეორება? აღმოაჩენთ რომ არანაირად. უბრალოდ არის ექსპოზიციური ნიუანსირებულად წარმოდგენილი ის, რაც უფრო სტუდირებული და იურიდიული პარაგრაფებით არის მოცემული ლევიტელების ციკში. თალერი სოციალური კანონები, შემდეგ დიეტოლოგიური კანონები, ფიზიოლოგიური განება, თაყვანისცემის კანონები, სულ ყველაფერი, აი თელი წესები არის ის და შეიძლება ერთ შეხედვით ცოტა ძიმე წასაკითხი და დაინტერესებული. თუ ინტერესის სფეროდან ვერ შევალთ, რა თქმა უნდა გაგვიჭირდება კითხვა. ინტერესის სფერო არის რამდენად განწყობილი არის ადამიანი ფსიქოლოგიურად, გულით და ტვინით ღმერთს წდეს. ყოველ შემთხვევაში თუ ვერ შეიმეცნებს თელი არსებით, იმ დონემდე მივიდეს, რომ აღიაროს ავტორიტეტი უფალი სამყაროში მოქმედი და ჩაბარდეს მას და დანებდეს. და ამ ჩაბარება დანებებას ქრისტიანულ ენაზე თავისუფლება ქვია. ეგ არის პარადოქსი. აქ დამოკიდებულება უკვე თავისუფლებათ არის შერაცხული. ჩვეულებრივად ადამიანები სულ ყველა მიელთვის დამოუკიდებლობას და აბსოლუტურად დამოუკიდებლობა ესე მოწყვეტილი ან მოვლენას ან საგანს ან პიროვნებას ესეთერ მე არ არსებობს. ასე რომ ეს ყბადაღებული ტერმინები, ესე იგი აქ მე მგონი დიდი როლს თამაშობს სატანის არსება, თვითონ მოქმედება, იმიტომ რომ სატანა არ არის ესეთი პიროვნება, რომელიც ზის სადღაც სკამზე და ელოდება თავის ძეროს. ის უფრო აქტიური არის, ვიდრე ზოგზოგიერთებს გონია. ამიტომ გამსაზღვრელი აღმწერი ჩვენი ცხოვრებისა და თელი ფენომენების არის სალიტერატურო განება და სალაპარაკო ენა. ენა ამის დამახინჯები შეიძლება და გაუკუღმართეს და დამახჩდეს როგორც სამყარო საქმე, ისე ადამიანის გაგებაც. და მართლაც ენის მეშვეობით უამრავი რაღაცები ხდება. არასწორად ენის მიტან მოტანას ომი, ჩხუბი და კონფლიქტი მოყვება. არასწორად ვთქვათ რაღაცის კიდევი მეურებ დამახინჯებულად და გამოტოვებულად ან ამოგლეჯილად მიიტანო რაიმე, შეიძლება ატყდეს თელი ამბავი. იქამდე რომ გლობალური ხასიათიც კი მიიღოს ამან. ეს იცის რა, სატანამ რო ენა ერთ-ერთი ძლიერი
და აუცილებელი იარაღია ამ საზოგადოებაში, რომელსაც კაცობრიობის საზოგადოება ქვია, შეტევას ახორციელებს ენაზე. ღვთის წერილზედაც ესე აკეთებს სატანა. მიგიყვანს, წაგაკითხებს, დაგამახინჯებინებს. Შენი კონოტაციით შეგიყვანს, ესე იგი ეპოქაში, რომელ ეპოქაში ცხოვრობს კაცი, იმ ეპოქაში გაჯერებული შინაარსებით, ამ სიტყვას შეგიტანს იქა და ფაქტურად ხდება შენი ეპოქიდან ბიბლიის საკითხო, რაც არასწორი არის. სატანა ხო იმის სატანა არის, რომ თუ არის აქტიური, ისე იცის, რომ კაცობრიობა გამოხსნილია ცოდვისაგან და განთავისუფლებული გამართლებული არის. რამენადაც ამან ისეთი ზეწოლა უნდა გააკეთოს, რომ ადამიანი სულ არასრულფასონის კომპლექსის სფეროში დატოვოს და სულ ეჭვის ქვეშ ამყოფოს. მსგავს რამეს მოსეს თანაც ხვდებით ჩვენ. ფაქტურად მოსე, რომელიც პირადად ირისპირი ცნობს ღმერთს, რო იხსენებს ახლა ერთგვარი მონანეებაც ახლავს ამას, აღსენება არის, არა მარტო თვითონ იხსენებს, ახსენებს ასევე მსმენელებს. ძალი ისრაელის ერს ყველა მიცის ეს დეტალურად და გახსენება ნიშნავს იმ თავით უგულისხმობს ცოდნასაც. რაც იცი, ის უნდა გაიხსენოთ, რომ რაც არის ის არ გაგახსენდება. აქ სწორედ პირველ რთავს რომ წავიკითხეთ ჩვენ, აქ რთული არაფერი არ არის ტექსტოლოგიური თვალსაზრისით, ეს არის რეტროსპექტიული განხილვა ისტორიისა, რეტროსპექტია უკან სვლას ნიშნავს, უკან გახედვას და რატომ უკან, რა სულიერ გაკვეთილებს აწვლებს ახლა ამ ერს მოსე, რომელსაც ეს ემშვიდობება ახლა ეს ერთგვარი გამოსამშვიდობებელი ისიც არის. ამავე დროს ძალიან ძლიერი თეოლოგიური ჭეშმარიტებების გადმოფრქვევას აქვს ადგილი. აქ აშკარად ჩანს უკვე მოსე როგორც ინტელექტუალური, მოსე როგორც წმენის კაცი და მოსე როგორც მომნანიებელი პიროვნებაც. შეგნებული აქვს რა ეს მოსეს მესამე თავში ლოცვითაც მიმართავს ღმერთს, რომ თვითონ ჩაასე ჩათვალა მოსემ, რომ იქნებ შემადგენელო ფეხი აღთქმულ ქვეყანაში. ნუ ახლა ფიზიკურად ამას ღმერთი არ უკმაყოფილებს, მაგრამ იმას კი სთავაზობს, ავიდეს მთაზე და გადახედოს თუ რა ადგილები ეს. ესე იგი, მიმოიხედოს და მართლაც ისეთ მწვერვალზე ავიდა მოსე, რომ დაანიდან დაწყებული აი ამ დიდ ზღვამდე, ხმელთაშუა ზღვის დასავლეთის ხარეს რო ჩანდა აღმოსავლეთთან, ყველაფერი მოსეს თვალწინ გადაიშალა და დაინახა თუ რა ტერიტორიაზე იყო ლაპარაკი. არ არის აღწერილი მოსეს განცდები და სამშვინველის მდგომარეობა, რა სიტყვა და მოსე მწერალი არისო, ინტროსპექტიული მწერალი, რომელიც თავის განცდებს გადმოალაგებს და დაგვიტოვებს. მოსეს განცდები ბიბლიაში არ არის. რამე თუ ეს მოიხსენება სხვანაირი წიგნი არის, ეს ხო ღვთის სულით არის დაწერილი და წმინდა წერილად არის ეს სახელდებული. ამდენად ჩვენთვის დარჩა ეს ერთგვარად თავისუფალი ინტერპრეტაციის საშუალებად და არ ვიქნებით თავუშად ძალიან ისეთი დამრღვევი წმინდა წერილისა, თუ ჩვენ რაღაც ელემენტარულად მოსეს სამშვინელს წარმოვიდგენთ. ანალოგიურ მდგომარეობაში ადამიანი შეიძლება იყოს და წარმოიდგინეთ ახლა მთელი 40 წელი ახეტიალო ხალხი და არ გაინტერესებს სად შეყავს. მზვერავები გააგზავნა მოსემ, თვითონ კი არ წასულა. თავად ამას ეს არ უნახია. ჩვენ ვიცით 12 კაცი, რომელმაც იმოგზაურა ანაჩ და მოხიბლულები დაბრუნდნენ, მაგრამ ამ მოხიბლულობას შიშიც გამოყვა 10 კაცში განსაკუთრებით. და შიში იმისა, რომ განსაკუთრებით გოლიათებმა შეაშინეს, რომ ჩვენ ამას ჩვენი ძალებით ვერ ავიღებთ. მოსეს საკუთრებ ეს ადგილი არ უნახი. ამიტომ და მას შესვლა და წარმოიდგინეთ ახლა, რომ გავიგო რისთვის ვიწვალე მე. მაინტერესებს ღირს დაკიწვალება. ნუ დახურულია სფერო და არ არის საჭირო ახლა ჩვენ ფსიქოლოგიური ანალიზი მიმართოთ და მოსეს ფსიქოლოგიურ მდგომარეობა აღწეროთ. გავერთობით ამით და არ არის წორი. ფაქტია, რომ თავად მოსეს სიტყვებში განცხადებული ეს სინანული. მონანებას ადგილი აქვს გახსენო იმ შეცდომას, რომელიც შეცდომამაც აიძულეს ისრაელიერის პირველი თაობა, მეორე თაობა, ასე ეხეთიალათ 38 წელზე მე ცოტა მეტი 39, ახლა ამიჯნაზე ვდგევართ, კიდე ერთხელ გაახსენა. და ეს გახსენება იმიტომ არის საჭირო, რომ ქანაანში შესვლის დროს მუდამ უნდა ახსოვდეს ისრაელის წინ რა ელოდებათ. და უკვე დაწვრილებით ისიც არის გადმოცემული, რომ შორეული პერსპექტივი, ისტორიული პერსპექტივი რო ვახსენე მე, იმის მაგალითი არის სწორედ ის, რომ თქვენ მოიხოვთ მე მეფეს თქვენ წრიდანო და ამაზედაც თანახმა ღმერთი ხო? ამიტომ აღწერს და მითითებას აძლევს თუ როგორი უნდა იყოს მეფე და რა უნდრით უნდა იყოს დაკავებული. თავის ხელით რო უნდა გადაწეროს ეს, იქ უნდა ყავდეს ღმერთთან დაახლოებული ადამიანი, მუდმივად ამის განსწავლაში, მუდმივ კონტროლის ქვეშ უნდა იყოს მეფე ღმერთის კონტროლი გულისხმება. მუდმივად უნდა აკონტროლებს, იმიტომ ცოდოდაცემული ადამიანი კონტროლიდან რო გადის, უკვე თავად ხდება ღმერთი. და რაკიღა თავად ხდება ღმერთი, აიძულებს ხვას თაყვანი სცეს ამ ღმერთს. ეს მოძლიოდათ ძალიან ბევრ იმპერატორებს. და საერთოდ იმპერატორი თავად იყო ღმერთი. ის ადამიანის მიერ წარმოსახულ ღმერთებს ჩაიყენებდა სამსახურში. ხო, წარმართული ღმერთი ხო ეს იყო. ცოცხალი ღმერთი ადამიანია, წარმართული ღმერთი მჭირდება ეს. თანამოვლენა არის. აქ ვეცნობთ ჩვენ უფრო სხვა დამოკიდებულებას. და ნახეთ, მეფე მთლიანად უნდა ყოფილიყო დამოკიდებული ღმერთზე. რომ ამხელა ქვეყანა უნდა მართოს შენ, ხო? 2 მილიონია თუ 3 მილიონი, მაინც დიდი რაოდენობა არის მოსახლეობისა და
როგორია მართო ერთი ადგილიდან გაიფანტება ტერიტორიაზე, ტერიტორია რომელიც შეიძლება ითვლდეს 120,000 კვადრატულ კილომეტრზე, უზარმაზარი ტერიტორია, გაიშალოს ეს ხალხი. ხუმრობთ ახლა ყველგან უყურს ხო მე ვერ მიაწვდენ, ხო არ შემოირბენ. ესე იგი მართვის რა სისტემა უნდა შემოიღო ასეთი და რანდობა უნდა ქონდეს მოსახლეობას, რომ ჩვენგან დამოუკიდებლობად სადღაც 200 კილომეტრზე რო ცხოვრობს დაშორებული, იმას ასრულებს რაც კანონით გათვალისწინებულია. აი სწორედ ღმერთი რო ყველგან არის და არა მეფე და არა რომელიმე პრეზიდენტი, აი ღმერთის რწმენით აღჭურული მოსახლეობა სუადვილდება კანონების დაცვა. და ახო სოციალურ კანონებიც არის კაცოს, სოციალურ კანონების საჭირო არის საზოგადოებაში რეგულაციისათვის. ეს რომ არ იყოს ეს კანონები, ქაოსი დაისადგურებს სოციუმში და იქნება არეულობა. ამიტომ იზრდება რა დემოგრაფიული თვალსაზრისით, ესე იგი მოსახლეობა, ასევე სოციალური თვალსაზრისითაც ახალ-ახალი სფეროები ჩდება. შესაბამისად მას კანონები მოყვება, იმიტომ რომ კანონებით რეგულირდება ეს. თორე ისე ყველა ადამიანს თავისი წარმოდგენა აქვს ყველაფერზე და ომი გარანტირებული არის. თვით ქალაქში მოძრაობის წესებიც რეგულირდება იმ მოძრაობის წესებით, რომელიც ჩვენ წინ არის. და ეს უზრუნველყოფს თან მაღალ დონეზე წესრიგს, სატრანსპორტო წესრიგს ქალაქში თუ გახოთ, ნუ ლაპარაკი არის გაწყობილ ქალაქზე და არა ქალაქუნებზე. რაც დიდ ქალაქებში მე მინახია და გასაოცარი წესრიგი არის, მართლაც რა კარგია კოსმოსის ამპარო, ეს აკარგი რაღაცა არის ეს წესრიგი და ვინ არის ამის უკან, ვინ დგას, როგორ აკეთებს ამას, აი აუცნაურია ხო ეს. ეს ხომ ადამიანს არ შეუძლია. გასოთ ალბათ ღმერთს დაშორებული საზოგადოება იყო, ძალიან დაშორებული საზოგადოება, თან იურიდიულად, კონსტიტუციურად საბჭოთა კავშირი. იქ ლიდერი იყო ან ლიდერთა ჯგუფი, პარტია, აბსტრაქტული ცნება პარტია, კომუნისტური, რომელიც აერთიანებდა გარკვეული წინწკლებში წმინდანებს, ეს იქნებოდა პოლიტბიუროს წევრები ან კანდიდატები, 19 თუ 20 კაცი. და მათ ყავდათ გენერალური მდივანი. უნდა გაეკონტროლებინა აი მას მთელი ტერიტორიის ის მონაკვეთი, რომელიც ციფრებში ძალიან ფართოდ გადმოიცემა 22 მილიონ კვადრატული კილომეტრი არის. ღმერთს დაშორებული კაცისთვის უკვე ასეთი კაცი, როცა კრემლშიც აქ ჩემთან ადგილზე, ვერ გამაკონტროლებს. ამიტომ როგორი სისტემა იყო უღმერთო იმაში, ცი, ადამიანი ადამიანს აკონტროლებდა. სხვა სიტყვებით, ადამიანი ადამიანს დამსმენის როლში ევლენებოდა. და ამით იყო შენარჩუნებული აი ეს წყობილება. ფაქტურად იყო ტერორი გაბატონებული. თან უპირობო იყო ტერორისტი. მართალია მისი წინასახე, აბსტრაქტული წინასახე კრემლში იჯდა, რომელიც ბევრს ნანახიც არ ყავდა და სახელი მოქმედებდა ამაზე. ესე იგი სახეზე იყო ათეისტური საზოგადოება, რომელიც თეისტური საზოგადოების ნაირსახეობას წარმოადგენდა და ეს თეოსი თავად ადამიანი იყო, სტალინი და შიშისარს ცემდა ყველას და ყველაფერს. ხედავთ, რომ ელემენტარული წესრიგი შეინარჩუნოს ადამიანმა, მაშინ ბელადის ხატი უნდა ჩაუჭედო ყველას. აქედან საჭირო არის სრულ აგიტაცია პროპაგანდა, სურათების დაკითვა. მაგრამ როცა რწმენაზეა ლაპარაკი, ცოცხალ ღმერთის რწმენაზე, ხატი აღარ არის საჭირო. იმიტომ რომ სული წმინდა შენშია. განსხვავებას ხედავთ რამხელა არის. ამიტომ აი ესეთი საზოგადოება, ბელადზე აგებული საზოგადოება, იარსებებს დიდხანს. და თუ იარსებებს, როგორი იქნება ის? მუდმივად იქნება რაღაც ეკონომიკური თვალსაზრისით გაუმართავი, სოციალური თვალსაზრისით გადაგვარებული, მორალის თვალსაზრისითაც. ეს იქნება ფაქტურად განასრულყოფილი მორალის რეალიზაცია მოხდება აქ, არამედ შეზღუდული ურთიერთობა იქნება. ეს ქალსა და კაცს შორის და საერთოდ ოჯახშიდაც კი. ესე იგი სიყვარულის 100%-ით გამომხატველი არ იქნება ოჯახის მამა ასეთ საზოგადოებაში. ის მალავს ამას. ასევე სექსუალური ცხოვრების შეზღუდული ფორმა იქნება, რომელიც დაიტოვება მხოლოდ გამრავლების სახით, ისე აიკრძალება. ნუ ამას ახლა რა თქმა უნდა ამას ყველა გააკრიტიკებს, მაგრამ ისეთ დონეზე ლიბერალიზაცია ამის, რომელიც დღეს დასავლეთის ქვეყნებში არის და ახლა ჩემოდის, ესეც რა თქმა უნდა ანტიბიბლიური. იმიტომ რომ აქაც ადამიანი გვევლინება ჩვენ წარმართველად, მაგრამ ეს ადამიანი განსხვავდება ისეთი ადამიანისაგან, რომელიც და ისეთ საზოგადოებას რომ ჩვენ ზემოთ დავასახელეთ, ბელადი ადამიანი, ანთროპოთეოსი, რომელიც თავად ადამიანი ღმერთად იქცა. და ის უკვე როგორ არის, ცი, ყველაფერი ეპატეება ამას. აბსოლუტურად ყველაფერი. საკამარისია რაღაცაა ბრძანებები გაიცეს, უნდა შესულდეს უპირობოდ. აი ეს ქვეყანა თუ მოგიჩვენებათ, მეგობრებო, კატასტროფული, ვინც კარგად გაიცნობს ბიბლიას. არაქრისტიანი ადამიანისთვის ვერ გაიგებს მავნე ცხოვრების ნიუანსებს, საბჭოთა ცხოვრება რქვია. და ამიტომ არის უკვირთი, ცი, როცა აკრიტიკებენ. და დღესაც არის ნოსტალგიური მოთხოვნილება საბჭოური ცხოვრების აღდგენისა. არის რეტროსპექტიული ცნობიერება არის, რომელიც გაბატონებული არის მედია კავშირ ობიექტივზე. ხო, ჩვენ ხომ იქ დავიმატეთ? როცა ჩვენ ვეზიერეთ ქრისტიანული ცხოვრების ელემენტარულ დავაგემოვნეთ, მაშინ მივხვდეთ, რომ ჩვენ წინ არსებული საზოგადოება ბოროტება იყო. ისე მე ვერ მივხვდებით. ის ახლა მოჩვენებითად ნორმალური საზოგადოებაა. პროლეტარიატის დიქტატურაა თითქოს, ლიდერები და ღარიბები თითქოს აღარ არის, ყველა კარგად ცხოვრობს, ყველა სახლი აქვს, მაგრამ ცხოვრება სახლში ცხოვრება არის მთავარი. მაინც უნდა მოკვდეთ.
ბიბლია რას გვასწავლის ამაზე და როგორი მეთოდი უნდა გამოიმუშაოთ. Ის ლიბერალიზაცია რო ვახსენე, აი ესეთ დონეზე რო არის აკვე და აი აქ რაც გავაკრიტიკე ახლა საბჭოური ცხოვრების მოდელი იყო ესა და მისი ყველაფერი ის მართლაც მთლიანობით არც ისწოდა ვინმე თუთიყუშივით იმეორდნენ ის ყო ბოროტების იმპერია. რა არის ბოროტება? ბოროტება არის ღმერთს დაშორებული საზოგადოება. თუ ღმერთს დაშორები, ბოროტთან ახარ. ბოროტი ვინ არის? ანტიქრისტე სატანა. ესე იგი სწორია რომ კვალიფიცირება მიეცეს ათეისტურ ქვეყანას ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით ათეისტურს და არა სიმბოლურ ლიბერალური თვალსაზრისით პირდაპირი გაგებით ეს არის ბოროტება და არ იყო ბოროტება უბრალოდ ჩვენ არ ვიხედებოდით იმ ეპიზოდებში ჩვენ მარტო ჩვენი ცხოვრება გვახსენდებოდა ეხლა განსაკუთრებით ის ძველი ხალხი რომლებიც აი რეტროსპექტიული ცნობიერების რეალიზაციას ეწევიან იმ ობიექტივში და აი ახლანდელ მომავალთაობას პროპაგანდას უწევენ რომ უკეთეს ცხოვრება იყო იქაონ გაჩნია ცხოვრებას რა კუთხით იხილავ. ცხოვრებას არ უნდა შეხედე მხოლოდ იმიტომ, რომ საჭმელი ქონდა და ეხლა არა გაქვს. ბუნებრივია საჭმელი უნდა ქონდეს ადამიანს. ცხოვრებას უნდა შეხედო რამდენად სასიკეთოა ეს პერსპექტივაში. ბოროტების იმპერიაში საჭმელს რომ აჭმევენ ეხლა და ღორულ ცხოვრების წესი მაგ და ათეისტური საწავა ჩემისული რა ბოროტების იმპერიაში რომ ცხოვრობდი ღმერთის გარეშე და მან და არანაირი ნიავიც კი არ ქროდა ქრისტიანული პრინციპებისა საბჭოთა კავშირში აღიზარდა თაობა ისეთ დონეზე რომ საერთოდ ღმერთის გაგონებაც არ სურდა ღიზიანდებოდნენ და ეკლესიებს ჰქონდა სხვა ფუნქცია და დანიშნულებები შენობებს რომლებიც კონტროლირდებოდნენ ესენი უშიშროების კომიტეტის შესაბამის ორგანოებიდან და იქიდან იყვნენ ახალხი განწესებული და არა ხელდასხმით და არა გამოცხადებით და არა ბიბლიური წმენაზე დაყრდნობით. აი ეს ინერციით მოდის ახლა ეს სულ ყველაფერი კიდე. ეს ისე ზღვათაშორის კიდე ერთხელ მოზაიკურად რო კიდე გადავხედოთ. არანაირი უკან ხედვის ნოსტალგია არ უნდა კონდეს ადამიანს, ცოდადაცემული ადამიანს უკან რო გაიხედავს, დიდი ცოდვა უნდა დაინახოს. აბა რა არის კარგი? წინ რა გველოდებათ? ამ პირველ ორ თავში რო წაიკითხეთ ახლა, მე ეს ყველაფერი თარგმნე ჩემეული ენაზე ახლა რაც პირველ ორ თავში არის. ხომ გასაგებ თანამედროვე ენაზე. ჩინარსი რო ამოვიღოთ როგორი სარგებლიანობა უნდა მივიღოთ ამ ციგნიდან ისე რაზრეკ ამის საკითხოს თუ არ გავათანამედროვეთ და ღმერთი მოგეხსენებათ ყოველთვის თანამედროვეა ესე იგი თანამედროვე ნიშნავს იმ ეპოქაში იმ ეპოქაში მუდმივად ის არ იცვლება ის უცვლელია ესე იგი ყოველთვის მარადული თანამედროვეა ეს ესე იგი ჩვენი თანამედროვეა ეს მოსეს თანამედროვე იყო ეს არ ძველდება მისი შეხედულებები სამყაროზე ადამიანობაზე და მართლაც მის კანონები დააკვირდით ის არ აღვიწერს მაგალითად არქიტექტურულ რაღაც ლანდშაფტს რომელიმე ქანაანისას გამახვილებული ყურადღება არის ღმერთის თაყვანის თემაზე და ადამიანის ადამიანთან ურთიერთობაზე აი სწორედ ეს თელი ეს ორზე რო დაიყვანა ესო სწორი იყო ღმერთის სიყვარული და მოყვასის სიყვარული ამ ორზე დაკიდებულია ყველაფერი დანარჩენი აღკრივ ესე იგი როდესაც თეოცენტრიული არის საზოგადოება იცოცხლეთ მინიმუმზეა დაყალინი შეჭრებები და თუ შეჭრებები არის ესეც იმიტომ არის დაშვებული რომ შეჭრებებს თავისი გამართლება აქვს თქო განებავთ რელიგიური იმიტომ რომ ენტროპირებული ადამიანი ცოდადაცემული ადამიანი სრულყოფილი ვერ იქნება და სრულყოფილი საზოგადოებას ჩვენ ვერ შევქნით ქრისტეს ეს არ თქვია რომ მიწამეთ მე და ააშენეთ ქრისტიანულ სახელმწიფო ეს არ თქვია მან იცოდა რომ სახელმწიფო შედგებოდა სახელმწიფო სათავე ისიც იცოდა რომ სატანას ქონდა ჩაბარებული მაგრამ თქვა რომ უფრო ადვილად გაიტანთ სახელმწიფოში ცხოვრებას თუ ამ პრინციპებს განახორციელებთ რომელი პრინციპებიც მან გადმოგიშალა და მართლაც სახელმწიფო გინდა არ გინდა თუნდაც ათეისტური საბჭოთა კავშირი ბიბლიიდან ბევრ რამეს ესხულობდა ისე რომ არ იცოდა მთელი რიგი მორალური ისენი არა კაცლა რაღაც საიდან არის ეგა ან საიჯელი რატო იჯებოდა ადამიანი რისთვის იჯებოდა მთელი რიგი რაღაცებია გადამოწერული ვინც არ მუშაობს ის არ ჭამს ოფლითა შეინთა ბურიჩამ სხვალაფერი ბიბლიიდან არის და სხვანაირად შეიძლება კი განსხვავება ის იყო რომ თეოცენტრული სახელმწიფოს მაგივრად იყო ანთროპოცენტრიზმი და ეს ანთროპოსი ეს ადამიანი იყო ერთი ბელადი ქარიზმატიული რომლის ცნობიერება გაშლილი და გაფანტული იყო მოსახლეობის თელ ფენაზე 300 მილიონ მოსახლეს სტალინის ცნობიერება იყო გადიოდეს ასხივებთან და მისი ბიუსტები, სურათები ყველა ოთახში ყო განსაკუთრებით ვინც რაღაც დანამდებობაზე იყო, დანდაბალზე ან მაღალზე. უფრო მეტად ოჯახებში შეიჭრა მისი ბიუსტები. გამოსხივება, ეს იყო მაღალი დონის კერტაყვანცემლობა. როცა ბიბლიას ჩვენ კარგად გავიცნობთ, მე როხდებით რა არის კერტაყვანცემლული სახელმწიფო, ამით მიხვდებით ეგვიპტე როგორი იყო, როგორი იყო ბაბილონი, როგორი იყო ასურეთი და ასე შემდეგ. და როგორია თუნდაც დღევანდელი უკვე ჩვენ დღევანდელ სახელმწიფოში გვიწევს
ცხოვრება არის თუ არა დღევანდელი ჩვენი სახელმწიფო სადაც ცხოვრობთ ჩვენ კერპ თაყვანისმცემლური რა განსხვავება მაგალითად დიქტატორული სახელმწიფოსგან დემოკრატიული გადაღებული დემოკრატია სადაც თითქოს და ძალაუფლება ხალხის ხელშია არ ნაკლებად კონსტიტუციაში ეწერა საბჭოთა კავშირში ძალაუფლება ეკაც ხალხში იყო და განსაკუთრებით მუშებისა და გლეხების კავშირი იყო იქ მთელი 15 მოკავშირე გაერთიანებული იყვნენ და ოჯახად წარმოგვიდგნენ თავისი 300 მილიონი ანი მოსახლეობით და უდიდესი ტერიტორიით ფაქტობრივად ეს თითქოს ეს ძველი კონსპექტი ევროპამაც გამოიყენა ახლა და 28 ქვეყანა გაერთიანდა მაგრამ ვერ არიან კარგად და არც იქნებიან იმიტომ რომ მანდაც ევროპაშიც ანთროპოცენტრიზმი არის უბრალოდ მაგათთან ანთროპოსი დიქტატორი პიროვნული არ არის არის აბსტრაქტული ცნება დემოსი დემოკრატია კონგლომერატი რაღაც ეს ერთობლიობა ამ ცნების ერთობლიობა მთელი ნაღების ეს და ჩამოისხერ ტერმინში დემოკრატიული რესპუბლიკები ამათი ერთიანობა ესე იგი ესეც ათეისტურია მაგრამ ლიბერალური რომ შევადაროთ განსხვავება მარქსისტული სტალინური რეჟიმისაგან რომელიც თითქოს და ის დაიმხო ეხლა თითქოს ჩვენ მიშევედით ესეთ ფაზაში რა ამერიკაა დემოკრატიული კანადა და არც ერთი ქვეყანა დემოკრატიული არ არის ამ სიტყვის ევანგელისტური გაგებით როგორ შეიძლება დემოსმა მართოს ქვეყანა დემოსი იმის დემოსია მას მართვა ჭირდება ხალხი უნდა მართოს გარკვეულმა ელიტარულმა წრემ და უნდა მართოს ღვთაებრივი პრინციპებიდან გამომდინარე ზუსტად ამას იძახის მოსე მე-17 თავში რომ თქვენ მოადრო დაიყენებთ მეფეს ამიტომ მეფეს როცა დაიყენებთ ევალება მეფეს გადაწეროს ყოველღამე და ეს წიგნი კარგად იცოდეს მე დღე და ღამე უნდა იკითხოს დღე და საღამოთი აუცილებლად რისთვის იმიტომ რომ ღმერთის კონტროლის ქვეშ რო იქნება მეფე საზოგადოებაც უკეთესად იქნება რეგულირებული ამის დაიწყებას ჰქონდა ადგილი სოლომონის შემდეგ და თანდათან იწყება დეგრადაცია მერე მის ადგილს ღმერთის ადგილს იკავებს რა ადამიანები მიდის მუდმივი საყედურები ამ ჯგუფისა და ადამიანების მიმართ და ასე იცვლებოდა ძალაუფლება სახელმწიფოებში და ამას სისხლის მყურელებმაც მოყვებოდა მართალი ახლა დიდი ხანი ეს შეჩერებული არის მაგრამ პატარ-პატარა კერები ყველგან არის რომ განვასხვაოთ რით ჯობია ესე იგი მოსეს ესე იგი თეოკრატიული არის ეს რასაც ახლა მოსე აკეთებს ნუ ამ ერს 2 მილიონ ნახევარი ერი ეს ნიშნავს მეგობრებო რა როგორ გითხრათ ახლა რამდენი აი როგორი აი 2 მილიონ ნახევარი ძალიან ბევრი ჯუჟე სახელმწიფოები არ არის მაგრამ საქართველოს 3.7 არის 2 მილიონ ნახევარი უკვე დიდი ციფრი არის და მას ჭირდება შესაბამისი ფართი დაახლოებით ცუცოტა 19000 კვადრატული კილომეტრი მაინც 20000 კვადრატული კილომეტრი გაიშალოს ეს ამის მართვა ესე ადვილი არ არის ამიტომ საჭირო არის ისეთი მართველი რომლის ირგვლივ გაერთიანდება ყველა და რწმენით მიიღებს ამას და არა შურით. უცნაურია რომ შურის ელემენტებს ჩვენ გავეცანით რიცხვთა წიგში და ძმა პირდაპირ გაგებით მოსეს გადაუდგა. ესე იგი ვინ არონი? მარიამი. და ვითომ მოიმიზეს ეს ეთიოპიელი ქალი სასაცილოა კაცო. ნახეთ შემოუარეს. ე მაგათ ეს აწუხებდათ ახლა ეს ძოლს მოიყვანდა თუ არ მოიყვანდა? არა, მან სხვა რაღაცა იყო. რომ მარტო შენ გელაპარაკება, ღმერთო, ჩვენ არ გელაპარაკება, ვერ ხედავთ თუ რა. ესე იგი, ისე ძალაუფლების ჩაგდება ყველას უნდა. ესე პირველობა ყველას უნდა. ყველა ადამიანს მიდრეკილება აქვს ლიდერი იყოს. აი მოსეს არსად არეთყობა, რომ ლიდერობის სიამოვნება ახლავს მას ან მას. ეს ტანჯული კაცი არის ჩვენც, მთელი 40 წელი. როველა და ვერეღისა შესვლა, შეცდომის გამო, მასაც შეცდომები აქვს. ადა გავიწყდეთ მეგობრებო, რომ ამ წიგნის კარგად წაიკითხავთ, აღმოჩნდეთ ერთერთმის რომ მოსემ 4ჯერ იმარხულა. 40 დღე, დღე და ღამე. 40 დღე და ღამის განმავლობაში ეს 4ჯერ გააკეთა მან ამერის გულისთვის. ესეთ რა მეებს არ გაუკეთებია. არც პური უჭამია, არც ყალი დაულებია, ეს არ არის ტყუილი. დასავლები ბიბლიაში აუცილებელი მოვლენები არის და ეს არ უნდა აღვიქვათ ჩვენ რაღაც ზღაპრად. ასე იგი, გახსოთ ალბათ ხომ რომ 4ჯერ თუ არ გახსოთ, გავიხსენოთ 4ჯერ რა გააკეთა ესეთი რამე მან. ერის შამდგომლობდა ეს. ერზე ბევრჯერ ილოცა მან, რათა ღმერთმა ხელი ისე განრისხდა, რომ თქვა ღმერთმა, რომ გავანადგურებ ამას და შენიდან გავამრავლებ. ღმერთ შეუძლია ისევე როგორც წარეხოცა რა პირველი გაცობრიობა, ნოედან დაიწყო გამრავლება. და შეეძლო ღმერთს. თავისუფლად შეიძლებოდა მოსედან დაწყებულიყო გამრავლება. გაუხანძლებდა მოსეს სიცოცხლეს, ფიზიოლოგიას მის შეცვლიდა. ეს არ არის პრობლემა. ღმერთისთვის ყოვლი შემძლია და იმიტომ და მოსედან წავიდო და ახალი ის. მაგრამ ეს მესამე ეტაპზე გადასვლას გულისხმობს და ღმერთი კიდაუშვებდა ამას, მაგრამ მეაქცეთ ყურადღება მოსემ შამდგომლობა იკისრა და ესეთ რამეს იძახის რომ იქით ქვეყანაში საიდანაც ჩვენ გამოვედ რო გაიგებენ ამას შერცხება თუ არა შენი სახელი ან ღმერთს რაში არცხენს მაგრამ ვიღაც ვიღაცეების წმენის მაგრად ურწმუნოებაში გადავარდებიან ხა თითქოს და ჩვენ ამას მოსე გველაპარაკება მოსეს პირდ ყოველთვის ღმერთი ლაპარაკობს ჩვენ ასე შეგვიძლია წავიკითხოთ ზიგენი მოსეს
აზრები, აი ესეთი ძვირფასი რაღაც, ეს ღმერთიდან არის, ისე ღმერთის შემოაქვს, ეს გაახმოვანებს. სხვა სიტყვებით, ღმერთ თავისთავად ელაპარაკება. ხოლმე ირჩევს მოსეს, დიალოგს მართავს. ამის მოსწრენი ვარ ჩვენ ბიბლიის პირველ შესაქმნის პირველ ფურცლებზე, როდესაც მრავლობითი ფორმით, აბა შევქმნათ ახლა თათბირს აქვს თითქოს ადგილი, სამება თათბირს შექმნან ადამიანი თავის მსგავსად და ხატად. გასაუბრება რაღაც დიალოგი არის. ეს ბიბლია ცდილად დაძდეს. მოსე როცა ლაპარაკობს პავლე რაღაც, ეს არის ღმერთი ლაპარაკობს ჩვენთან. მოსეს ირჩევს და ამ კონტექსტშიდაც აი ამას რო წავიკითხავთ, აი მოსე რო შამდგომლობას უწევს, მოსე რისი შამდგომელია, რომელი წმინდანი ეს არის. ნახეთ, ასეთი წაკითხვით უკვე ვგებულობთ ღმერთის არს. ჩვენი ბიბლია გვამეცნებს ღმერთს და არა მოსეს და არა იმას. ბიბლიის შესწავლა გულისხმობს ღმერთის ბუნების ასეთვის გაგებას, იმიტომ რომ გარკვეული რაღაც რაოდენობით ღმერთის ბუნება განცხადებული არის. ყველაზე მეტად ეს წარმოაჩინა იესო ქრისტემ. მასთან ურთიერთობაში წარმოაჩინა იმ წინასწარმეტყველება, ვინც მასთან ურთიერთობდა. ამ შემთხვევაში და ახლა ამ წუთში მოსე. აი ეს ურთიერთობა გვამეცნებს ჩვენ ღმერთის სრულყოფილებას, მოსეს როგორც ადამიანის ნაკლოვანებას ადარი და იმ ძვირფას ჭეშმარიტ სიტყვებს, საიდანაც მოსელაბა. მოსე ლაპარაკობს, არა ღმერთი ლაპარაკობს მოსეს პირით. ღმერთილო გველაპარაკება ჩვენ და გამოყენებული ეს ცნაური პიროვნება ხო ადამიანი რომელიც ცოდვად დაცემული არის ცოდვას ექვემდებარება ისევე საჭიროების გამოსყიდვას როგორც ყველა დანარჩენი ადამიანები ასე რომ ხსნელი ამასაც ჭირდება ეს იცის მოსემ და რაოდენ ესეთი ფიქრები უნდა ქონოდა ამას აი ისტორიას რო შემოენახა თქვათ საინტერესო იქნებოდა მოსეს როგორც ადამიანის შინაგანი მდგომარეობის აღწერა დღიურები რო ქვია ბევრ ამის გავიკეთეთ აქ ხომ ფაქტურად პირველ ორ სამუხლში შესავალი პრეამბულა რო არის აი პირველი თავი რო წავიკითხეთ შემდეგ უცებ ხდება უკან დაბრუნება კადეს ვარნადან და გახსენება სუ საი რატომ რით იყო გამოწეული 40 წლიანი ხეტიალი თქვენ ახლა ახალ მას გაეცანით და სხვა ინტერპრეტაციასაც მოусმინოთ ერთნაირი ინტერპრეტაცია სხვა ავტორების მიერწახან ხომ თუ გამახვილებდით ყურადღებას უნდა გავთავნამედროვოთ ეს დღეს რა სიმჭირდება მე ეს ხომ არ არის ესე ეგრეთ წოდებული მოძველებული ხომ ძალიან ბევრს ხოლმე მიაჩნია რა დროს ეს არის ახლა მოძველდა რა სიგი ღმერთი მოძველებული ყოფილა ძველდება ღმერთი ეს არის პირდაპირი გაგები ძალიან აქტუალური დღეს რომ ამ წიგნით სარგებლობდეს რომელიმე პრეზიდენტი ქვეყანაში უფრო უკეთესად წავა ცხოვრება უფრო ჯანსაღი ახლა ცოდვა მაინც დარჩება გამოსყიდული რა თქმა უნდა მაინც ენტროპია ბოლომდე მივა და დაიწყება დედამიწა მაგრამ ის პრობლემები რომელიც დღეს პლანეტას აქვს ელემენტარული ის ნამდვილად არ იქნებოდა ამდენი კანონები ამდენი სულელური კანონები ნამდვილად არ იქნებოდა ამან წარმოშვა ბიუროკრატიული აპარატები წარმოშვა ისეთი სამსახურები რომლებიც არის ფაქტურად აი ხელოვნური სამსახურები და ეს ყველაფერი ვიღაცას აწუებს ვიღაცა ვინ არის დაბალი ფენა ფუნდამენტი მასა დემოსი ამ დემოს კი აწუებს შენია ძალაუფლებაო და დემოკრატიაც იგივე დიქტატორული მეთოდებით ხელმძღვანელობს ხოლო სხვანაირად როგორც იყო მაგალითად პიროვნული დიქტატურულ ეპოქაში პიროვნები როცა ბატონობდნენ როგორც იყო ნაპოლეონი გიტლერი სტალინი და ასე შემდეგ მუსოლინი და ესენი ვითომ ახლა შევიდა პლანეტა ნანი ნანატრ დემოკრატიული იმაში დამთავრდა უკვე ხალხი მართავს ჟურნალისტები მართავენ იქ მიტინგებზე რა მაგარი ტყუილი არის არადეთ კრალისიც როია როგორც არაზოს გაუსადლის მდგომარეობაში ადამიანი აი უცნაურია ხომ ასეთი დონის ტექნიკა ვითომ აი ესეთი ბედნიერი ცხოვრება არის ადამიანები დაკნინებული გაუბედურებული ფსიქიურად მოკლედ რა ვიცი აი ძალიან ბევრი არის უვნებელი გიჟები ხო აი ჭკვაზე გადასული უვნებლები ხო არიან გიჟი მავნებელი და უვნებელი ბევრს შეხვდებით ესეთ თანამედროვე ქალაქებში და ამას თავისი ობიექტური მიზეზებიც აქვს ბიბლიაში მოწოდებული არის სწორედ არ არის მადლაპარაკი არც არქიტექტურაზე არც ქონების დაგროვებაზე არა ან ლაპარაკი არის ადამიანის პრობლემაზე. ადამიანის პრობლემა მას მერე დაიწყო, როდესაც იგი ღმერთს დაშორდა. შექმნილი კი ადამიანი ისეა, რომ აუცილებელი კონტაქტი უნდა ქონდეს ღმერთთან. თავდაპირველად ღმერთს მასე შექმნა ადამი და ევა, მაგრამ ეს დაირღვა ეს კავშირი. და ამის გამოსწორება, ჩასწორება წინასწარ ლაპარაკი არის, უკვე წინასწარ ზომები მიღებული იქნა ღმერთის მიერ და პროექტი დადებულია. ჩვენ ახლა ამას ვეცნობთ. და გვახარებს ეს კარგად შეიმეცნა პავლემ, რომელსაც ქრისტესთან შეხვედრამდე დარწმუნებული იყო, რომ რასაც აკეთებდა ეს ნორმალური იყო და დაძდებდა ის თითქოს და კერპთაყვანის სემლებს, ან სხვა ახალი რელიგიის ფუძემდებლებს, ქრისტიანებს ესე იგი. თელი ეშხებით უყურებდა სტეფანეს დასაცმსაც კი დარაჯობდა ის ხომ? ვიღაცა რო ხოლა და რაღაცას ვიღაცის დასაცმს ყარაულობდა ეს ახალგაზრდა ჭაბუკი. ეს დიამეტრალურად შეიცვალა 180 გრადუსით შეიცვალა პავლეს შინაგანი როცა იგი იესოს პირდაპირი გაგებით შეხვდა. პირისპირ შეხვდა მას. და მას არ ქონია галлюцинаციური გამოცხადებები თქვათ ისეთი ან მოწეული იყო რაღაცაში ფარმაკოლოგიურ პრეპარატების ქვეშ კი არ იყო და ისე კი წარმოსახვითი უნარები კი არ ჩაირთო
ვითარცა დიდი ხნით მომუშავე თეოლოგისა. Არა, ობიექტურად მას ქრისტე შეხვთ. ამან გამოიწვია მასში თლენად ძირეული შეცვლა და ეს აისახა მის სახეზეც კი და სახელზეც. საული, პრეტენზიული სახელი საული ღმერთთან გამოთხოვნის ნიშნავს, ღმერთთან შეხვედრის დროს გახდა მცირე, დაპატარავდა. პავლე, დამცირებული. ღმერთს რომ შეხვდება ადამიანი, მანამდე ხარ გაფუყული, აღზევებული, ამედიდური და მე დამცირდები. ამ სიტყვის კაი გაგები. არ გეკონოთ ეს ცუდი სიტყვა. სწორედ ასე უნდა იყოს. დამცირებული და ამ დამცირებულობაში უდიადეს, იმიტომ რომ ამ დამცირებაში ნამდვილ არს უახლოვდება ადამიანი თავის ბუნებისას და ნამდვილ განთავისუფლებას მაშინ პოულობს. პავლე ქრისტეს როცა შეხვდა, მაშინ ჩათვალა თავი თავისუფლდა, იმიტომ ქადაგებს ამდენს კორინთელთა წერილის პირველი და ორი და თავისუფლებას. ხო, ფაქტობრივად ეს თავისუფლებაზე წერილებია ბევრი მანდ. ხო, ქრისტიანი არის ჭეშმარიტ და თავისუფალი. არა ქრისტიანი, რაც უნდა იყაყანოს, რაც უნდა დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრობდეს, ის მაინც მონა არის და ეს მონა და არის ის ისერის იმო ცოდვის მონა. და ეს ისეთი ბატონი არის, რომელიც აუცილებლად მე მარადიულ სიკვდილს აზიარებს. მარადიული სიკვდილი კი არის ყოფნა ღმერთის გარეშე. აბა გაქრობა არ არის, გაქრობა რო იყოს, კიდე კარგად იქნებიან ნეგენი, ხო, აკაც შეიტყაბუნა ყველაფერი და გაქრა. არა მეგობრებო, ეს ბევრი რამე წინელოდება ადამიანს და წინ გაიხედეს წინასწარმეტყველებმა ღმერთის დახმარებით და გამოცხადებებს ეყრდნობა რა ბიბლია. ეს არ არის მკაცრად მეცნიერული წიგნი. ეს გამოცხადებაზე დაყრდნობილი წიგნი არის და გამომცხადებელის მთელი ატრიბუციაა გადმოცემული. და ეს არის ღმერთი. მთელ რიგებში ვერ შევახცევთ. კი ვცდილობთ ადამიანები, განსაკუთრებით თეოლოგები და ისეთი ამბიციური, ეს არის რაღაცას თეოლოგია, რომ აი დააჯდებიან და იკვლევენ და ტომებზე წერენ. და თავისებური წარმოდგენებს გვთავაზობენ ღმერთის შესახებ და წყაროდ იყენებენ ბიბლიას. ისევე როგორც მარქსისტები იყენებდნენ თავის ცხოვრებაში არაზუსტად ხანდახან ციტირებდნენ ლენინისა და სტალინის შრომებისგან. თან განსაკუთრებით ლიბერალი მარქსისტები, ბურჟუა მარქსისტები, რომლებიც ბოლოს 70-იან წლებში ისე გაიფუყნენ, რომ ფაქტობრივად ესენი იყვნენ უკვე გულაგები. მუჭისტები, სიმდიდრენ ატო მუჭში ქონდათ მათ და მუჭი იყო ის თავის საკარმი და მონაკვეთი თავის ოჯახი. იმის იქით ფეხებზე კიდათ ყველაფერი და ლოზუნგებში კი თლიანად აყეყეჩებდნენ ხალხს, რომ თითქოს ქარხანა მუშის იყო გლეხის მიწა. არც ქარხანა იყო მუშის და არც გლეხის მიწა. ერთი იყო ისა საბჭოთა კოლექტივის დირექტორი წავდა თავისი თავმჯდომარე და ქარხანასაც თავისი პარტბიუროს მდივანი და დირექტორი ემსახურებოდა. და მუშას კი მუდმივი ტანჯვა დაზგასთან პროდუქციის გამოშვება ისეთი პროდუქცია, რომელიც უვარგისი იყო, შიდა ბაზარზეც მიუღებელი და დაწუნებული და ასე დიდხანს ვეღარ გასტანდა და კოლაფსი გარდაუვალიყო. ბოროტების იმპერია თვით თავისთავში ნგრევის მაუწყებელია. ბოროტების იმპერია სხვა ვერ დაანგრევს. სიკეთე ბოროტებას კი არ ანგრევს. ასეთი გამოთქმა როა ბოროტსაც ძლია კეთილმა არსებობს. ეს მეტაფორა არის, ეს ალეგორიაა, მეტაფორაა. დრო სიკეთე ჯერერთი იმის სიკეთეა, რომ ბოროტებასთან საქმე არ აქვს. არ შეიძლება სიკეთე ეგზოდეს ბოროტებას. როცა სიკეთე ხარ ბოროტებასთან, რა საქმე გაქვს, რატომ უნდა ებრძოლო? არ მესმის. ან რას ნიშნავს დაამარცხო ბოროტება? ნუ ეს ტერმინი თეოლოგიური შემოინანეს ანთროპოლოგიურ სოციუმში და დაიყვანეს კეთილი და ბოროტ ადამიანთან ურთიერთობაზე და კეთილი ადამიანი დაამარცხებს ბოროტს, მაგრამ ბიბლია გვეუბნება ორივე ადამიანი, ერთი რო კეთილად არის დახასიათებული, მეორე ბოროტად, ორივე არის ცოდვილი. ესე იგი ბოროტებასთან არის წინაღარი. მათი ბოლო სიკვდილია ორივესი, თუ არ მიიღეს იესო ქრისტე. ამდენად ეს სიკეთე, ხომ, რო თითქოს და ბოროტებას მარცხებს. აი ესე დაინგრა საბჭოთა კავშირი და არ დაუნგრევი ეს არავის. არც ეროვნულ მოძრაობას, არც ერთ ქვეყანაში, არც ბალტიისპირელებს, არც საქართველოს, მაგრამ ილუზორულად როგორ აჩანს თითქოს რა არის ხედვა, რა მეგობრო, ეს ურიტყვება თვალი, რომ ილუზია იმის ილუზია, რომ სინამდვილეს არაღიქვამს სწორედ და მოჩვენებას აღიქვამს სინამდვილეთ. ილუზია სიტყვა ხო ქართული არ არის, ეს ინდური ფილოსოფიიდან შემოსული ის არის და ლათინიზირებული ფორმით შემოვიდა მე ჩვენთან ქართულ სიტყვა ხმარებაში და ბევრ თავის შინაარსში აქვს. ილუზორულია მაგალითად ის, რომ ჩვენ ვხედავთ 150 მილიონ კილომეტრს. მართლაც მზეს რო შეხედავთ, ნასო საშუალოდ დაშორებული არის 150 მილიონი კილომეტრით. ჩემი თვალი კი არ ხედავს, ზემ ხედავს მე, ის აირეკლება ჩემ თვალზე, მზის სხივი ჩემ თვალზე და ილუზია მაქვს იმისა, რომ მე ვხედავ, კარგად ვიყურები. ამ დროს მე ვერ ხედავ ამას. შეიძლება 150 მილიონ კილომეტრზე დაინახო რაიმე. ის მოდის ჩემთან, ჩემი თვალი ვერ მივიდა მასთან. ასევე ჰორიზონტზე რო გახედავთ, ხომ? ჰორიზონტის ის როგორ არის? და განსაკუთრებით უდაბნოში კაცი უწყლობის გამო უკვე ისეთი რამე ეწება მირაჟი, ისე და ისეთი წარმოსახვით უნარები ჩაერთვება, რომ ეს ილუზიური ისენი თავსი ჩანს მოვლენები, ფენომენები. და სწორედ ესეთი რაღაცა არის ახლაც პოლიტიკური მასში, რომ თითქოს ხო იძახიან, რომ ეროვნულ მოძრაობას დაამხო საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირი თავის თავში ნგრევის შემცველი იყო. ბოროტების იმპერია იყო, ეს ბოროტება თავის თავში ჭამს. სიკეთე მარადიულია.
ამიტომ ბოროტებასთან ბრძოლა არ არის სწორი. აცალ უნდა, აუნდა ახსნათ, ბოროტებაში რატომ მონაწილეობთ ჩვენ? ვისი ბრალი ეს? აი ბიბლია გვეუბნება ამაზე პასუხს. ისრაელის ერი მთლიანად ეს ხალხი ბოროტების იმპერიაში შეიყვანს ღმერთი დასასჯელად. ერთ შემთხვევაში ბაბილონში, პირველ შემთხვევაში ეგვიპტეში შეიყვანა ერთი ოჯახი, რათა იქ გამოეზარდა, გამოეცალკავებინა, როცა უკვე დაიწყეს. ისეთი სისულელეების აღწერილია პატარ-პატარა ნიუანსები ჩანდა, კერძოდ რა, უკვე გავლენა დაიწყო წარმართული ცნობიერებისა ამ ისრაელერზე. და ღმერთმა იმიტომ გამოიყვანა ესენი. და ბერს გამოყვა ესა და სწორედ ამის გამო იყო, რომ მოსახლეობა მასა, რომელიც დადიოდა, კონფლიქტური სიტუაციაში აღმოჩნდა. იქ ძალიან ბევრი მავნეჩვეები წამოიღეს ეგვიპტეთან, წარმართული რწმენა წამოიღეს და ამ წარმართული რწმენით რწმენას დაქვემდებარებული თვით მარიამიც და აარონიც კი იყო. ამან განაპირობა ის, რომ ეჭი შეიტანეს მოსეში. ვითარცა ღმერთთან დაახლოებულ პირო. ამ დროს ღმერთმა თვითონ ირჩიეს თავად მაჰარონმა, ხო ნახა მოწმე იყო მთელი სასწაულებისა. აი გამოიყვანა რა ესერი, უკვე დიდი გავლენა როგარ ქონდა, ჩადარჩებოდა რა ესერი, თლიანად კერპთაყვანის სამლობას დაიწყებდა. იმიტომ ადამიანი ისეა მოწყობილი, რომ ვიღაცას თაყვანი უნდა სცეს რაღაცას. გავლენა კი იმ კულტურაში ძლიერი იქნებოდა და ყველა გახდებოდა ესეთი. აი მოსეც ძალიან დიდ გავლენას განიცდიდა პირველი 40 წელი. ამიტომ იყო მერე გამოცალკევებული ისეთ მდგომარეობაში აღმოჩნდა, ჩააყენა ღმერთმა, გაიქცა ეგვიპტედან და 40 წელი უდაბნოში, უდაბნო სიმბოლო ესე იგი, ისეთი კულტურისა, სადაც სხვა კულტურები გავლენას ვერ იქონიებენ, ეს მარტო იყო იქ და არავის გავლენა მის წმენა კულტურაზე არ უქონია მოსეს. 40 წელი ასე წემსობაში, მარტოობაში, აი მერე გამოეცხადა ღმერთი და დავალებას აცლებს. ესე მოსესაც ჰქონდა ეს რაღაცები, ეს როგორც იტყვიან ნამსხვრევები. წარმართული რწმენის ნამსხვრევები და ძალიან ბევრს ჰქონდა დიდი დოზით და ეს იწვევდა კონფლიქტს. ერთს გამოყვა კიდე შერეული ქორწინების გამო. რამ გამოიწვია შერეული ქორწინებები? სწორედ აიმარო თანდათან უკვე გადადიხარა იმ ყაიდაზე, იმ რწმენაზე და ამ შერეული ქორწინების აკრძალვა გამოწეული ერთი მიზეზით, რომ დიდი გავლენა აქვს ღმერთმა, თქვა და ეს 100%-იანია, როცა ქალი მოყავს წარმართულიმიდან, ის აუცილებლად თავის ღმერთებს გათაყვანებს და მართლაც თაყვანისცემას დაიწყებს. ანალოგიურ გააკეთა სოლომონმა. სუ წარმართი ქალები და გააოცო თავისი ჰარამხანა. აუგო სამსხვერპლოები ამ კერპთაყვანისცემელ ქალებს, იმიტომ რომ ისინი სხორწმენით მოდიოდნენ. განა წარმართულ წიაღიდან გამოიყვანა იაკობმა თავის ცოლები და ერთ-ერთი წარმართული ნამსხვრევით არ წამოვიდა და კიდევ შეეწირა მაგას, გახსოვთ ალბათ, რომ დაედევნა ლაბანი ამ იაკობს და სოლაგორი დაუდევრობა, აი ღმერთმა იხსნა თორემ ისეთი დაუდევარი რამ ჩაიდენა, მაგრამ ბოლომდე გაყლოდა ამას ლაბანი, ის დამარცხებული იქნებოდა. თუ არა სიცპიერე, თუ შეიძლება ითქვას საზრისიანობა, რომელიც ალბათ ღმერთთან იყო მოწოდებული, რაც გააკეთა ეს ახილი. სახეზე არის ეს. ასევე როცა გამოდის აブラამი და ამას კიდე ერთხელ გვახსენებს მერე ისუნავინის ციგნიდან გებულობ, საიდან გამოდიან. ახლა ისუნავინი როგორც მოძღვარი წარდგება ბოლოთავებში ჩვენ რომ მივალთ, როგორც ახლა აქ მოსი არის უკვე აქ მოძღვრად, ხადაგებლად და რამოდენიმე თემებს გაშლის. და საინტერესო თემებს, რომელსაც ხელახლა ჩვენ ვეცნობთ პირველ ორ თავში და სიუჟეტურად ეს რთული წასაკითხი არ არის. არ არის აქ დამძიმებული რაღაც რაღაცები, ისტორიული ზიახსულები არის, რეტროსპექტივა, მერე პერსპექტივა, შემდეგ დარიგებების მთელი წყება მოდის, შემდეგ მოდის კურთხევა, შემდეგ მოდის წყევლა პირობების დარღვევის შედეგად და დაპირებები. და მერე ბოლოს რეკვიემი. და ამის ისა გამომშვიდობა ერთთან გადახედა კანანის ქვეყანას და გავატა, მიიღო ღმერთის ეს დებულება, გარდაცვალება მიიღო და არა გაქრობა და მერე ამას ახალახთქმაში ჩვენ ხვდებით უკვე იესო ქრისტეს ღმერთთან. ესე ღმერთთან არის მოსე, ეს ვინ არის ნატრებდა, მე მგონი მაგის ბეც დაიღვალს მეგობრებო. ასე რომ მნიშვნელობა აქვს, ვინ საჩევა, უბრალოდ მოსეს ადამიანური ბუნება დაყვებოდა, ის ხომ არ იყო ახლა სრულყოფილი ღმერთი, ის იყო ადამიანი, ცოდვა დაცემული ადამიანი და ცხომილებებით სავსე და რამოდენიმე შეცხონა მან დაუშვა, რომელიც საბედისწეროდ აღმოჩნდა და ეს ღმერთის ნებითაც მოხდა ჩემო კარგი. ზა კადეშ ვარნადან შემობრუნება მარტო ისე არ გავიგოთ, რომ ღმერთმა რაღაც ელემენტარულად ადრეც ვილაპარაკე, რომ მას შეეძლო ეს ისე თავისი ძალთა ქმედებანი დაერწმუნებული ადამიანები და წასულიყვნენ კანაანში საბრძოლოდ. რატომ მოხდა ამათი ისე შემობრუნება? მზად არისო ერი, ესენი საბრძოლო განწყობისთვის მზად არისო და ამიტომ კიდე ის კოლა უნდა გაერთან, კიდე უნდა გაწმენდილიყო ერი იმ ნამსხვრევებისაგან. ეგვიპტის წარმართული რელიგია რო ქვია, წამოღებული იყო. ამიტომ ის თაობა და ერთგვარად ეს ანთროპოლოგიური გაგებით წესი არისო, თითქოს და ესენი იჯებიან, იმიტომ რომ ცით აი მოხდა ურწმუნება. რა თქმა უნდა თავის თავად ურწმუნებას ჰქონდა ადგილი, მაგრამ ურწმუნება გამოწეული რითი იყო კაცო? ობიექტური საფუძველიც ჰქონდა ამას. შიში მოდით და ახლა ნუ შეგეშინდება ხო? ომი არის, არაფერი არის. რაღაც ერთი წელია გზაში ხარ, ეგვიპტიდან წამოსული, სულ მონაიყავი, არც გიომია, არაფერი არ გაიკეთებია. ლაპარაკი არის იმ რიცხვთა წიგნის კადეშზე, ხო? ახლა რო ახსენებს. ესე იგი წარმოიდგინეთ, ერთი წელი იყვნენ თასთან და ისმედნენ ამ კანონებს, თაყვანებს და წესებს, იწმინდა და მთელი რიგი რაღაცებია გადმოცემული და მათ არ ბრძოლა არ ქონიათ. ბუნებრივია ახლა, იქ ხალხი იყო მებრძოლი ხალხი.
კაინის შთამომავლები იყვნენ ძალიან ბევრი და იმათი შვილები ტუბალ კაინისა და იმის, რომლებმაც იარაღიც ჰქონდათ და აწარმოებდნენ ამ იარაღებს. ამათ არაფერი არ ჰქონდათ. და ახლა მოდიდან უდაფრთხები კურდღელივით. რა თქმა უნდა, ეს წმენის სისუსტეზე მიანიშნებს, მაგრამ ისე არ გავიგო, მერტი ხო ყოვლის შემძლეა. შეიძლება მას ღმერთი გასულიყო ერთი სიტყვით დაექცია ყველაფერი, რასაც აკეთებს. მე ის უნავენი რო შედის, აი ქალაქს რო იღებენ იეროქის ღმერთი ერევა და პირდაპირ დააქცია ეს ქალაქი. ისინი დადიოდნენ წინ დაუკან, მუკნა აღარით. ესე იგი რა მოხდა მანდ? ჯერ ერთი რომ ურწმუნოებაზე დაყნობით, მაგრამ ღმერთ შეეძლო ამის გამოსწორება. შეგნებულად არაკეთებს ამას და გაუშვა ხალხი 40-წლიანი ხეტიალისაკენ. რათა უფრო ჩამოყალიბებულიყვნენ ესენი. იქ სასწაულები მოეხნა ღმერთს, ბევრი რამე ნახეს მათ. მანდ რამოდენიმე ფრაგმენტები არის ხომ? მთელი 38 წელი, ბოლო 2 წელი გადმოცემულია, თორე ძალიან ბევრი რაღაცები აღარ არის ნათქვამი. რამოდენიმე ეპიზოდი არის, რიცხვთა წინდა რომ გავიცანით ჩვენ ამას და აგერ ამის გახსენებას აქვს ახლა ადგილი. უფრო მეტი, რომ დათმობილი აქვს იმ ღვთაებრივი კანონების ექსპოზიციას, გაშლას, თუ შეიძლება ასე ითქვას, და პრაქტიკაში გამოყენებას. როგორი უნდა იქნას ეს გამოყენებული და რა ძვირფასი კანონები არის, მაგალითად დღეს რო იცავდნენ ამას რა კარგი რამე არსად სოციალური მასაი, მაგრამ ჩაულებრივ ყოველდღიურ ცხოვრებაში, როცა მოდის ადამიანი თქვენთან და რაღაცა ამბავი მოაქვს, დასმენის სახით იქნება ესა თუ ფხილების სახით. აუცილებლად ნახე ბიბლია გვეუბნება, ეს შესმენილი უნდა იქნას, იმიტომ რომ ორი მოწმე უნდა იყოს. თუ ბრალდებს რომელიმე ადამიანი ადამიანს, მოწმეთ ერთი არ გამოდგება, უნდა იყოს ორი. მაგარი წესია. ამას პრაქტიკაში კი არ იყენებენ. რამდენი რამე პრაქტიკაში უკვე აღარ გამოიყენება. იმიტომ რომ თანდათანობით აი ეს თეოკრატიული მიდგომა მართალია ღმერთი კი არ განაგებს ამ ცოდვათაცემულ სამყაროში ღმერთ ჯერ ერთი რა საქმე აქვს. ხო ის ხომ უცოდველია. ეს სამყარო შევიდა ცოდვაში, ამიტომ ის არტოვებს ამ ცოდვათაცემულ სამყაროს და ანტენის სახით მოყვება ჩვენ, რომ იქიდან ჩვენ ტალღები მივიღოთ. როცა ამას ჩვენ ვარცვეთყვით, სხვანაირი ანტენა და ტალღები წამოვა. ის კიდე მოგდებს სატანა, ეშმაკი, მოწინააღმდეგე, ხო? რომელიც უშვებს ამ ტალღებს და ჩვენ დიდი დოზით ამას ვიღებთ და ამ გაუსადლის მდგომარეობაში ვარ და თანდათან იდევნება ღვთაებრივი პრინციპი. ამის მოწმე უახლოეს წარსულში ვიყავით ჩვენ. როდესაც უკვე დაკანონდა ყოველთ მიუღებელი რამ. თითქოს და 320 მილიონი არის ამერიკის მოსახლეობა და სულ ყოველას ახლა ევირიკა ახლა რაცა უფრო გამტკიცებულიყო დემოკრატიული რაღაცა სახელმწიფო ერთი კანონი გააკლდა და მიიღეს. ხო, ერთნაირ ქსესიანთა ქორწინების შესახებ კანონი გამოიცა და დააკანონეს. აბა დააკვირდეთ საიტკემენის ყველაფერი. აქ უკვე ადამიანთა ჯგუფი ან პროსორია თქვათ, პიროვნება ჯგუფიდან გამოყვანილი, რომელიც იმ ჯგუფი და პიროვნება ეს დაიგვია, რომელსაც ქვია დემოკრატია, ამ პარტია, რესპუბლიკა იქნება ეს დემოკრატიული, სახელწოდებები კი აქვთ და ესენი მართავენ, ძალაუფლება გადაინაწილეს და განსხვავება არაფერი არ არის. იქ თუ ერთი კაცი მართავდა სტალინი, ამებმა ძალაუფლება გადაინაწილეს და ძალაუფლება ამათი წვდება იმ კერებს, ტერიტორიის ნებისმიერ კუთხეში რო არის. და მათავიანთი ფილიალები, წარმომადგენლები ყავთ იქ და ახორციელებენ ამ ძალაუფლებას. ეს იქნება დემოკრატიული პარტია თუ ეს გამოიმარჯვებს, თუ ეს იქნება რესპუბლიკური დიდი დოზით, ან ერთი ან მეორე. და ესენი რიგში დგანან, ოპოზიციონერებენ. ყველაფერს ამას ერთად აღებულს ქვია ანთროპოცენტრიზმი. ესე იგი, ცენტრში მაინც ადამიანური წარმოდგენები არის, ადამიანი წარმართავს სამყაროს და უფრო მეტად კიდე კოსმოსედაც პრეტენზიას აცხადებს. ამ ვითარებაში შევდივარ ჩვენ და ახლა მოიხსენებათ ანტიქრისტე, იმის ანტიქრისტია, რომ ადამიანს გამოსტაცოს ადამიანი ღმერთს და დაიქვემდებაროს. არა მან, მისეს უფრო ვარესი სტატუსი, რომ შენ ხარ დამოუკიდებელი. ამ დროს ეს დამოუკიდებლობა, დამოკიდებულება ამჯერად სატანაზე. მთელი დემოკრატიული სახელმწიფო შეიძლება განხილული იქნას დღეს, რომ თრიანად ეს თავს რო იქებენ ასე ევროპა, ამერიკა და თუ საქართველო, თრიანად სატანა მართავს ამათ. და აი ამას რატო აძლევს ღმერთი უფლებას, ეს არის გამოცანა რა. არა და აძლევს გარკვეული დოზით. მაგრამ როგორი დოზით? რომ წესრიგი მაინც შენარჩუნებული. ამ სატანურ პლანეტას აი ეს წესრიგი რო დაყვება, ეს ღმერთის სიყვარულის დადასტურება არის. ჩვენი ცოდვილი ადამიანის ბუნების მიმართ. აი ეს კარგად შეიგრძნო პირველი საუკუნის ქრისტიანებმა და სწორედ מחარებელი იყო ნიშნავს იმას, რომ ღმერთის აი ამ თვისებას, რომელიც განცხადებული ბიბლიიდან სიყვარულს, მის ასე თუ ისე გვეცხადება ეს რა თვისებების მატარებელია და ეს ყველაზე კარგად ქრისტიან წარმოაჩინა, უკვე გახარებს ეს. რომ სამყარო არ არის მიტოვებული. სამყარო არ უნდა გვაშინებს, მხოლოდ იმიტომ, რომ სატანაა. ეს დროებითი არის. თავის თეოლოგიური მნიშვნელობა აქვს ამას. ეს საჭიროა ჩვენთვის, აი გაგაოცდებით მორწმუნეთათვის. მორწმუნეს ეს არ ჭირდება. და მორწმუნე არის იმის მორწმუნე, რომელსაც უკვე ამდენ აი ამ წარმართულ პანთეონში, პლანეტას წარმართულ პანთეონი უწოდოთ, იპოვო ნამდვილი ცოცხალი ღმერთი, იმიტომ რომ პანთეონია. ღმერთების სავანი არის დედამიწა. მთლიანად. განუღმერთოა რომელიმე რო სწავლობდით ბიბლიას,
დღეს განსაკუთრებით ყველა ქვეყანა უკვე როგორ თუ დაიგმო ათეიზმები თომ ამიგე და იმ ადგილზე გაბატონ და რაღაც აბსტრაქტული ტერმინი დემოკრატია და იმას ამოფარებული ისევ ქარიზმატიული ლიდერი საქართველოში 4 ასეთი გავიარეთ შევარდნაძე ამსახურდია მანამდე მე ისევ შევარდნაძე სააკაშვილი და ბიძო ბიძო თავისი თელი ერთად კრებითი შემადგენლობით მაგას მე მგონი ერთი ქართული რომანი არის ბახვა ფულავა გახსოვთ ალბათ ამას უნდა ივანიშვილი კვალნა ერქვას ფულავა უნდა დაარქვათ ბიძო ფულავა აი ეს განაგებს ყველაფერს და რა დღეში არის ხალხი ამ ფონზე ხალხს რეტროსპექტიული მოჩვენებები დაეწყოთ უკან რა კარგი იყო რა მაგარი იყო გაფერა და უს აი ესე დრო სახლებიც ქონდა კარებიც ქონდა სახლი კარი მეგობრებო ეს სახლი და კარი კი არ არის და სახლი კარი ესა დროებითი რაღაცა ყველაზე მეტად ქართოს უჭირს თუ რაიმე მარაიძულა და ღმერთმა სწორედ ერთ-ერთი სათაყვანებელი კერპი ქართველის იყო სახლი. ნახეთ, ისეთი მდგომარეობა ჩააგდო ღმერთმა, ადამიანებმა სახლები ბევრი მაგაყიდა და ძალიან გულდაწყვეტილი და დანანებით. ისეთი ეკონომიკური მდგომარეობაში აღმოჩნდა ხალხი, რომ მართლაც გაყიდეს ძალიან კარგი სახლები და თან ისეთ ვითარებაში ხო? რა რატო გააკეთეს ღმერთმა? რომ მართლაც სახლი ქართველისთვის არის, როგორ გითხათ ეს? აკლდამა არის ეს. რას ქვია ის გაყიდოს? ძალიან ბევრი შეაკდება, არ გაყიდეს და ესგე გაუკეთებია ბევრს. არა, ცოცხალთან გაფშიკა ფეხები არ გაყიდეს. შიმშილით გავწყდებით, არ გაყიდეთ. აი, კერპების მსხრევა, მან ღმერთმა დაუშვა ყველგან, მაგრამ კერპების ადგილზე ისე ახალი კერპები წარმოიშვა კაცო. ან ცოცხალი ადამიანის სახით, ან ვიღაცა რელიგიური, რაღაცა უკვე მივიწყებული, დაჩუტული ვიღაცა ადრე კომუნისტურ სივრცეში, საერთოდ რო ხალხი ზედაც არ უყურებდა. დღეს უკვე მამადა მარჩევლის სტატუსი აქვს და უკვე რაღაც საყვარელ პატრიარქად წოდებული, რომელიც არც კადრულობს საქართველოს ექიმს დაუწოს და ინკურნალოს. ეს არასოდეს მაგ ტერიტორიაზე არავის არენდობა სამკურნალოდ, იმიტომ რომ შინაგანად იცის მან თავისი გამოცდილებით რომ როგორ ექცეოდა ამ ხალხს და ეშინია რომ ანალოგიურად არ მომექცეს არავინ. არენდობა ქართველ ლექემს. ყოველთვის დადის გერმანიაში რა და ამ კაცს მოწმუნე ქვია კაცო, ლაპარაკი არის შოლანდ ბიჭზე, რომელიც უკვე 82 წელს არის ამერში აღარ არის. ისევ ახალი ოყანების გასაკეთებლად წავიდა გერმანიაში. ხო, ისო დაბერავენ ამო და რაღაცა. აი ეს რა საოცრება არის, ხო? აი კერპ თაყვანისცემო. აი კერპი. თავად ღმერთთან მოსიარულე ვითომ კაცი კერპად იქცა აქცია საზოგადოებამ და მისი ფილიალებიც პატარ-პატარა კერპთა სათაყვანებელი ადგილები არის. ეგრეთ წოდებული ქართული ეკლესიები. ეს კერპ თაყვანის საცემი ადგილებია. და სანამ ამას ადამიანი არ გააცნობიერებს, მეგობრებო, რა უნდა მოხდეს? ამ შემთხვევაში ლაპარაკია მაქსიმზეზე და აქაც ახლა ხომ აღგონიათ ყველაფერი წესრიგში არის. თანდათან თეოცენტრიზმიდან გადავინაცვლეთ ჩვენ ანთროპოცენტრიზმისაკენ. ცენტრში კარავი როგორ ქონდა, გასულ ის გეგმა როგორ გავეცანით ლევიტელებში? კარავი ცენტრში როა და მე ეს როგორ არის გადანაწილებული მოსახლეობის 12 შტო აღმოსავლეთი დასავლეთ ჩრდილოეთ სამხო გასულ თება. ცენტრში კარავი, იქიდან ლაპარაკობს ღმერთი. ესე იგი თიდან ხრუბლებიდან რო ლაპარაკობთ ჩამოვიდა კარავში, რა მაგარი რაღაცაა. კარვიდან ახალ აღთქმის თანახმად გულში შემოვიდა ტვინში. აღთქმა დადო და უპირობო ეს და არ გვატყუებს. ვისაც ჯერა ეს, ის უკვე ბედნიერი. ეს არ უნდა იყოს როგორც ცნობიერება ვაიძულოთ წარმოსახვითი უნარები, რომ ჩვენ მოვინდომოთ ეს. კი არ უნდა მოვინდომოთ, უნდა დაიჯერო, იწამო. უნდა წამდეს ღმერთის ავტორიტეტისა. მან თქვა ეს სიტყვა. მანამდე შენ თუ არ დამცირდი, თუ ისევ საული ხარ, არაფერი არ გამოვა. არ შემოვა იგი. იმ თავით ვერ თვლი თავს რომ ღმერთისგან გამოთხოვილი ხარ ღმერთ, მაგრამ მოწმუნე ვარ, სხვა სიტყვებით, საული, მოწმუნე ვარ. ე რა უნდა მოვინანიო? მთელი საქართველო ჩვენ მოწმუნეები ვართ. კი, მაგრამ ამ მოწმუნე საქართველოს რომ მტერი არ ხვალ და გამოლეული, ამაზე რას მეტყვი? მუდმივი მტრობა რატომ იყო კაცო? ბიბლია გვეუბნება ამაზე პასუხს, როდის არის მუდმივი მტრობა? და მეორე ჯულის კანონში მთელი რიგი თავები არის კურთხევაზე და წყევლაზე. როდის გვესევა მტერი? გადმოვიდა თანამედროვე იმაში და ფერმეს ახსნით. და გარკვეული გაგები თუ ქვეყანას ვერ გამოასწორებთ, ჩვენ ხოხორიკა თავს მაინც უშველით და ჩვენ სიირგულებ წრეში სადაც ცხოვრობთ, ჩვენ იქ სიმშვიდე მაინც დაისადგროს, რამე თუ სატანა ეგეც სული არის და შეწრება ხან ერთში ხან მეორეში, იმიტომ რომ მისთან არ შემძრულა, პეტრეს შეუძრულა და პეტრესზე ბეძლიერი ვინ არის ჩვენთან? რა, პავლეს წერილები? ნუ პავლეც სახელდებას იმიტომ ხმარობ, იმ თავით ეგულის ხმა სული წმინდეს არის ეგადა რომ ნამეტანი ესეთი იმით რომ არ სმენელმა დავაბრალოს რაღაც რაღაცები, ამიტომ ხანდახან ვცვლი ხოლმე იმას. პავლეს წერილი ესე იგი სული წმინდეს იმერ დაწერილი წელი მიმართული არის ქრისტიანების მიმართ, ვინც უკვე გახდა ქრისტიანი და უცნაურია ქრისტიანობაში ნახეთ რა ხდება იქ, ხო? ჩამოთვლილი წეხან ბოლო გამოსვლელმა რო ილაპარაკა იქ კორინთელთა წერილიც მოвихმეთ ჩვენ. ათეისტვისთვის ეგ წერილი არ არის დაწერილი. ისევე როგორც ისრაელერს მიმართავს ცოცხალი ღმერთი და არა სხვა ერს. ეს არც აშულა ეგვიპტაში შეიძლება, ხო? ეგვიპტაში დაელაპარაკოს იქ სხვადასხვა უამრავი კულტურის ხალხი. არავის არ ელაპარაკება ღმერთი. არც თვალა საჭიროთ. უფრო მეტი, იაკობთან უფრო დაიჭირა საქმე ვიდრე ესავთან. ისააკთან უფრო დაიჭირა საქმე ვიდრე იზმაილთან. აბელთან უფრო დაიჭირა საქმე ვიდრე კაენთან. მაგრამ ცნობები ღმერთის შესახებ ორივეს ჰქონდა, სამივეს.
კაინსაც ჰქონდა, იცნობდა ხოლმე, ცნობა ჰქონდა ამის შესახებ. ასევე იცნობდა მესავე, იზმაელი. სახელის გან ამას არ მიუთითებს, თქვენც არ მომიგდეთ. ასეთი ადამიანი ცოდვით დაცემული ბუნება, ცოდვით დაცემული ადამიანის ბუნება, სწორი ქართულით რო ვთქვა. რა უნდა ვისწავლოთ აქედან ახლა ეს თუ ისე წაიკითხე, მოყევი და ჭკვიან კაცად დასახე, თავი არაფერი წაკუატგება ჩვენ ხომ? სატანა არის, ჯერ არ დამთავრებული ეს ომი, მუდმივად ქრისტიანი რი თავის სადარაჯოზე. სხვას კი არ უნდა დარაჯობდეს. ჯერ საკუთარ თავს უნდა დარაჯოს და მეორე ქრისტიანზე მას მოდარაჯეც უნდა იყოს. აი რასაც აკეთებს პავლე. როგორ დარაჯობს იმ ეკლესიებს, რომელიც უკვე თავის სამისიონერო მოღვაწეობის დროს არსებს, ცოცხალი ეკლესიები ხო, ცოცხალი ადამიანები ხო? ცოცხალ აგურებად რო იქნება და მე შენობაში რო შედიან მრავალი ცხოვრებისა გამო. თორე ეს ეკლესიას ეს დანიშნულება აქვს, ესე იგი ქრისტეში შეეული და ყველა მორწმუნეს საშენი მასალა არის. ეს არის ეკლესია. და არა შენობა ნაგებობა მოხატულობით, თავისი რაღაცა მისტიური რაღაც იმეებით, თავისი დეკორატიული მორთულობით, როგორც არის კათოლიკური ტაძრები და როგორც არის მართლმადებლური შეხვალთი, ხატები, სათლები, ჭვიაჭვიალი ბოლი, მღვდლის პუტუნი, იქ დიაკვნები. ეს ყველაფერი არის ჩემო კარგებო, ეს არ სული არ არის მანდ. ეს ყველაფერი არის რიტუალი, რელიგიური რიტუალები, ეს ცერემონიალები არის ეს. თან თანამიმდევრული ბიბლიური ცერემონიალებიც მანდ ვერ ნახავთ თქვენ. ბიბლიურ ცერემონიებს თანამიმდევრულ ჩვენ გავიცანით ლევიტელებში. იქიდან გადმოღებული არის, გაათანამედროვეს და ცერემონიალები დაიტოვეს. და არახუნებინებენ მოწმენეს თავს, სააწყალი დაბოღმილები და ადიან. ელოდებიან და ელოდებიან მიწიერ სამოთხეს. იმიტომ რომ წარმართული რელიგია ყოველთვის ადამიანს ილუზიაში აყოფებს, რომ ღმერთი იმიტომ ჭიდება, რომ აქ იყო კარგად. არავინ კი კარგად არ არის. და არიან ბოღმით აღსებული ყველა. ამის საპირისპიროს ხვთავაზობს ბიბლიური ჭეშმარიტებები. აი მოსე აკიდე ერთხელ ახალ თავობას, რომელიც უკვე 60 წელი არის გარდა ორი პიროვნებისა, რომელიც აქ თქვა ისუნავინი და ქალები და თავად მოსე ყველაზე უხუცესი არის, 100 წელს გაკუნებს დღე-დღეზე უკვე ამის გამოთხოვებაც ხდება და ამიტომ არის კიდე ერთხელ როგორც თქვენ გამეორება, აი გადმოცემა, გახსენება თანამიმდევრული თემობრივად შესავალიც რო აქ მერე გახსენება ისტორია თუ რატომ აღმოჩნდა ამ დღეში, თუ რატომ იხეტიალა ამ ერმა ამდენი ხანი კიდე გახსენება არის და იმათ ყველა თახსოს ეს თუმცირეთ 20 წელს ხო იყო ყველა 20 წელს და გახდა ახლა 40 წელი გავიდა 60 წელი. მანამდე ეგვიპტიდან გამოვიდა ყველა იყვნებოდა მინიმუმ 9 წელი 8 წელი საზოგი დაიბადა უდაბნოში. ბევრი უდაბნოში დაიბადა 40 წელი ხლა მათ 60 წელს ხალხს კი არ ელაპარაკებ ახლა მოსე. ამათ შვილებიც საყავთ და ამიტომ არის მეექვსე თავი შესაბამისი მუხლები მეოთხე მეშვიდეს ჩათვლით რამხელადეთ ყურადღებას უთმობს ბავშვების აღსდას. ოჯახიდან როი იცხებესა და რა კარგი საზეპირო ადგილი ესეც მე ადრე გითხარით რამოდენიმე საზეპირო ადგილი უნდა დავიმახსოვროთ ვეცადოთ და ესეთი ადგილიც გითხარით რაც არის ცნება ძალიან ადვილია 10 ცნება მეთქეს მეორე ჯულის კანონის მეხუთე თავი არის დაზეპირებელია როგორც გითხარით მეექვსე თავის მეოთხე მეშვიდე მუხლები ასევე მეათე თავის მე-12 მუხლი საინტერესო არის ასევე გითხარით 39 თავის 39 მუხლი ადრე ბერჯელ გამიმეორები ეს ასე დადგილები უკვე იმ თავითვე გახსოვს, მაგრამ მე დავამატებ კიდე უფრო ბევრს კიდე იქ არის განსაკუთრებით. 13 თავის პირველი 2 3 მუხლი, 18 თავის ადგილი გაიხაზოს უნდა და ყოველდღიურ ცხოვრებაში განსაკუთრებით იმ გარემოში, სადაც გახურებული რელიგიური მოღვაწეობა არის, ჩვენ არ შევწდეთ და სხვა ღმერთებისკენ არ გავიწიოთ. აი ის თავი როგორც გვათხილებს ჩვენ სწორედ ახლა ქართულ სინამდვილეზე შეიძლება ავამუშავო ეს თავი. მანდრო ლაპარაკი ესეთ რამეს რომ აღდგება ადამიანი, წინასწარმეტყველი, ნათელ მხილველი, სასწაულებსაც ჩაიდეს და გეტყვის რომ მომყევი აქეთ ამ ღმერთისაკენ. იცოდეთ რომ ეს ჩემგან არ არისო. აი ბატონო, მართლმადებული ეკლესია. შეიძლება რომელიმე იყო და არის ადამიანები მანდ რომლებიც იყო მართლაც ბიბლიური გაგება ქონდათ ქრისტიანობის, ერთ ხოვიც მაგათ 42-ია. მეატოვა იმან და წავიდა ეგრე იქითკენ. თორე იქით მე სასწაულები შევიდა ალბათ მის ტვინში. ხო და გახთა ეს. ნახეთ, ეს გაფრთხილება არ არის ეს. აბა გონიათ ახლა ეს ძველი ციგნი არის? აბა კარგად გავახილოთ თვალები, კარგად წავიკითხოთ. საერთოდ ამ ციგს იყენებს შიოლაშვილი ყოველ დღე. ხელი გადაწერა მაგან. გამოდის და ხალხ საჯაროდ უკითხავს ამას, რაც ეზრამ გააკეთა, ბიბლიური ეზრა. როცა შე გამომოდიან ბაბილონის ტყვიდან ეს ციგნი ამან ამოიღო და სახალხო. ეს რატო არ უნდა გააკეთოს? აბა რისი მოწმუნე ხარ? არ წმენა გაქვს? მუდამ კითხულობ წმინდა მამებს. თან სიტყვა წმინდა შენ სტატუს შენ მიეცი. ბიბლია გვეუბნება რომ ყველა ქრისტიანი წმინდა. გამოცალკევებულია წუთისოფლისაგან, წუთისოფელს აღარ ემორჩილება, წუთისოფელში ცხოვრობს და არაფერი წუთისოფლისა მას აღარ ააგიჟებს. სარგებლებს წუთისოფლით ესეთ და მეერე გავა. იმ მორყეულ ლურს მას აკავს რომელიც ძალიან ადვილად ამოდის იატაკიდან და არ არის ჩაჭედილი. როცა ჩაეჭედები ქიმძიმს წასულა. არა და ფიზიოლოგიური ენტროპიის კანონი თავისას აკეთებს, ბერდება ადამიანი, რაც არ უნდა ჯარმაგარი იყოს და თანდათან გაავადდება და კვდება. გარდაიცვლება. ტოვებს ამ სამყაროს. ტოვებს თავის
კარავს, რომელთაც დადიოდა ის სხეული. და რა უცნაურია, რომ ადამიანი რამდენ დიდ დროს უთმობს ამ სხეულის გაპატიოსნებას. Საფლავი რო დაარქვეს და ლამის წმინდა ადგილად არის და თითქმის ყველა საფლავი ეს არის ადგილი კერპთ სათაყვანებელი. Adian ojakhis tsevrebi da magarit aqvanis tsema aris mitsvalebulis. Ana da megobreba akhle ert khalsatets shedarebas gavaketeb. Tsarmoidginet es sami adrets mitkvie shedareba rom ai tansatsmeli gavikhade me davagde mat da tkvenisadak tvini dablenlebuli ro tansatsmeshi maigivebdit. Ver daminakhet rom e tansatsmeli ai vtkvat eseti rame mokhta ragatsa ro tkveni tvali vegar khedavs ro davemsgavse uchin machins. Gavedi tansatsmelidan da tansatsmeli davtove da mivdivar. Tkven kidi aiget es tansatsmeli gaasuktavet. სხოვზე ალაპარაკი. შესაბამის ჭურჭელში ჩადეთ, გაუთავებელი ცერემონიალი ჩაატარეთ, ირი ხართ, ღრიალებთ, ნუგეში ცემა არის 1000 გზიდან, მე ეს ტანსაცმელი აიღეთ, შესაბამის ადგილზე დააფლეთ და მეტეს გაუთავებელი ამ ტანსაცმელთან ურთიერთობა. ამ დროს მე იქ არავარ. აი ზუსტად ეს არის ქრისტიანობა. ქრისტიანი ტოვებს აი ამ სხეულს, კარავი როქვია პეტრეს წერილიდან სიტყვა. ხიზანი რო ვართ ცხოვრებაში და ჩვენ შესაბამისი ცერემონიალი უნდა ჩავატაროთ, როგორც ბიბლიაში არის. ყველას არეგების 30 დღიანი პატივი მივაკოთ. ბიბლიური გაგებით ჩვენ ვიცით რომ ადამიანი უნდა გავიდეს ამ სამყაროდან. აქ თავის დანიშნულება, აქ უდაბნოში ხეტიალობს და ამიტომ ჭირდება ღმერთი თორე. როცა ღმერთთან გადავა, ეს შეგონებები აღარ დაჭირდება. მოკლედ ჩვენ 10 მცნებები იქით აღარ გამოგვადგება. ღმერთთან რო იქნებით, გჭირდება ესენი პრინციპები. ცოდვაში რომ ხარ, ახლა მჭირდება მე ეს. ჩვენ გამოსყიდული ცოდვილი ვართ, გამოსყიდული, მონანიებული ცოდვილი ვართ, მაგრამ ცოდვის სალტეებში ვართ ისევ გამომწყვეული და ეს არის რო გვაწუხებს და იჩენს თავს ეს რაში ტკივილები და აბერება ყველაფერი ეს გვაწუხებს და სწორედ ამით სარგებლობთ სატანა რო ბოლოს ჩაგვაგდოს ურწმუნოებაში და ეხეთა შენი ღმერთი და ხი რას გიგეთებს მაინც ხოკტები მაინც ხო ბერტები მაინც ხო თხავი გძრევა ნახე ყველაფერს ტოებ და ძალიან ბევრს სიცოცხლის დასალიერზე ურწმუნება შეეპარა ძალიან ბევრს მოუვიდა ეს აი სხვადასხვა ისტორიული გადმოცემები რაც გავცნობილი ვარ მე და ეს დამაფიქრებს ხოლმე და მაშინებს ჩვენ არ მოგვიდეს ხა ეხლა კი იცოცხლებთ კარგად ვარ და გამოვიყურები მაგრამ ფოლოში როგორ იქნება ეს ჩემი მდგომარეობა ხა შეიძლება კარგადაც ვქადაგებდეთ მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ დაასრულებ დაასრულებას დიდი მნიშვნელობა აქვს და ამისთვის არის მომზადება მუდმივი აი მე წრთნა მუდმივი რა ინსტინქტებამდე დაყვანა ამისი და სულიწმინდა თუ არა ჩვენ ისე გამორიცხეთ რა და რაოდენ სასიხარულო იყო ის რომ სულიწმინდის ეპოქა შემოვიდა. ხო мама იყო, ძეც შემოვიდა და სულიწმინდამ დაიწყო მთელი სრული სულით მოძღვნეებთან მისვლა. მანამდე რჩეულთა ხვედრი იყო. ეზრელი ერთს რომ მოეპრიანებოდა არ ქონდა ესე. ღმერთი ჩათვლიდა რომელიღაცა გაქადაგდებოდა თქვათ საული იცით თქვენ. შემდეგ ასევე დავითი, ასევე სოლომონი ხანდახან მერე იგივე მოსე ეს ხალხი. ყველა არისო ესე. პირველი საუკუნე ქრისტეს ამაღლების მერე თლიანად ყველასთვის, ყველა მორწმუნესათვის ძალიან ადვილი მისაღები არის სულიწმინდა და მაგის გარეშე გაჭირდება ცხოვრება. აი ამის იგნორაცია ხდება ოფიციალურ ეკლესიებში. გარდა რამოდენიმე სექტებისა, რომელიც ამახინჯებენ ამას და ისეთ დონეზე ამახინჯებენ, რომ დოქტრინალური, ესე იგი, ორთოდოქსალური ეკლესიების დასაცინ არიან ესენი ყოველთვის აქტებული, ხო, და დაცინიან. ისე პრიმიტიული დონეზე არის ეს ჯამბაზურ ფსიქოლოგიურ დონეზე და არა რეალისტურ დონეზე. ამას უნდა აკეთებდეს ოფიციალურ ქრისტიანული დოქტრინალური ორთოდოქსალური ეკლესიები. არა, სულიწმინდა განდევნილია კათოლიციზმიდან და განდევნილი არის მართლმადიდებლობიდან და პროტესტანტული ძალიან ბევრი იმეებიდან. და როგორც ეთყობა ხომ? ხო ეთყობა მოსახლეობასაც. რას ვეუნებიან ვარს? სულ ყველაფერი გამარტივა იესომ. ამით რო დადიხარ, შენ აღარ გჭირდება გაკონტროლოს ბელადმა. სადღაც ის 1000 კილომეტრია და მე ახლა თუ ის არ დამინახავს, რას მინდა გავაკეთებ. უკვე შენ სულიწმინდა გაკონტროლებს. და ეს იყო მიზეზი რომ კადეშ ვარნიდან ჩვენ რო დავუბრუნდეთ ისევ და არ საიდა არ არაფერი არ არის და აღთქმული მიწა რა ვიცი რომ ეს ამდენი წელი ნაიცანცალო იქიდან ძალიან ბევრი უკან შეიძლება გაბრუნებასაც ლამობდა ეს თაობაც როცა ხლა მოსე ელაპარაკე ესენი მომზადებელები იყვნენ თან ურწმუნოებათან გაწყდა მე სიმბოლურად შეიძლება გავიგოთ რომ მართლაც 40 წელი რა თქმა უნდა ხალხი გარდაიცვლებოდა თავისი კანონები აქვს სიცოცხლეს სიკვდილს ყველაფერს ასა და გარდაიცვლებოდა მაგრამ იმის გამო კი არ დაიხოცნენ მანდამაინც თვითმიზანი კი არ იყო უდაბნოში დაიხოცა ხალხი გავიდა 40 წელი და დაბერდა ხალხი ხო ზოგი 60 წელის იყო მიუმატეთ 40 წელი 100 წელი ზოგი 70 წელი იყო მიუმატეთ 40 წელი 110 წელი 20 წელის ზევით ხალხი 40 წელის განმავლობაში იხოცებოდა სხვადასხვა დროს, მაგრამ ეს დეტალები აღწერილი არ არის. ესე იგი, თვითმიზანი კი არ იყო კიდევ ვიმეორებ, კუდომა უდაბნო შედი მოკდები. არ არისო მზად ეს ხალხი არა. და ჩანდა ურწმუნოების მოსახლეობაში 2.5%-ის ყოველს მაგარი წმენა კი არა აქვს. ნახავთ აგერ, ხა მალე გამოჩდება, ხო, რა წმენის ხალხი ეს უნამენთან რო გადავალთ. ხო, მაგრამ ღმერთი სხვანაირად მუშაობს, ხო? ის მაინც ერთ-ორ კაცს დააყენებს, ის ვინც ამ იმას აღწევს და გააანალიზებს.
და რეტროსპექტიულ ქადაგებას დაიწყებს ისტორიულ პერსპექტიულშიდაც და ამავე დროს ექსპოზიციურად მიმოიხილავს ამას განვლილ ცხოვრების გზას, სად მონაწილეობდა ღმერთი და რასაკეთებდა. კიდევ ერთხელ შეაგონებს, რასაც მოსიაკეთებს. გარკვეული გაგებით უკვე აქიდან მოსამზადებელი არის გასასვლელი იქით, ხო, ახალიცა და ახალ დედამიწაზე. აქ მოსე სპირით ღმერთი ქადაგებს, მოსე სპირით. ხო, მოსე ჩანს და მოსეზე მოდის დატვირთვა. მაგრამ ჩვენ გულისხმობთ ღმერთს, როცა მოსეს ვეძახით, ეს 100%-იან და გულისხმობთ სულიწმინდას. მორწმუნე ესე თulis და ეს ჩაულებრივი ამბავი ისევე როგორც მზე ამოდის, მზე ჩადის, ჩვენ გულისხმობთ, რომ იმ თავითვე ესე ტრიალებს, ხო, დედამიწა ღერძის გარშემო, თორემ მზე არ ამოდის და არ ჩადის. და ამით შეგვიძლია დავამთავროთ დღეს ღვთისწყალობით. შევედით კარებიც გავაღეთ მეორე ჯულის კანონიც, კარგია და ახლა ისტორიულ ნებებსაც რო გადავალთ, უკვე იმდენ ამეს ადგილებულად გავიგებთ, მეტი რომ არ შეიძლება და მე რაღაცნაირად არ ვიცი, ახდება უფრო რაღაც კარგად ხარ. კი გაწუხებს ის ხორცი და გაწუხებს სოციუმი, რომელშიდაც ხარ და ზეწოლა არის ძალიან ძლიერი. საერთოდ ამ ჰუმანიზმმა და ამ ლიბერალიზმმა საოცარი ზეწოლა განიცდის ქრისტიანები ამ ჰუმანიზმისაგან, რომელსაც ქვიხასიათემი როგორც დადებით მოვლენას, როგორც ქრისტიანობა შეიმეცნებს კაცი. მიხდება ამ სიყალბეს, რაც დემოკრატიას ახლავს. საერთოდ განდევნილია ღმერთი რა. საერთოდ რა, ეს დატოვეს როგორც რაღაც თეატრალური ფენომენი და ძალიან ბევრი ხეირობს ამის ეკონომიკურად. როგორც პროტესტანტები, ესე მაგ კათოლიკები მოითფეს ხელი. ფულიც აქვთ, მოგზაურობენ, დადიან, რაღაცა სახელმწიფოდ გაიხადეს, ლაპარაკობენ, არაფერი მათ არ ეხებათ, რომ აი ჩაიხედავთ. ხო, აი ამაში ორიენტირებისათვის საჭირო არის ამ ჯეშმარტების ცოდნა, თურწმენა, იმის რწმენა, მეგობრებო, რო ცოცხალი ღმერთი ყველგან არის გაფენილი და აბსოლუტურად ის ყველაფერს თვალყურს ადევნებს, მაშინ უნდა გადაგვატანოს ის ყოველდღიური გაჭირვები, რომელიც სოციუმიდან არის აღებული. სოციუმი მეორე ადამიანების გროვა არის, ვერ იქნება ცრუყოფილი ხო თავისი ეკოსისტემით, ეკონომიური სისტემით, ასევე ფიზიოლოგია, აგნებად, რა ვიცი, ერთად აღებული და ჭირს ადამიანს უმძიმს ცხოვრება და განსაკუთრებით როცა უკვე ამას ქრისტიანული რწმენით ლაპარაკობთ. მთლიანად ანგაჟირებული არის თუ შეიძლება ასე ითქვას ქრისტიანობა. ესე იგი არ თვლება ეს იმათ, აი ზაბარტომ როგორც ითქვა, ბორდიურს იქით არის გადაგდებული. არსებობის უფლება დატოვებული აქვს ჯერ, მაგრამ არაფერი მნიშვნელობა ამას არ აქვს. თანდათან მიდის დაშორება ამ იმეებიდან და ძველმოდურად ითვლებს და საერთოდ სადაც ეს არის შენარჩენებული სახელმწიფო დონეზე, იქ ნაციონალური შეფერილობით არის დატოვებული, მაგალითად მართლმადიდებლობა რუსეთში, საქართველოში, საბერძნეთში და მთელი რიგი ესეთი ბაჭა-ბუჭა ქვეყნებში, რუმინეთი, ბულგარეთი რო არის და ასევე კათოლიციზმი. რა ხდება ხო, ხედავთ კათოლიკურ სივრცეში რა უბედურება ტრიალებს ხო? ამ დროს სახელმწიფო დონეზე ყველა ენციკლოპედიურ ცნობარებში წერი ამდენი პროცენტი ქრისტიანი, ისე იტყვიან თითქოს ახლა ხო ფსევდო ქრისტიანებით გაივსო პლანეტა და იმიტომ არის ყირაზე როდგას ყველაფერი. საქართველოს მით უმეტეს ხო, ეს არის ქვეყანა, რომელიც ძალიან ჩემულობს ქრისტიანობას და უღატაკეს პირობებში უწევს ცხოვრება ქართველებს. ეს ბიუროკრატიული რელიგიური ორგანიზაციები ჩამოყალიბდა. ბიუროკრატები და ან ისეთ ძალაუფლებას ამჟღავნებენ, ფოფინსა და ღაღანში ცხოვრობენ პირველი პირები, სინოდი და ასე შემდეგ, აი და იერარქია როა შემოღებული და თუ ვინმე ისეთი ცოტა ისეთი მოგიჟო, მოფანტაზიო მორწმუნეა, იმას დაცინიან. ესეთები ყველგან არის, როგორც კათოლიციზმში არის ეგეთი ხალხი, ისევე მართლმადიდებლობაში მოფშიტინე ბერები და ისინი, რომ ალბათ რაღაც ათავის გულუბრყვილობით რომ მართლმადიდებლური რწმენამ გამოათაყვანა და სიგიჟის სფეროში რომ გადაიყვანა. იმებს ისინი დაცინიან და სადღაც შორს გაუმწესებენ ადგილს ხო. თვითონ ესენი რეალისტები არიან ხო. და ბუნებრივია ეს, ახლა უნდა დაჩქარდეს ეს პროცესები და უკვე პროექტიც არის უყველაფერი, უკვე იმის ტაძრის აღდგენისა და როგორ მოხდება და რანაირად დაინგრევა ეს ომარის მეჩეთი, იმ ადგილზე უნდა აშენდეს. ხო, აი წინასწარმეტყველება თუ არ შესრულდა, ესე ფასი არა აქ არაფერს და ბიბლიაში თითქმის კი არა ყველაფერი შესრულდა. და კიდევ ელოდება შესრულება ბევრ რაღაცებს. ერთ-ერთი არის სწორედ ომარის მეჩეთის ადგილზე ისევ წამოიმართოს ის ეკლესია, მათ ხო ისეთ რო დაინგრა სოლომონის ტაძარი, ხო? თამა ის ადგილზე არის ეს ომარის მეჩეთი, რო დგას იქა და ლაპლაპებს იქა და ოქროს ისენი რო აქ. ეს უნდა დაინგრეს. და უკვე თეორიაში არის უკვე დევს ეს გეგმა და მუშაობა მიდის, რომ როგორ და რანაირად და ღმერთი როგორ გამოიყენებს სხვადასხვა სახელმწიფოებს და ვინ ვის დაატაკებს და ანტი ესეთი სემიტური მოძრაობა. ძალიან ანტი ის არის რა. თვით ამერიკის შეერთებული შტატები გადაუდგა ისრაელს ხომ თავის ამ სულელური გამოხდომებით. დარჩა თითქოს ისრაელი მარტო და ევროპა, ამერიკა, რუსეთი, ეს ძალიან ისეთი ის არის. ალბათ მოხდება ხო მაგისკენ დაძრა. ისრაელს ხო იმ თავითვე დაუძინებელი მტერი ყავს, ისტორიული მტერი ეს იზმაილიტიანები, ეგრეთ წოდებული არაბები და მეორე რელიგიური ჩარჩოთი გამოწვეული მუსულმანები, ხო ჩარჩოში. ეს უკვე დარჩა ივლისს.
როგორ ახლოვდება ხო დღითიდღე ახლოვდება ეს წლითიწლო დაჩქარებული პროცესები მიდის ეკონომიკური გაჭირვება არის ხელოვნურად შექმნილი და ვინ იწვევს ამას ეს არის უცნაური თუ რომ არა ბიბლიური რაღაცა ეს წიაღსვლებში შესვლა მე გამიჭირდებოდა ამის გაგება და ეხლა არის იქ მთავარი მოქმედი გმირები ხო ვინაკერებს სატანა ღმერთი არის და ვიცი ვინ უშვებს ამას და როგორ დაარანაირად მაგრამ არანაირად უკეთესი მდგომარეობა არსად არაფერში არ ჩანს მოჩვენებითად გაჰკევიან რესია რომ აი ჰუმანიზმის მწვერვალს მიაღწიეს გამარჯვება ამერიკაში თორმე აგერ ჰომოსექსუალისტები უკვე იმდენად ესეთი პარადოქსი მოხდა რომ სიყვარული როგორც ასეთ შევიდა აი იმაში როგორც დაავადება ეს სიყვარული თორმე ითვლება დაავადებად მოკლედ ჩაყვარებული კაცი ეს უკვე ავადმყოფად ითვლება და ექვემდებარება მკურნალობას ხო და აი ეს რაც ადრე დაავადებად ითვლებოდა შეცვალეს ცოდვა დაავადებად ჰომოსექსუალიზმი ეს უკვე ეს ჩაგვლებრივი ამბავია იბადება კაცი ესეთ და უნდა იყოს მასი მოხდეს კანონიზირება და კანონში აღდგენა უნდა იყოს ამისი. აი ნახეთ საიტკერმინის ყველაფერი და მერე ის ამის ევანგელიზაცია წინწლებში ჰომოსექსუალიზმის და მოთხოვნა ყველა ქვეყანაზე რომ ეს უნდა მოხდეს ამის კანონში აღდგენა ყველგან ნებისმიერ ქვეყანაში. ეს უნდა გავრცელდეს ყველგან. ნუ ანტიქრისტე ამას აკეთებს ხო? და რა თქმა უნდა კანონში ფარატინა ქაღაჩი ჩაიწერება. თვათ მოსახლეობა კი არ იქნება ასეთი. მაგრამ ის ფაქტი რომ აი ესე კანონში ეს აღდგება და ახლა თანასწორ უფლებიანია ეს ჰომოსექსუალისტი ჰეტეროსექსუალისტთან ეს სრულად ეპიწინააღმდეგება ბიბლიას. ბიბლიაში ქალის ტანსაცმელს უგზალავს მამაკაცს ჩაიცვას და ასევე ქალს უგზალავს კაცის ტანსაცმელს გაცვლას. და ისეც იცით რატომე რომ რო შედიან კანონში ამ რელიგიურ მისტერიას აქვს ადგილი როცა ცოლქმარი ტანსაცმელებს ცვლიან იმ მოტივით რომ ჩასახვა არ ხდება და იქნება ასე ღმერთისმენ ისე თავანს და ეს პრაქტიკა თქვენ არ გადმოიტანოთო ხომ დრო ჩასახვისა და იმისის მამამთავარი ღმერთი არის და აი ეკეთობა კაცი და ქალი როლებს როცვლიდნენ ალბათ ფიქრობენ ასე ჩემი ის არის რომ წავიგითხე რომ კაცი რო ქალსაც ჩაიცვალა ალბათ აი გაიცვალოს სექსუალური ჩასახვის რაღაც ფორმები ილუზორულად ეს მისტერია იყო და აი ღმერთს ესე იგი ასეთი რიტუალით ეთაყვანებოდნენ და მოსეულება ეს პრაქტიკა თქვენ არ გადმოიტანოთო ასევე არ გადმოიტანოთ სვირინგები სხეულზე ეგრეთ წოდებული ტატუს რო ეძახი და ტატუირება სვირინგი ქართულად ნაკულკები ესენი არ გააკეთოთო მთელი რიგი ისენი იყო ჩამოწერილი და არის ჩამოწერილი ისენი რომელიც ჩვენ უნდა ვიცოდეთ როცა ჩვენ მორწმუნე ადამიანი ნებისმიერ იმაში უდავნო შეხედიალის მე რომელიღაც ქანაანს მივადგებით ქანაანი არის საკუთრებელი დროებით საკუთრებელი სახლი შეგონებები რა იქ მიდიხარი და აქ ესეთი წესები იქნება და არაყი ამ წესებს მართლაც უამრავი წესები არის 1000 კულტურები არის, წმენა არის, 1000ნაირი ღმერთები. ხო შეიძლება უფრო დაინტერესდეს სხვა ღმერთით და იმას მეადგე ახლა. პავლემ რო იმოგზაურა ათენში, გაუსთა უამრავი ტაძრები ნახა, სხვადასხვა პანთეონი იყო იქ, რავალ ღმერთიანობა, პოლითეიზმი და ერთ-ერთი ტაძარიც უცხო ღმერთისთვისაც იყო აგებული. უცნობი ღმერთი, რომელსაც არ იცნობდნენ და სწორედ პავლემ დაიწყო ხადაგება ამ უცნობ ღმერთზე გახსოვთ რა კარგი ხადაგება არის ეს პავლეს. ჩვენთვისაც ახლა და რუსალთა ამიტომ იძახე აქტუალურია ეს მეთქი. არალი ახალ აღთქმასანაც რო გაივლოთ. ამიტომ ვიცი თუ არის ის ძველი აღთქმა კაცმა, ხალხი რამე დაიღუპება ისე რომ ახალ აღთქმა. უფრო კარგად განცხადდება რა თავში ის რაც ახალ აღთქმაში არის აღსრულებული. ძველ აღთქმაში არის დაპირებული. ახალ აღთქმაში არის აღსრულებული. და უკვე ღმერთები იესო განკაცებული ლაპარაკობს ხომ დაზე, რომ აყალიბებს ნეტარებას, აი 10 მცირება და მე უკვე როგორ იქცევა, 9 ნეტარება, გადაგება მთაზე, ცნობილი ეს 10-დან რო იწება თელისა ორთავს რო მოიცავს სამთავს. ერთ-ერთი საინტერესო მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე თავები თუ გახსოვთ, ხომ ძალიან საინტერესო და ძალიან ესეთი აფორისტიკული და რაღაც ესეთი ტელეგრაფული სტილით არის ნათქვამი ჩაწერილი. მაგრამ ძალიან დოკუმენტური. ოდა ჩვენ ადამიანს ახლა არანაირი შვება არ არის იმ ქვეყნიდან რომელშიც ვიმყოფებით, ესე იგი დედამიწიდან. გაუსაზრელი გაჭირვება არის ყოველ ფეხის ნაბიჯზე და შისადა კანკალში არის ადამიანი კაცო, შეიძლება ასე გაუბედურებული იყოს ადამიანი დაბადებიდან ვიდრე გარდაიცვლება. და ნათელი შემოვიდა სინათლე იმისა, რომ თურმე არ თავდება ამით ეს უფრო ეს ასაწყისია და ჩვენ მიმყოფებით სწორედ შვა გადასასვლელ პერიოდში. და აქ წამოგვეწია ხო ღმერთის სიტყვა. მაგრამ იმას რომ ყველა ენაზე ყველას მიაწვდეს, ეს იქნება წარმართი თუ რაღაც ნებისმიერ რელიგიის თაყვანისმცემლის თავის ენაზე შეუძლია გაეცნოს ამ უფრო სწორ ღმერთს და სწორი სახე შეიმუშავოს. მუსულმანს შეუძლია წაიკითხოს ბიბლია და შეადაროს, ეს უფრო ღმერთი არის თუ ეხა ყურანში. ბუდისტას შეუძლია ეს გააკეთოს. უდიდეს ტაძრები რო აქვთ იქა და რაღაც დამხობილი ისენი და არიან ერთ ამბავში და გონიათ რომ ახლა ამერ ესეთ აყალებიან ესენი. ეგ ხო ყველაფერი არის წარმართობა. მაგით ისენი ვერასოს ვერ გადარჩებიან, ცოდები არიან ესენი, მაგრამ ის ხალხი რომლებიც გადმოვიდნენ ბუდისტური სახელმწიფოებიდან დემოკრატიული სახელმწიფოებში, კანადაში არის ბუდისტური ტაძრები, მაგათ ტაძარია ბუდისტური ტაძრები. თავიც რის გულისთვის გადმოვიდნენ აქა. აქ ხომ წამყვანი არცეთი რელიგია არ არის და არცეთი რელიგიით სოციუმი არ იმართება აქ. აქ მაინც ცხოვრობ შენ კანადის კანონებით ჰუმანიტარული კანონი და თლიანად ყელანდე ჩაფრული ხარ ამაში და ეს ბუდიზმი რა შემაკადგინდა მე ვერ გავიქ. ბუდიზმი თუ კიდე ტყეში უნდა დარჩენილიყავი ხო? სასაცილო, ეს კულტურის სფეროშია ეგა, თავის ნოსტალგია.
თუმცა ჩიმშენ ქვეყანაში და ასევე აქ რომ ვინმე კრიშნაისტობს და ვინმე კიდე მუსულმანობს კიდე სასაცილო განსაკუთრებით მუსულმანი შეფუთული როა თავიდან მოვლენდა და აუშიდაც კი ბალტოთი და ყურებიან ქუდით რო ჩადეს რა არისთვის ჩამოხვედი აქ შენ ენაზე არის მოწოდებული ქრისტიანობა ადმეტი ეძებე რა ნამდვილი ის რატო არადარებ ამებს ხო და პავლე როცა შეიჭერ ესეთ იმეში მრავალღმერთიან სახელმწიფოში და ათასნაირ ღმერთებს თაყვანსცემდნენ და გადადა იქადაგადა ბევრი მოექცა სხვათა შორის აი მე უცნობ ღმერთზე დაგელაპარაკებითო იმიტომ რომ თქვენ იმდენად მორწმუნე ხალხი ხართო რომ უცნობი ღმერთისთვის ტაძარი აგიგიათო ხო და სწორედ ახლა მე გეტყვით იმ ღმერთზე რომელსაც თქვენ არ იცნობთო ანარ მოიტანა ეს ცნობა და ძალიან ბევრი მოაქცია მან როცა შედარება მოხდა ისინი ხო წარმართები იყვნენ გამკვირებია რა ამ ხალხის მართმადებელს ხო გამკვირებია და გამკვირებია ხა საქართველოს მიატოვა და კანადაში ბოთემ ღვთელთანია რომ რა ვიცი ხა ავანტყოფზე ავანტყოფი ხარ რა წადე ხა იქ ყველა მეზობელი მართმადებელი და ყველა ეს სანთლი დარბის იქა აქ რა ისმაგი გინდა რისთვის ჩამოხვედი შენი წარმართობით შემოხდა ეს ეგვიპტიდან წარმართო ქანაანში რო შესულიყვა პირიქით ღმერთი აკეთებს ესეთ რამს რომ იქიდან ხალხი სულ ყველა უნდა აყაროთო სულ ყველა ესე იგი ფიზიკური გაგებით იძახის ამას და დღეს სიმბოლური გაგებით მე ესე აყარე ნიშნავს მე ყველანაირად უნდა გამდევნო ჩემი ცნობიერებიდან ის რელიგიური წარმოდგენა რომელიც კანდაში ნახვდებოდა ხო ამხრივ ხმალი კი არ ვიღე მიწას კი არ დავისაკუთრებ დღეს ხო სხვა ეპოქაში და სხვა იმაში ვარ დისპენსაციაში ასე რომ აქედან ჭუის ასწავლებელი ჩემთვის რა არის ამ ციგნა ეს არ არის მოძველებული აქტუალურია და ცოცხალი არის აი ცოცხალი ციგნათ არის ეს შერაცხული ეს ღთიური ციგნი წმინდა წერილი ბიბლია რო ქვია ბერძნულ ენაზე ციგნების ერთობლიობა დავამატებდი ღთიური ციგნების ერთობლიობა არის ბიბლია ბერძნულად მართმადებელი ვიყო რომ მოდიხარ ტოვებ შენ მართმადებულ ქვეყანას და მართმადებლობით მოდიხარ ახლა აქ აავრცელებ ამ მართმადებლობას კანადას მოახცევ მაგით თუ რა გამორიცხე ხო მოდიხარ ამ სისულელით და არც გაინტერესებს იცი რომ შეადარო და რა ისვის გადამხვეთ ეგ იგივე ეგვიპტედან წამოიღო წარმართული ღმერთი ვინც წამოიღო დარჩაი მუდაბანოში ასევე სადაც შედიხარ იქიდან არ აიღო ეს კანადაში შემოვიდე და აქ უამრავი მართლა ან ისეთი რელიგიური ბაზარი აქ იმდენად უხვი და დიდარი არის რომ არ შეიძლება რომელიმე იმას არ შეეტენო რელიგიურ ბაზარს რო ჩამოუვარო იქ აი ბუდიზმი ეს ისე დენომინაცია სადღაც მოიხიბლები ვის როგან შეიძლება სიმდედერე შემოგთავაზონ ზოგან კონცერტებია ზოგან კარგი ქალებია ზოგან რაღაცები და გაცვალო ეს. ახაც მრავალფეროვნება არის პოლითეიზმის თვალსაზრისით. ამიტომ ეს ცოცხალი ციგნი მუდამ დაყვება ჩვენ, როცა შევისწავლეთ და შევადარეთ იმ პანთეონში უცნობზე ლაპარაკი, აი საცნაური ბიბლიის მეშვეობით და ყველა ენაზე ალაპარაკდა ღმერთი. ყველა ენაზე ბუდისტური ციგნები არ არის, რო იცოდეთ. აი ქართულ ენაზე არ არის ბუდისტური ციგნები. რუსულ ენაზე ფრაგმენტებია. იმიტომ რომ მათ არ აქვს ერთი მწყობრი ციგნი. ეს ფილოსოფიაა ბუდიზმი. ეს უფრო ფილოსოფიური რელიგია არის. ვიდრე თქვა სოფხედულობა ცოცხალი რაც არის ქრისტიანობა. ასევე მუსულმანობა. ყველა ენაზე არ არის ყურანი ნათარგმნი. აქ პირველობას ისევ ქრისტიანული წიგნები ტონს არავის აუტერს. ესე იგი ეს არის პირველი. აი ეს არის ნამდვილი. და დავრჩი ნამდვილთან და ის გველაპარაკება ჩვენ. ესე იგი იმ თავიდო ჯერ ერთი კრეხელობა არის. რატო მეტოვე მართმადებული ქვეყანა და მართმადებლობ წარმართულ ქვეყანაში. დავალება ერთია, წარმართულ ქვეყანაში მართმადები მაშინ გავამართლებ, რომ მოაქცია აქ უამრავი მართმადებელი. მაინტერესებს ქართველმა მართმადებლა ვინ გახადა მართმადებელი კანადაში, რომელი კანადელი გახდა მართმადებელი და რომელი დაუშვა სხვა ვიღაცა, ტომელი, ინდუელი და რაღაცა აქ და შევიდა გაანდიდა. და მითუმეტეს ახლა აქ რო არის რომელი რაღაცა მართმადებელი მღვდელი, საშოვარზე რო ფიქრობს 24 საათი. რამენაირად ცდილობს ის ერთი მუჭა გადმოხვეწილი ქართველი მართმადებლები დაიახლოს და გააატყაოს და ფული და რაღაცნაირად შემინახეთ, სულიც წაგიწყვეტავთ იცოდე და აშინებს. ხო, გასატყვებლად ჩამოხვედი, ახლა გაუბედურებული ხალხი არის ესედაც. აი მამნე რელიგიური წარმოდგენებია ეს, როგორ არის დამახინჯებული ბიბლიური ჭესმარიტები, ამას გვაფრთხილებ და მაცხოვარი, მანამდე ძველახთმაში გვაფრთხილებს ისევ ღმერთი მოსეს პირით და მთელი წინასწარმეტყველები გვაფრთხილებს ჩვენ. ისრაელიერს და ისრაელი ხო იცით წვათიტყვით რას ნიშნავს? სანამ იაკობი იყავი, გახდი ისრაელი, მოინათლე რა ისრაელი ხარ შენ. ეს არ გავიგოთ ერთი კონკრეტული ერი. რა თქმა უნდა არის ეს ერი, მაგრამ მეც მეხება ეს, მეც. მეც მელაპარაკება ეგ, თქვენც გელაპარაკებათ, ვინც კითხულობს მაგ დროს რო შევდივართ კონტაქტში. ელემენტალურად გავი იოლოთ, იმიტომ რომ რთულია ცხოვრება, ჩვენ წინამძღოლი გვჭირდება არაბელადი, არარა, გვჭირდება ღმერთი. ამას ეუბნება მოსე, არიგებს რომ არ დაგავიწყდეთ ესო, შედიხართ თქვენ ისეთ ქვეყანაში, სადაც ძალიან მავნე ტრადიციებია. ბავშვებს წვავენ, უამრავი კერთაყვანის ცემლობა, უცნაური პრაქტიკა არის, არის ჰომოსექსუალიზმი, არის სისხლის აღრევა, ყველაფერი ყირაზე დგას. ხომ ჩამოთვლილია ეს? აი თქვენ შედიხარ ერთი ნორმალური ჭეშმარიტი და თქვენი შემხედვარე ეუბნება მოსე ხალხს ისინი უნდა გახდნენ ქრისტიანები თუმცა ღმერთმა წინდა წინ იცის რომ ისინი არ გახდებიან ცოცხალი ღმერთის მორწმუნეები და არავინ არ დატოვოთ ცოცხალიო ამას ისინი არ ყვევენ და დაიტოვებენ მოსამსახურეებად ფაქტობრივად თამას აკეთებს დღევანდელი ქრისტიანული ამერიკა წინწკლებში ასევე კანადა შემოყავს და შემოყავს წარმართული ხალხი მოსამსახურეებად და ეს რას მოიტანს ამას აკეთებს ახლა ვითომ ქრისტიანული ქვეყანა საქართველო თავისი გაყარა
შემოყავს თურქები, ინდოელები, ზანგები მანდაც და ამუშავებენ უკვე მოსამსახურეებად სხვადასხვა ადგილზე. ნახეთ რა ხდება. სად არის მითხარით ახლა რომელი პლანეტის რომელი ქვეყანა ქრისტიანულ თეოლოგიური? არ შეიძლება იყოს. ანუ ქრისტე მუშაობს ინდივიდუალურად, ინდივიდუალებში გავიდა, არ არის შენობებში, ერთი კუთვნილება არ არის რომელიღაცა პასტორის, არ არის წმინდა ადგილი სადაც უნდა მივიდე და მიწა შევჭამოთ, იმიტომ რომ წმინდა არის. არ არის წმინდა წყალი რომ გადავისხა, ჩავყო თავი და ამით მოვინა. დაბინძურებული აბსოლუტურად ყველაფერი. აბსოლუტურად ქათქათა წყალი იყო იორდანე, დღეს რა ზგავს უნდა ნახოთ. მადანათლობას რა აზრია, ამიტომ ნათლობაც არ ესმით ხალხს, რას ნიშნავს ეს რა არის. და დარჩენ ისევ რიტუალებში. და ზეიმობს ჰუმანიზმი. ზეიმობს პოლიტიკური წყობა, დემოკრატია. დემოკრატიის სათავეში ანთროპოსი და ამას აქვს განუსაზღვრელი უფლებები. რაღაც ერთი ჯგუფი ღმერთი კი თანდათან კულისებში გაისტუმრეს და დატოვეს როგორც კულტურა რა, ერის კულტურა და იმასაც შეუტევენ და რაღაცნაირად ეტყვიან კარგი და თუ სადმე იჩინა თავი ისეთ მარცხენამ რომელიც ცოცხალ ღმერთს ხადაგებს, ამავე წუთში კომბლები გამზადებულია. ძალიან პატარა მასშტაბით, ჩაი მაგალითად მე რას ვაკეთებ მე? ლაბარაკობ ქრისტეზე, ბიბლიაზე, ამის იქით არაფერს. და ამ ფონზე კრიტიკა სოციუმისა და პოლიტიკური წყობილებისა. აბა მითხარით, დასიმეკრავს ვინ მე? გარკვეული ჯგუფი ლანძღავს და დანარჩენი ვინც დუმს, ესე იგი იგივე ლანძღვა, მაგრამ ვერ ებეტავს. თანაგრძნობა კი გამორიცხულია. აგერ არ არის ახეზე და ჯერ მე რა ვარ? ჩემზე ძლიერი არის და ამიწაზე ქრისტიანები და უკეთესი ხალხი არის და ის იგივე მდგომარეობაში იქნებიან ამერიკელი ქრისტიანიც ესე იქნება. უბრალოდ ტრადიციით ესენი ვერ გაკუჭავენ, თუმცა აგერ ქრისტეს გადაგებ და ესა და არა. სატანას 10 წელი გამოანწყდა ეს ციხეში კენთხოვინი და ახლა ღმერთმაინება გამოუშვა. რისთვის გამოაწყდეს ეს ეკადრება ამერიკის დემოკრატიულ ქვეყანას? რისთვის იჯერ კაც 10 წლით? კრიმინალია. ბოროტებას ხადაგებს. ომს მოუწოდებს ხალხს. აგებინებს სოციუმს ხალხს. და ისეთი რაღაცები ამოქეკა, რაც დაფარული იყო და დაისაჯა ამიტომ. მოუდეს სხვა რაღაცეები. ვითომ არიხთი ამას, ვითომ ამ დროს გადაახთენენ და ნუდა იჭერათ წელიღაცონო. ეხლა თუ არ გადაიხადა ამან 10 წელი რო იჭდა. ეხლა მე თვითონ ეს აღარი კუთვნის გადახთა ამას. 10 წელი მოიხადე მაგის, ზაფისს არ გადაიხთი. აბატონო, აჰა, ამერიკაში რას მოვესწარით, რომ ასეთ ჰუმანურ ქვეყანაში, დემოკრატიულ ქვეყანაში, რომელსაც ყველას უფლებებს იცავენ, იცავენ ჰომოსექსუალისტებს, გადაგვარებული ადამიანებს, იცავენ წარმართული რელიგიის მიმდევრების წმენას და იმას. ეს კენთხოვინი გამოაწყდეს ციხეში. აი, არც კაცი მოუკლია და არც სახელმწიფო ქონება დაუტაცებია. ხადაგებისათვის, აი ესეთ სფეროებიდან გამოიტანა რაღაცეები და ამას აფცელებდა, ნერვები მოეშალა ვიღაცებს და გაისტუმრეს ციხეში 10 წლით. ამან ჩაგვაფიქროს უნდა და მარტო ეს არ არის ხლა ვაგინოთ ქართველებს, ამერიკელებს, გერმანელებს და ევროპას და ქართველი ხო პირდაპირ აი სუფთა ფრი დაფრინავს იქ, აფრინდებიან, დაფრინდებიან. ეგრო წარმართი ქვეყანა არის, მიმეკარავს სხვა ქვეყანა ახლა კიდე კაი, სხვა რაღაცებს არ ვეთ. ავიდან ბოლომდე ან კერპების რესპუბლიკა არის. ყველა მწერალი ეს არის სალოცავი ხატი ქართველისთვის. ყველა მწერალი. რა ვიცი, სურათები ჩამოკიდება, პოლიტიკური მოღვაწეები ხო რა ვიცი, ყველას თავის ბელადი ყავს. ამსახურდია ხო ბელადია ზვიადისტებისთვის. მიშა ხო ბელადი არის მიშისტებისთვის. შევარნაძე ხო რა ვიცი, გამოხტებიან იქა წიოკობენ დედაკაცები, ედიკაზე არაფერი არ თქვა. ბიძუა და აი როგორ ამაზე რაღურ შეიძლება რამე თქვა, ამ კაცმა ჭირი მოგვაშორა. ახეთ ყოველას თავთავისი ბელადი ყავს. არ არის ეს ახლა კერტაყვანისმული ქვეყანა. ხო და შიოლაშვიზე არაფერს აღარ უწყეს, კერპებს შორის ყველაზე გამორჩეული და მაღალ პედესტალზე მდგომი პიროვნება არის, რომელიც იმდენად წმინდანი არის, რომ ამას კაცი შვილი ვერ გაბედავს, საჯაროდ შენიშვნა მისცეს, რომ თქვა იცი რა არის ნაუჭები გამოგივიდა შუბზე. როგორ შეიძლება უთხრა მეფეს შიშველი ხარ? აი ესეთი არის რესპუბლიკა და ახლა ამერიკას აგინებდა. შეგალოჩული შენი ქვეყნის კრიტიკა დაიწყე. ამას რამენაირად ამერიკელი მიხედავს ახლა და ვიცით ბატონო რა ქვეყანაა ესა და პლანეტა. შენ რა უგეთესი ხარ? თუ გიხარია ის რომ დაემხობა. შენ რა დღეში ხარ? შენ ადამიანთომეთ შენი მოსახლეობის გარკვეული რაოდენობის პროცენტი არის გადაყრილი ამ ცეთ ქვეყანაში და იქიდან საზღარ ცოდვა დაცემული ქვეყნის მაგათი გაგებით. ბოროტი ქვეყნის ვიმიდან ფულით სიკეთე გექნება, როცა გიგზავნია? აი რამდენ წინ აღდგება ხო? არ უნდა იყო მაშინ ესე. ასეთი ქვეყნიდან შემოსავალიც არ არის სწორი რომ შემოდის. თორე ეს ბოროტების ქვეყანა არის და იქიდან რომ მოდის ეს? სიკეთეში ჩაიდება? სად არის ლოგიკა? და ანუ თელი ეშხებით დოლარებით ჯიბეში შეუდებ და ლარიკი და დააფუთხებენ გადააგდებენ ხო? ევროზეც ხო გიჟდებიან, ევროპული აქვს ალეჯი, ევროპული აქვს დასაცმელი და ევროპულია მანქანები და რა ყველაფერი ევროპულია და ლექსებია ქართული და ახლა ეს ცოტა არ იყოს ცოტა ვერ არის ლათისე გამართული ქვეყანა ამხრივ რა. რა ეშველება ამათ ესენი სა პატარა მასშტაბის როლი ძალიან ისე ჩანს და ეს დიდი მოხეული მოტრატილი ქვეყნებია ტერიტორიით და რაოდენობითაც. 320 მილიონი სად და სად ერთი რაღაცა რესპუბლიკა თბილისია ესე მთელი საქართველოს თბილისმა შეაგროვა. 2.8 მილიონი ისია როგორც არაფელი. ყველა მანდარი გამშველი გამშველი დაცარიელი და სოფლები. სოფელი არის კუჭის მოსანელებელი ადგილი. ისაც ზაფხულში.
ხო მან დრო სიცხე არის კუჭის მოსანელებად მიდიან და ამას უწოდებენ დასვენებას. აი ეს არის დღეს საქართველოს სოფლები. სირცხვილი არ არის ეს მეგობრებო. არა ცხოვრება, არაფერი ინფრასტრუქტურა, არსად არაფერი არ არის. გამოდიან და ყოველი მეორე მღდელია, ყველა ხდება ბერი, მონაზვნები გაიქცევიან და შეეფარებიან იქ თავს რა. როდემდე? როდემდე იქნება ეს მუქთახურა ხალხის ასეთი გამრავლება? კუნთა კუდაბიჭები ბერებად რომ მოგვევლენენ და მიწას კიდე ინდუსები შემოეპარა მან და თურქები. ესენი დაჭდნენ იქ და წინდებს ქსოვენ იქ. არ არის ახლა ეს გამოთაყვანება? Tu gonia tamatisuli ze tskhondeba 63-shi. Nu es ukatserot, ak arpeli ar mogiqqeli da lutsvilu da. Ra beqets akha, ara is beqe ikneb ikav. Marto kveqana ro iqos, sakartvelo martlats gadavireudit va, ro khedavt ra khteba ra am sofliyoshi khlo kho vademneb talqurs madlobagames rom sirtseebi ghia aris da visats kheletsipeba intelektualurat aqs amis unarebi, qurebs da talqurs ademnes planetis majistsemas. არ შემოიფარგლება მარტო ამერიკით. გადახედეთ რა ხდება. კატასტროფული მდგომარეობა არის რა. დღითიდღე აღლუდება რა ეს ანტიქრისტეს ეპოქა. აუცილებელია შემოსასრულად ერთი პიროვნების მართლობა ეს აუცილებლად მოხდება ეგა. როდის არ ვიცი. არა ძალიან დაჩქარებული ტემპებით მდის ეს. ყველაფერი მოწამლულია. რომ ქრისტიანული პრინციპებით სამყაროს არ უყურებდემე, დაუძინებელი პესიმისტი ვიქნებოდი. გავამართლებდი ყველანაირ აბსურდულ ფილოსოფიას და მათ ჯგუფში ჩავეწერებოდი როგორც ერთ-ერთი რიგითი ოჯახის წევრი. არა ქრისტიანობა მისეთი რამე შემომიტანა რომ სულ არ მაწუხებს ახლა რა ელოდება ამათ. არ არის ჩემი პრობლემა. ე ქართველებს აწუხებთ, ქართველ ნაციონალებს ვაიმე ვიღუპებით, საქართველოს იღუპება, საქართველოს გადაგვარდება და ამით ამტკიცებენ რომ ეგენ ქრისტიანები არ არიან. საქართველოს კი არა, შენ რაგელი, შენ. ყველა ინდივიდუალურ ადამიანო ქართველო, შენ რაგელი, შენ შეხვალ 64-ში. რა საქართველოს მისტერი ხარ? საქართველოს პატრონი ხარ, პლანეტას პატრონი ხარ. ერთმანეთზე ზრუნვა არის გამწარებული საქართველოში. აი ბიბლიური შესწავლა მე როგორ მადგება ამაში? ეს უაყოფილიყო მე ბევრ ამას ვერ დავალაგებდი. მადლობა რა ღმერთს რომ აი ღმერთის სიტყვა ამით შემიძლია ყველას უთხარო რომ ცი რა აი თუ არ აკწანოთ ღმერთს შემოყარო. წაიგითხე ესა და ნახავ გაგეხსნება ტვინი. თუ არ გაგეხსნება ეს შენი პრობლემაა ისევ. არინა რომ გაგეხსნას ტვინი. ამიტომ რომ ეს რჩეულთა ხვედრი კი არ არის, ეს ის ლიტერატურული ნაწარმოები კი არ არის რომ მარტო ერთი გებულობს. ეს ყველასთვის მისაწვდომი და ყველას გულებში აღქმა დადო იესო ქრისტემ და არა გამორჩეულთათვის. ძლენა საჭირო ამის. უნდა იწამო რომ აცხოვარი უფალი ჩვენ იესო არის ჩემი ხსენელი და შემერგებელი მამასთან და ეს ამოუწურავი ციგნია და ამაზე ვარის თქმა რა ვიცი მეგობრებო რა ვიცი სიცოცხლის რაღა აზრი აქვს მეორე გავიგე ხო სექტანტობა და აი ეს რელიგიური კულტურა მიმობლეული როა პლანეტაზე ჩემთვის ეს ჯამბაზობა არის ხო დაშფანური ყველგან სიმღერებით ძალით რომ ღერიან ძალით რომ იხარებენ გულს და ცხოვრება კი სხვანაირად ეკაჩება ყველას ძალით მირეკილი ხალხი შიშით ან ნოსტალგიით ემიგრანტებში რო არის უყელა აი შეყრებილები საცოდავია. ვის აინტერესებს თქვათ ის რაზეც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ? კარგი. ეს მეგობრებო, რა შეიძლება და ამასთან დაკავშირებით მე თქვა, შეგვიძლია ამით დავემშვიდობოთ ერთმანეთს.